Სამშვიდობით 9 აპრილის საქმიანი დილას ვიწყებთ და პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. ვანში სპეციალური რეჟიმი შედის ძალაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ვანის მუნიციპალიტეტის მოქალაქეებს შეამოწმებენ, ხოლო შესასვლელში გამშვები პუნქტი მოეწყობა. ანალოგიური რეჟიმი საქართველოს დანარჩენ 9 რეგიონში მოქმედებს. ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით, რაიონში მასობრივი თერმოსკრინინგი იწყება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ყველა ის საწარმო, რომელსაც საგანგებო მდგომარეობის პირობებში უფლება აქვს იფუნქციონიროს, მკაცრად გაკონტროლდება. ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს, რომ შემოწმებისას უპირატესობა რიგითობით საწარმოებს ენიჭება და ონლაინ გაყიდვებზე მომუშავე კომპანიები პრიორიტეტულად არ არიან, რაც შეეხება შემოწმების შედეგებს. ნათია თურნავა ამბობს, რომ 40-დან 26 კომპანიაზე ნებართვა გაცემულია. დანარჩენთან დაკავშირებით კი შემოწმების განმეორებითი ეტაპი განხორციელდება. სამშენებლო ობიექტების მონიტორინგი დაიწყო. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, წინასწარ მოწმდება და მონიტორინგი უტარდება სამშენებლო ობიექტებს იმის დასადგენად, თუ რამდენად არის ადგილზე დაცული კორონავირუსის პრევენციისთვის აუცილებელი რეკომენდაციები. ქართული წარმოების 400,000 პირბადე აფთიაქებში მაქსიმუმ 2 დღეში გაიყიდება. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, პირბადის ფასი 50 თეთრი იქნება, ერთ ადამიანზე კი დაახლოებით 3 პირბადე გაიცემა და აფთიაქები ქართულ პირბადეებს ფასს არ მოუმატებენ. პირბადეებით თუ პირბადების გარეშე დისტანციურად სახლიდან კარანტინსა და თვითიზოლაციაში, როგორია საქმიანების დღის წესრიგი დღეს, როგორ გადაეწყნენ ჩვენი რესპონდენტები მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან კომპანიებში მუშაობისას, კორონავირუსის წესები დადგენილ დღის წესრიგზე და როგორ მოერგო მათი საქმე მთავარ გზავნილს დარჩით სახლში. მარინა მანჯგალაძე საქმიანობის რუბრიკის დღევანდელ ისტორიაში თავის რამდენიმე რესპონდენტს და სოციალური დისტანცირებით, მაგრამ მაინც საქმიან ამბებს მოუყრის თავს. ტექნოლოგია ვირუსის წინააღმდეგ პორტატული სასუნთქი აპარატები, რომლის გამოყენებასაც კრიტიკულ სიტუაციაში შეძლებენ. იდეის ავტორებს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინფორმაციით პროექტს 20,000 ლარით უფინანსებენ. მინდა როგორ შექმნის აპარატს, რომელიც ყველა ასაკის ადამიანისათვის გამოყენებადი იქნება. ედისონ ტექის დამფუძნებელი გივი ბერიძე შემოგვიერთდება დეტალებით საქმიან ეთერში. როდის ამუშავდებიან ბიზნესები და სტარტაპები, რომლებიც კორონავირუსის გავრცელების შესაჩერებელი ღონისძიებების ფარგლებში მთავრობის გადაწყვეტილებით გაჩერდნენ. რა მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილონ და რა ძირითადი შენიშვნები აქვს სახელმწიფოს უკვე შემოწმებულ აპლიკანტებთან. თათია ჩაფუჩაძე მასპინძლობს ბექა ფერაძეს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსს. და ტესტები, თემა რომელთან დაკავშირებითაც ქვეყანაში ამ დრომდე კონსენსუსამდე ვერ მივედით და ამასობაში ჯანდაცვის მინისტრმა შესყიდვების სამსახურის მიერ გაფორმებულ ხელშეკრულებაზე დაყრდნობით შესაძლებელი ტესტების შესახებ გუშინ ისაუბრა. მთავრობის გეგმა და ბიზნესი აქტიურობა შეიძინონ ტესტების სად და როგორ მოახერხებენ ამას. გიორგი ჩალაძესთან გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის მმართველ პარტნიორთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. დღეს 9 აპრილია, თარიღი, რომელიც თაობებს ახსოვთ განსაკუთრებულად, თარიღი, რომელიც არის გლოვად და გამარჯვებაც, თარიღი, რომელმაც შეიწირა მორიგი სიცოცხლეები, თარიღი, როცა უფროსი ძმა და რეალურად ოკუპანტი კვლავ არ გაგიფრთხილდა, არ მოგერიდა, არ დაგინდო, მაგრამ ვერ გააჩერა და ვერ შეაკავა. ამ დღეს გაგრძელდა, დაიწყო აზვირთ და ტალღად მოძრაობა, რომელიც პატარა საქართველოს 20 წელიწადში რამდენიმე ათეულ წლის განმავლობაში დაპაუზებულ სრულ დამოუკიდებლობას მოუტანს. 9 აპრილი თაობებისთვის გლოვის, ტკივილის, თავისუფლების, გამარჯვების და სიხარულის თარიღად იქცა. და ამ ყველაფრის გარდა 9 აპრილი არის მადლიერების დღეც. დიახ, მადლობა თავისუფლებისთვის და დიდება გმირებს. ვერავინ წარმოიდგენდა, რომ 31 წლის თავზე პირველად 1989 წლის 9 აპრილის ღამის 4 საათზე ხალხი არ შეიკრიბებოდა რუსთაველის გამზირზე. ვერ შეიკრიბა. ამის მიზეზი საქართველოში საგანგებო ვითარება, რომელიც ეპიდემიის SARS-CoV-2-ის გამო შეიქმნა. ახალი კორონავირუსი გახდა მიზეზი,
რომ წლევანდელი 9 აპრილი ჩაივლის ტიტებით ჯემოსეფიაშვილის სახელდახელოდ შექმნილი სიმღერის ჩაივლის სევდიანად, მოგონებებით, სიხარულით და სიამაყით. ამისთვის დრო არის. დისტანციურადაც დღეს უქმეა სკოლის მოსწავლეებისათვის, მათ სკოლა არ აქვს კომპიუტერთან და მისი ჩვენი შვილების სახელითაც მადლობა 9 აპრილის გმირებს და მადლობა თავისუფლებისთვის. კი ბატონო, ესეთი ამბავია, ახლა გადავიდეთ ამბებზე, რომელიც ბოლო 24 საათის განმავლობაში მოხდა სამართალდამცავების მიერ განხორციელებული მონიტორინგიდან გამომდინარე მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის შეზღუდვების დარღვევისთვის 158 ახალი ფაქტი არის გამოვლენილი. აქ არაფერი ახლა განსაკუთრებული თუ არ ჩავთვლით ანც ქართველებს, რომელიც ამ უფულობაში და გაჭირვებაში ეტყობა ჟიგულები ფიქრობენ, თორემ ვერ ხვდები რატომ ან როგორ უნდა აირტყა 3000-იანი ან 15000 ლარიანი ჯარიმები. ესეც იქით იყოს ამ პერიოდში რამდენიმე კოლორიტულ ორიგინალური ჯარიმების დაფიქსირდა, რომელიც მინდა დღეს დილიდან სწორედ 9 აპრილს გაგიზიაროთ. ეს ვიდეო, პირველი ვიდეო ჩვენი კოლაჟიდან ასახავს, როგორ მარდად დაუძრა 8-9 ახალგაზრდა მომავალი პატრულის შემხედვარე, როცა მშვიდობიანად და საქმიანად არღვევდნენ საგანგებო ვითარების წესებს. ვუყურებ ამ ვიდეოს და შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ ბიუჯეტს ამ მარდი ახალგაზრდების შემხედვარე 27000 ლარამდე დააკლდა. მაგრამ ამბავი, რომელიც 6 აპრილს მოხდა, ჩემს უსაყვარლეს კახეთში, ეს თანხაც დააკომპენსირა და მე მგონი ზედმეტიც მოუვიდათ. ეთყობა სხვა რეგიონებში გაიყურნენ და იცავენ საგანგებო ვითარების წესებს და გაგანია კარანტინის დროს არ დადიან გადაპატიჟებაზე ან თლად ქალის ხელის სათხოვნელად. დიახ, ამ დარღვევის გამო, რომელიც საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე გადაადგილებას უკრძალავს საქართველოს ყველა მოქალაქეს, გარდა გამონაკლისებისა, კახეთში აგერ 9 პირი დააჯარიმეს. მოგვიანებით გაირკვა, რომ ახალგაზრდა მამაკაცი 8 მეგობართან ერთად გოგონასთან ხელის სათხოვნელად მივიდნენ. ეს ამბავი სოფელ ყარაჯალაში ხდება, ეს თელავის მუნიციპალიტეტია და ადგილობრივები ყვებიან, რომ სასიძომ გოგონას სახლთან გულის ფორმის კოცონი აანთო. თუმცა ხელის თხოვნა ვეღარ მოასწრო, რადგან ის და მისი მეგობრებიც პოლიციამ გამოიჭირა. ცეცხლოვანი გულის შემხედვარე საათს დახედეს და იქვე მიაჯარიმეს კანონის შესაბამისად დააჯარიმეს. მე შეგახსენებთ, რომ რეჟიმის მდგომარეობის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 3000 ლარიანი ჯარიმით ისჯება და მოკლედ ისე გამოვიდა, რომ ხელის სათხოვნელად მისულ ბიჭებს ეს ამბავი 27000 ლარი დაუჯდათ. და ეს ჩვენი საგანგებო ვითარება თუ გაგრძელდა, ეხლა წარმომიდგენია ამ ახალგაზრდების ქორწილი ალბათ საუდის არაბეთის შეიხებსაც შესურდება ხარჯებით ჩვენი სანქციების გადამკიდე. ხმას არ ვიღებ, ჩათვალეთ, კანონია, მაგრამ მე ავიცი, ბევრი მსმენია, პირადად არ ვიცნობ ვახტანგ გომელაურს, მაგრამ გამიგია მისი დამოკიდებულებების შესახებ ეს შემთხვევების მიმართ, არც ამ ბიჭებს ვიცნობ. ყარაჯალას რომ მიადგნენ ცეცხლით გაგანია საგანგებო ვითარების დროს, მაგრამ ეხლა ისეც ნუიზავთ, რომ ადრე თუ გვიან ყარაჯალაში გასამართი ქორწილი და ამბავი ეს კორონავირუსი გადაივლის და მე ეს ქორწილი ყარაჯალაში Forbes-ის სიაში ან ღმერთმა დაგვიფაროს გინესის რეკორდების წიგნში არ მოხდეს როგორც ყველაზე ხარჯიანი ქორწილი და წვეულება ერთსულ მოსახლეზე შემოსავლების კვალობაზე. პიპიში და დოლარებში მაქვს დათვლილი, ხალხო არ ინერვიულობთ მაგაზე. ქუთაისში კიდევ უფრო იწვალეს. ჯერ იყო და კახი კალაძეს და თბილსერვისის შემხედვარე, როგორ ირეცხებოდა თბილისის ქუჩები ერთმა ქუთაისელმა, რომელმაც ვერ შენიშნა, რომ რიონში უკვე დელფინები მომრავლდნენ და პერიოდულად ამოხტებიან ხოლმე თეთრხითთან, დაწერა მოკლედ, რომ თბილისის ქუჩების შემხედვარე, რომ დაოცვილებო თუ თბილისს ასე ადეზინფეცირებთ და უვლითო, ქუთაისს ეგება სველი ტილო მაინც გადაუსვათო, სველიო, სველის მაგრამ ალბათ სოველი უნდა ყოფილიყოს, მაგრამ ეწყობა ეს ამბავი პრემიერ-მინისტრმა წაიკითხა და თბილისის მსგავსად დანარჩენებსაც უთხრა მიხედეთო და დეზინფიცირებასო, მეგრელებს ამ ამბავში ვერავინ დაასწრო, ზუგდიდმა შებერა. აი რაც შეეხება ქუთაისს ამბავს, ანუ ქუთაისის დეზინფიცირებას ვეღარ განახორციელებს მისი მერი, რაც უკვე ყოფილი
მერი გიორგი ჭიღვარია, იგი მიდის როგორც მერობიდან, ასევე პოლიტიკიდან, მაგრამ ქუთაისიდან ფეხსაც არ მოვიცვლიო და ისე დავაკვირდები პროცესებსო. არა და პროცესები და მოქმედება და ვითარება წინა დღეებში ქუთაისში იყო მძაფრი, მათ შორის საგანგებო ვითარების ყველაზე მძაფრ საათებში, ანუ ღამის საათებში და გულისხმობ შემდეგს. ყველაზე საგულისხმო ფაქტი 7 აპრილის ღამის 4 საათზე ქუთაისში მომხდარი ქურდობაა. სავარაუდოდ ორმა ადამიანმა ქუთაისში სწრაფი გადარიცხვის აპარატი მოიპარეს, ურიკაზე დადეს და აი ამ ეგრეთ წოდებული როძახით კომენდანტის საათის პირობებში ქალაქში ესე გადაადგილდებოდნენ რამდენიმე კილომეტრი თან ისე რომ პოლიციამ ვერ შეამჩნია. ამბობენ, კაი ხანი გადაადგილდებოდნენ თანო ურიკიანათო და რა გითხრათ ახლა რამდენი კილომეტრიც დაულაშქრიათ ამ ვაჟკაცებს, ვერ გეტყვით ვერაფერს, მაგრამ იმ დღეებში მაგრამ მოგვიანებით რა იდენტიფიცირებულიაო ერთი სავარაუდო დამნაშავეო, აცხადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში და მიუხედავთ ამ ამბავს. მოკლედ ეთყობა ამდენი ვერ აიტანა, ამდენი ამბავი, საგანგებო ვითარება, შეზღუდვები და რა გააჩერებდა ამდენი ხანი სახლში ქუთაისის ერთ-ერთ გამორჩეულ კოლორიტს და პოლიტიკოს გოგი წულაიას. და არც უფიქრია ბატონ გოგი საგანგებო ვითარების წესების დარღვევა, მაგრამ აი იმდენი მოახერხა 2 დღის წინ, რომ აი ამ გაგანია კორონავირუსის ამბებში გაება სამართალ დამცველების მახეში. პოლიციელის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს პოლიციელისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენება, როგორც რაც გამოიხატა თქვენგან დედას გიტირებ, არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლით გათვალისწინებული სამართალდარღვევა, რაც ითვალისწინებს ადმინისტრაციულ პატიმრობას, რომელიც უნდა დაგეკისროთ სასამართლოსგან, ჯერ ჯარიმის სახით, ან პატიმრობის სახით. ამისთვის თქვენ ახლა დაკავებული ხართ ადმინისტრაციული წესით, ადმინისტრაციული კოდექსის 173 მუხლით გადაეცემ სასამართლოს უკან დაიხდეთ თუ შეიძლება ბატონებო, გადაეცემ სასამართლოს და შემდეგ განვიხილავთ თქვენი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ყველა ეტაპს. გაიცნობ ცოტა უფრო შეიძლება. გამოგზავნით მანქანას მოშორდით, დაიცავით დისტანცია თქვენ უსაფრთხო. გოგი რასაპირე? მანქანას მოშორდით შეიძლება. რა უნდა დააპიროს, ხო არ გავიქცევიო. მე მგონი სასამართლომაც საგანგებო ვითარების შესაბამისად იმსჯელა, რადგან რამდენიმე საათის წინ ნახე რამდენიმე სხვა კომენტარი ბატონ გოგი წულაიასი მას და მთელ ქუთაისს, ისევე როგორც მთელ საქართველოს ჯანმრთელობას უსურვებ. მოკლედ ფორმაში ვართ, საგანგებო ვითარებაც ისეთია და ეჭვმაქვს, რომ გოგი წულაიაც მალე გაგვახარებს თავისი ქუთაისური ამბებითაც. აი საგანგებო ვითარებას რაც შეეხება ვატყობ 21 აპრილამდე არ მოვიწყენთ და ბევრჯერ მომიწევს ჩვენი საქმიანი დილა. ასე დავიწყო, სიყვარული და ძმობა იყოს, არ იყოს ქურდობა და მამაძაღლობა, მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება, შემცირებულია კრიმინალიც და ოჯახური ძალადობაც. კარგი, მოდი ამით დავამთავროთ ამ თემაზე და გადავიდეთ ახლა ნელ-ნელა უკვე ბიზნესისა და ეკონომიკის ამბებზე. გუშინდელ დღეს ნამდვილად ყავს გმირები საქართველოს ეკონომიკაში და არც საგანგებო თუ სხვა ვითარების გამოკორონარებული ვითარების გულისხმობ და თემების გაუჩინარების ყალობაზე დაპაუზებულ დედამიწასთან და ეკონომიკასთან ერთად ეს გმირები არსებობენ. იმ დროს, როცა მთავრობა აღნიშნებს მაინც საგანგებო ვითარებასთან ერთად, როგორ დავხვეწე სოლო, ლექსიკა და ფრაზეოლოგია, მოკლედ როცა საქართველოს მთავრობის ეკონომიკური გუნდი საქართველოს ეროვნულ ბანკთან ერთად დღეს და ღამეს ასწორებს, რომ დაარწმუნოს დონორები საქართველოს ეკონომიკის დაკრედიტებით, შესაძლოა გრანტებიც იყოს, ნახოთ, ეს დამოკიდებულია ამ გასწორებული დღეღამეების და კომუნიკაციის ხარისხზე. მარტო ამ კვირაში ორმა სისტემურმა ბანკმა და კიდევ ერთმა სისტემურმა კომპანიამ, სახელად შირინა, საკმაოდ კარგი შედეგები დადო, რომლის გაზიარებას გადავწყვიტეთ თქვენთვის და მაშასე მეგობრებო. TBC ვაჭრობის დაფინანსებისთვის Citibank-ისგან 67 მილიონი დოლარის ფინანსური რესურსი მოიზიდა. ეს ვაჭრობის ფინანსირების სფეროში TBC-სა და Citibank-ის შორის დაფინანსების მოზიდვის ყველაზე ეს პირველი
გაფორმებული და ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმებაა. საქართველოს ეკონომიკა განსაკუთრებით დიდი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანაში და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების ფონზე. Citibank-ისგან მოზიდული ფინანსური რესურსი ხელს შეუწყობს ჩვენი კლიენტების ექსპორტის და იმპორტის ტრანზაქციების უფრო აქტიურ დაფინანსებას და გააძლიერებს ბანკის პოზიციებს სავაჭრო ოპერაციების მხარდაჭერის თვალსაზრისით. გასულ წელს TBC ვაჭრობის დაფინანსების კუთხით მსოფლიოს ავტორიტეტული გამოცემებისგან რამდენიმე პრესტიჟული ჯილდო მოიპოვა და ამ მიმართულებით ქვეყანაში ნომერ 1 ბანკად დასახელდა. არ ჩამორჩა TBC-ის საქართველოს ბანკი 55 მილიონი დოლარის მოცულობის აწლიანი ინვესტიცია მოიზიდა. მოზიდული თანხა იმ 107 მილიონი დოლარის მოცულობის აწლიანი სასესხო ხელშეკრულების მორიგი ტრანშია, რომლის შესახებაც ხელშეკრულება გასული წლის დეკემბერში გაფორმდა. სუბორდინირებული სინდიცირებული სესხის ფარგლებში რესურსი ბანკის მეორადი კაპიტალის ინსტრუმენტად კვალიფიცირებისთვის არის განკუთვნილი. ინვესტიციის მოზიდვით ბანკის კაპიტალისა და ლიკვიდურობის პოზიციები კიდევ უფრო უმჯობესდება, რაც ბანკს COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაშიც დაეხმარება. მოხარული ვარ, რომ FM-ოსთან ჩვენი გრძელვადიანი და წარმატებული პარტნიორობა ამ მნიშვნელოვანი გარიგებით გრძელდება. სუბორდინირებული სესხი კაპიტალის შემდგომი გაუმჯობესების საშუალებას მოგცემს. სურს მადლობა გადაუხადო FM-ოს, რომელმაც ჩვენს ამჟამინდელ და ახალ პარტნიორ ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად ტრანზაქციის განხორციელების საშუალება მოგცა. მინდა ასევე მადლობა გადაუხადო ჩვენს ახალ პარტნიორ კრედიტორებს ბანკის კაპიტალის სტრუქტურის დივერსიფიკაციის და კაპიტალის პოზიციის გამყარებაში მხარდაჭერის გაწევისთვის, რომელიც საქართველოს ბანკის როგორც ქვეყნის წამყვანი ბანკის როლის გაძლიერებაში აისახება. რამდენიმე დღის წინ დავაანონსე, რადგან ჩვენი კონტაქტებით CBRD-ში ადასტურებდნენ, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდისთვის განკუთვნილი 50 მილიონი არ იქნებოდა ამ კვირის ბოლო ინფორმაცია EBRD-სგან, ცხადია, მქონდა ასევე ინფორმაცია ვის გულისხმობდა და კონკრეტულად რომელი საწარმო გამოარჩია ევროპის ერთ-ერთმა წამყვანმა სისტემურმა ბანკმა საქართველოში. პროცესიც აღწერე კიდეც და იქვე დათქმაც გავაკეთე, რომ ცოტა ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარესავით გამოვიდათ ხო, მაგრამ აგერ არის EBRD-სგან გაზაფხულის კიდევ ერთი მერცხალი და მათი ძველი რჩეული, ოღონდ EBRD მარტო არ არის და EBRD და ევროკავშირი ადგილობრივი შინაური ფრინველის ფერმას და უმსხვილეს კომპანია ჩირინას ეხმარებიან, რათა კომპანიამ თავის საქმიანობა გააფართოვოს. ამის შესახებ სტატია EBRD-ის ვებგვერდზეც გამოქვეყნდა. როგორც სტატიაში აღნიშნული, ჯერ კიდევ თებერვლის დასაწყისში ჩირინა გაფართოების მორიგი ფაზის დასრულების პრეზენტირებას გეგმავდა ახალი 14 ობიექტის ამოქმედებით, რაც წარმოებას 50% ზრდის. ამ მიზნის განხორციელებაში ჩირინას მისი მეგობრები, ციტირებ, EBRD და ევროკავშირი დაეხმარა. მართალია კორონავირუსის გავრცელების გამო კომპანიას მოუწია გეგმების სწრაფად გადახედვა და პრეზენტაციის გადადებას, თუმცა ამან ჩირინას ხელმძღვანელები ვერ შეაჩერა ახალ ობიექტებზე მუშაობა დაეწყოთ და ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც არსებითი საკვები პროდუქციის ადგილობრივი წარმოება უდიდეს მნიშვნელობას იძენს ქვეყანაში. რელიში და სტატიაში აღნიშნულია EBRD-ის ვებგვერდზე, რომ კომპანიამ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან მუშაობა 2017 წელს საერთაშორისო პროექტის ფარგლებში დაიწყო, რომელიც ევროკავშირმა EU for Business-ის ინიციატივის ფარგლებში დააფინანსა და საერთაშორისო ექსპერტები დაეხმარნენ კომპანიას ბიზნეს პროცესების გაუმჯობესებაში და ახალი საწარმო ობიექტის დაგეგმარებაში და სწრაფადვე ჩრინა პირველი კომპანია ხდება საქართველოში, რომელიც პროგრამა Blue Ribbons შეუერთდა. აღნიშნული EBRD-ის ინიციატივაა, რომლის სამიზნეც მზარდი საწარმოებია. ჩრინას დევიზიც ისეთივე ორიგინალური და გამორჩეულია, როგორც ჩემთვის მისი დამფუძნებელი. წარმატება მოგზაურობაა და არა მიმართულება. ჩვენ ვამაყობთ, რომ მოახერხეთ საწარმოო მოცულობის გაზრდა ამ ბრძოლ პერიოდში კომპანია მაქსიმალურად ცდილობს თანამშრომელთა ჯანმრთელობის უსაფრთხოების უზრუნველყოფას, ისინი სრულად მიჰყვებიან მთავრობის რეკომენდაციებს. სასოფლო-სამეურნეო სექტორში ეს ქართული საწარმო უახლეს ტექნოლოგიებს იყენებს. ჩირინას ნაწარმი ქათმის ხორცი და კვერცხი ადგილობრივი წარმოების და მოხმარების 40-დან 60% თხას 50 ადამიანს ასაქმებს.
ევროკავშირმა არ ამოწურა გუშინდელი საჩუქრების დღე მხოლოდ ამ ამბით და შუაღამისკენ BMG მიიღო დადასტურებული ინფორმაცია და გაავრცელა, რომ საქართველოს ევროკავშირისგან ეპიდემიასთან საბრძოლოდ და კრიზისულ ვითარებაში ეკონომიკის გაჯანსაღებისათვის დახმარების სახით მიიღებს 183 მილიონ ევროს. ეს ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში არის მითითებული და ამ დოკუმენტის თანახმად აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისათვის გამოყოფილი დახმარების მთლიანი ბიუჯეტი 962 მილიონი ევროა, საიდანაც 80 მილიონი евро გადაუდებელი დაფინანსებისათვის, ხოლო 883 მილიონი евро კი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში საშუალოვადიან პერიოდში სოციალურ-ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესებაზე დაიხარჯება. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისათვის გამოყოფილი დაფინანსების ბიუჯეტით საქართველოს არის ყველაზე მსხვილი ბენეფიციარი უკრაინის შემდეგ და როგორ ნაწილდება ეს თანხები? უკრაინა იღებს 190 მილიონს, საქართველოს 183 მილიონს, სომხეთი 92 მილიონ ევროს, მოლდოვა 87 მილიონ ევროს და ბელარუსი 60 მილიონ ევროს. აზერბაიჯანისათვის 14 მილიონი ევროა გათვალისწინებული. ამასთანავე ევროკავშირი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისათვის ხელმისაწვდომს 100 მილიონის ევროს მოცულობის ახალ ფინანსურ ინსტრუმენტს ხდის, რომელიც მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებს საშეხავათო პირობების ცესხებზე მისცემს წვდომას. ევროკავშირი 11 მილიონ 300.000 ევროს გამოყოფს სამოქალაქო საზოგადოების პირდაპირ საგრანტო დაფინანსებისათვის. საუბარი არის 60.000 ევრომდე მოცულობის გრანტის გაცემაზე, რომელიც COVID-19-ის მიერ შექმნილ გადაუდებელ საჭიროებებს პასუხობს, მაგალითად, რეგიონის სკოლებს დისტანციური სწავლების მეთოდების დანერგვაში დაეხმარება და ასე შემდეგ. ევროკავშირის სამეზობლოზე მთლიანობაში 3 მილიარდ 70 მილიონი ევროს დახმარებას გასცემს, აქედან 2 მილიარდ 100 მილიონი სამხრეთ სამეზობლოზე, 962 მილიონი евро აღმოსავლეთ სამეზობლოზე და 800 მილიონი евро ბალკანეთსა და თურქეთზე იქნება მიმართული. ჩვენ რეგულარულად გაწვით ასევე ინფორმაციებს იმ კომპანიებისა და პირების შესახებ, რომელიც StopGo-ის ფონდში თანხებს წირავენ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. ზემოთ ხსენებულ და სრულად საქართველოს ბიზნესმენებს მალე მსოფლიო Forbes-ის რეიტინგში მოხვედრას უსურვებს, სადაც ისევეა გადაუვალი გადაადგილებები, როგორც საქართველოში დაინფიცირებულთა მატება. თავარია ყველას სიცოცხლე შევინარჩუნოთ და ჯანზე ვიყოთ და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. Forbes-ის ახალ რეიტინგზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით, შეიძლება გადავიტანოთ კიდე სხვა ამაზე საუბარი, ვნახოთ. მანამდე კი ალბათ ყველაზე მასშტაბური საჩუქარი, რაც კი ერთ ადამიანს კორონავირუსთან ბრძოლაში, სადაც ასევე ეგრეთ წოდებული ტოპ დონორები არიან ბილ და მელინდა გეიტსები, რომლებიც აცხადებენ, რომ დაახლოებით $100 მილიონ გაიღებენ კორონავირუსთან ბრძოლის მიზნით. მოკლედ, არც მეტი და ნაკლები, Twitter-ის აღმასრულებელმა დირექტორმა და თან თანადამფუძნებელია, არ ვიცი იცნობ თუ არა, ჯეკ დორსის, უნდა იცნობდეთ. კორონავირუსთან ეპიდემიის შედეგებთან ბრძოლის მიზნით $1 მილიარდი ოდენობის დონაციის შესახებ აცხადებს. დიახ, ეს ჯეკ დორსია და იცოდეთ, რომ $1 მილიარდი დორსის ქონების დაახლოებით 30% შეადგენს. ვინაიდან მისი ქონება ბოლო მონაცემებით დაახლოებით $3 მილიარდ 300 მილიონი და ჯეკ დორსიმ თავისი Twitter-ზევე დაწერა, რომ ის გამოყოფილ თანხას კორონავირუსის პანდემიის დამარცხების შემდეგ ქალთა ჯანმრთელობას, განათლებას და ძირითად შემოსავალს მოახმარს. და კიდევ ერთი. ნახეთ რა თადარიგი დაიჭირა ერთ-ერთმა გამორჩეულმა ბიზნესმენმა მსოფლიოში. გამჭირვალობისთვის ჯეკ დორსი აცხადებს, რომ ყველა დონაცია იქნება გაზიარებული საჯარო Google Sheet-ით. ამჯერად დოკუმენტი აჩვენებს, რომ $100,000 პირველი ტრანზაქცია გადარიცხულია ამერიკის საკვების ფონდში, რომელიც ლეონარდო დიკაპრიოს და ლორენ პაუელ ჯობსის მიერ არის დაარსებული. დიახ, $1 მილიარდი და ჯეკ დორსი ლიდერია პლანეტაზე დონაციით კორონავირუსის წინააღმდეგ. ბოდიში კი მომითხოვია კიდევ ერთხელ და თუ ვიღაც ჩათვლით, რომ ზედმეტად აღლიცინებულ აღადავებული ვარ დილიდან, ქართულ ბიზნესმენების ალბათ მეტი აქტიურობაა საჭირო თანხით და კონკრეტული პროექტებით, ჩართულობით და ამოქოქვით. დაახლოებით $24 მილიონი მობილიზებული StopGo ფონდის ანგარიშზე, რაც დაახლოებით იგივეა, რაც ელტონ ჯონმა აი ამ დღეებში თავისი სამზარეულოდან ონლაინ კონცერტით აკრიფა თანხები.
არ დამიწყოთ ლაპარაკი მასშტაბებზე და სხვა ამბებზე საუბარი, მესმის და ვიცი ეპოქალური პიროვნება, გახსოვთ რამდენიმე თვის წინ თქვა სცენაზე ჩაუწყდა ხმა და პაუზაც აიღო, მაგრამ წინ ქართველ ბიზნესმენებს დიდი გამოწვევები აქვს და იმისთვის უნდა იაქტიურონ, ისაუბრონ, დადონ რეკომენდაციები, ეკონტაქტოთ მთავრობას, პარლამენტს, არასამთავრობო სექტორს, სოცქსელში, არ დამალოთ საკუთარი მოსაზრებები და პოზიცია, რომ ჯამში უფრო ძლიერები გამოვიდეთ ამ პრობლემებიდან, რომელიც საკმაოდ მძიმე დროებად დაგვიდგა ქართულ ეკონომიკას. ეკონომიკასთან ერთად ისე ძლიერად უნდა გამოვიდეთ, რომ Forbes-იც კი მისტიროდეს ჩვენს წარმატებებს და ხალხის კეთილდღეობას. მოკლედ, მე პირადად ეს ტექსტი მქონდა გამზადებული, რომ არა ის სიახლე, რომელიც ღამის, უпростоრად რაღა ღამის, შუა ღამის გადასვლის შემდეგ BMG-მ სრულად ახალ ინფორმაცია დადო, რომ 24 მილიონი, რომელიც 24 მილიონი 200.000, რომელიც ფონდში იყო თავმოყრილი, ერთი ხელის მოსმით, არც მეტი და ნაკლები 124 მილიონი 200.000 გახდა. დიახ, არ მოგესმათ, ერთბაშად 100 მილიონი ლარით შეივსო ფონდი, რომელშიც დღეს უკვე, როგორც გითხარით, 124 მილიონ ლარზე მეტი თანხა არის თავმოყრილი. ამის შესაბამისად, საქართველოს მთავრობის მიერ შექმნილ სტოპ-გო ფონდში ჩარიცხული თანხის ოდენობა 100 მილიონი ლარით არის გაზრდილი და 124 მილიონ 553,899 ლარს შეადგენს. შესაბამისი ცვლილება ფონდის ანგარიშზე საკმაოდ გვიან ღამით აისახა. BMG-ს შესაბამის უწყებებთან აქვს კომუნიკაცია, თუ რომელმა ორგანიზაციამ და ფიზიკურმა პირმა განახორციელა ეს დონაცია 100 მილიონი ლარის შემოწირულობა და თუ კი იქნება სურვილი, რომ ეს დაფიქსირდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ინფორმაციას გავაზიარებთ, თუმცა ალბათ იცით კიდეც, რომ რიგ შემთხვევებში არ სურთ შემომწირულებს საკუთარი თანხის მოცულობის გასაჯაროება და არც ვინაობის საზოგადოებისათვის გამხელა, თუ ვინ არის შემომწირველი ამ ფონდში, მაგრამ ეჭვმაქვს, რომ გავიგებთ, ვინ იქნება სხვილი შემოწირვის ავტორი. ძალიან ბევრსაც ნუიფიქრებთ ამ თემაზე. რა თქმა უნდა, ღამის საათებში ასახული, იქნება დარიცხული თუ ასახული, გაცხადებული სულ ბოლომდე ინკოგნიტოთაც რომ დარჩეს, რისი უფლებაც, როგორც ანამაღნიშნა, შემომწირველებს აქვთ, დიდი ალბათობით, ამე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფონდი ქართუა და მისი დამფუძნებლის უტაივანიშვილის მამა, პარტია ქართული ოცნებას თავმჯდომარე, უკვე მეორეჯერ გამომდის ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარეზე საუბარი, იბიარდის და ჩირინადასი არ იყო, ვასახელებ და არც ვერ ვაკონკრეტებ. თუმცა სხვა არ ამგონია რა იყოს, მიუხედავად იმისა, რომ ამის დასტური ამ დილის მდგომარეობით არ მიგვიღია. წინ გრძელი და საინტერესო დღეა და აი ამ 9 აპრილს სიახლეებზე ბევრი საუბარი მოუწევს ჩვენს მედია ლიდერებს TV პირველზე. სულ მალე ამოიქოქება TV პირველი საინფორმაციო სამსახური. ჩვენი მედია ლიდერები და მეგობრები და პარტნიორები დიანა ტრაპაიძე, ვახტანგ სანაე, მე მგონი მათი კლასტერის ჯერი არის ეს პერიოდი. შემოგვიერთებიან სულ მალე, ყველას წარმატებას, ჯანმრთელობას და შემართებას ვუსურვებ, განსაკუთრებით დიანა ტრაპაიძეს, დიანა აბაშენიძე და რავი, შევბეროთ წინ საკმაოდ საინტერესო დღეა და მე მგონი დრო ახლა გადავიდეთ ჩვენი პროლოგის ტრადიციაზე. აქ მინდოდა სურვილები გამეგზავნა და ნიკოლოზისათვის, რომელიც დღევანდელი ჩვენი რესპონდენტია, მაგრამ ამ სურვილებს მაინც დავტოვებ. ერთადერთი ის დამჩენია, რომ მართლა ყველა იმ რესპონდენტს, რომელიც განსაკუთრებით ამ ბლოკის ბოლო ნაწილში ხვდებიან ამ დღეების განმავლობაში, მართლა მთელი გულით უსურვო, რომ Forbes-ის სიაში მოხვდე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთვისაც გასახარი ამბავი იქნება და ჩვენი გუნდის წევრებისთვისაც. მოკლედ, დანარჩენზე ანუკა ჯოხაძე და მისი დისტანციური რესპონდენტი ნიკოლოზი მუშაობდნენ. ჩანთის სამაგებო და მომზადება არ გვიწევს. და კიდევ იმიტომ მოყავს, რომ 1 საათი ვიტარდება და მეტი არ. ალბათ ცუდი იქნება. კაი, ono, სახალხი გაიგებს, რომ ეს კორონავირუსი ხელშეშლოსია, ეგრე ვიტყვი მაგიებში და ყველაფერს იყიდიან და მე ბიზნესი ამით უფრო მეტი შეშოულის და თან გააძურებენ, მაგრამ მე ხალხს აღარ ექნება იმდენო ეს ყველაფერი იყიდოს. ჩვენ ვერ დავამარცხებთ მეცნიერებმა და გამოიგონან ვაქცინა. ხელები უნდა დავიგონოთ ხშირად, დისტანცია უნდა დავიცვათ 3 მეტრი, არა 2 მეტრი. ხელი ჩამოთვალა და გადაწყვეტა შეიძლება და კიდე
თვითონ ხორობა მოიწეს. შემიაზრეთ დაყვებით ჩვენს შემიაზრეთ ხორბამ პირველი ხალხური დაეხმარა შემოსავდა. მერე ბიზნეს უნდა დაეხმარა, მაგრამ თავარია ჯერ ხალხი და მე ბიზნესი. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით სამშენებლო ობიექტების მონიტორინგი დაიწყო და უახლოეს მომავალში ყველა ის კომპანია, რომელიც სრულად გაითვალისწინებს საქართველოში ახალი კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით გასატარებელ ღონისძიებებს, სამუშაოს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. 7 აპრილის 21 საათიდან 8 აპრილის დილის 6 საათამდე პერიოდში პოლიციამ ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 121 მოქალაქე დააჯარიმა. კომპანია აგარის შაქრის დირექტორის განცხადებით, აგარის შაქრის ქარხანა ადგილობრივ წარმოებას ივნისში განაახლებს. ის ამბობს, რომ ქარხანაში წარმოებისათვის აუცილებელი მოსამზადებელი სამუშაოები ეტაპობრივად დაიწყება და 1 ივნისს საწარმო ამოქმედება. 11-მა ყველის საწარმომ თავიანთი ნაწარმი ინფექციურ საავადმყოფოს გადასცა, 10 კილოგრამი ყველი უსასყიდლოდ მომარაგდა აბასთუმნის ფილტვის ცენტრი და სასტუმრო შატომერე, სადაც განთავსებული არიან კარანტინში მყოფი პაციენტები. საერთაშორისო საავტო ფონდი ყოველწლიურ საგაზაფხულო შეხვედრას ონლაინ რეჟიმში გამართავს. ამ ნაბიჯით ორგანიზაცია კორონავირუსის პანდემიის პრევენციას გეგმავს. საავტო ფონდის ინფორმაციით ვირტუალური საგაზაფხულო შეხვედრა 14-დან 17 აპრილამდე გაიმართება და მასში მონაწილეობის მიღება დისტანციურად იქნება შესაძლებელი. მსოფლიო ოქროს საბჭოს ინფორმაციით 2020 წლის თებერვალში ქვეყნების ცენტრალურმა ბანკებმა ოქროს შესყიდვები გაზარდეს. საერთო ჯამში ბანკებმა თებერვალში 36 ტონა ოქრო იყიდეს. ევროპარლამენტის პრეზიდენტის განცხადებით, ევროპარლამენტის შტაბ-ბინა სტრასბურგში კორონავირუსზე ტესტირების ცენტრად გამოცხადდა. ტვიტერის აღმასრულებელი დირექტორი ჯეკ დორსი ამბობს, რომ კორონავირუსის შედეგებთან საბრძოლოდ $1 მილიარდ გაიღებს. პოლონეთის სეიმმა მხარი დაუჭირა მმართველი პარტია კანონი და სამართლიანობის მიერ შემუშავებულ კანონპროექტს, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნებზე დისტანციურად პოსტის საშუალებით ხმის მიცემას ითვალისწინებს. გლობალური პერსონალური ფუფუნების საგნების ბაზარზე მოქმედი კომპანიები პანდემიისგან უფრო მეტად დაზარალდნენ, ვიდრე თებერვალში გაკეთებული პროგნოზით იყო ეს მოსალოდნელი. ახალი შეფასებით ბაზარი დაკარგავს დაახლოებით 150 მილიარდ ევროს და 2011 წლის დონეს დაუბრუნდება, როდესაც მისი მოცულობა მხოლოდ 250 მილიარდი евро იყო. Boston Consulting ჯგუფის ანგარიშია ეს აღნიშნული, რომელიც ალტა გამა და AB Bernstein-თან ერთად არის მომზადებული და ასეთია მათი განახლებული ვარაუდები. თებერვალში გაკეთებული პროგნოზის მიხედვით კი დანაკარგი დაახლოებით 90 მილიარდ ევროს აღწევდა, მარტში ეს მაჩვენებელი უკვე 105 მილიარდ ევრომდეა გაზრდილი. პერსონალური ფუფუნების საგნების სეგმენტი, მათ შორის არის ტანსაცმელი, ჩანთები, ფეხსაცმელი, საათები, სამკაულები, აქსესუარები და ასე შემდეგ, 2019 წლის ბოლოს 350 მილიარდ ევროს შეფასდა. 2020 წელს კი ამ სეგმენტში გაყიდვების შემცირდება დაახლოებით 200
245 მილიარდ ევრომდე. თებერვალში ბაზრის მოთამაშეები ვარაუდობდნენ 10%-იან კლებას, მარტში კი სავარაუდო სცენარის წლის დანაკარგები 30%-იან შემცირებაზეა. გამოკითხულთა თითქმის ნახევარი თვლის, რომ კორონავირუსის შედეგები უარყოფითად იმოქმედებს 6-12 თვის განმავლობაში პერიოდზე, თუმცა ადრე ბაზრის მონაწილეთა მხოლოდ მესამეც ჰქონდა ასეთი პესიმისტური შეხედულება. პროგნოზის მიხედვით 2020 წელს დაახლოებით 105 მილიონი ერთეული პრემიუმ პროდუქტი აღარ გაიყიდება უბრალოდ. ძვირადღირებულ ნივთებზე და ფუფუნების საგნებზე ჯერ მოთხოვნა აშკარად კლებისკენ არის წასული, თუმცა ამ ფონზე საგანგებო მდგომარეობა ძალიან ბევრ ქვეყანაში მოქმედებს ცხოვრებისათვის აუცილებელი ნივთების შესაძენად მომხმარებლების გააქტიურებაზე და განსაკუთრებით ონლაინ ვაჭრობის სერვისს კიდევ უფრო აქტიურად იყენებენ. ახალი პანდემიის გამო მსოფლიოს უმსხვილესი ონლაინ საითსალო ვაჭრობის კომპანიას მაგალითად სჭირდება კიდევ დამატებით კადრები და ამაზონი 100,000 ადამიანის დაქირავებას გეგმავს. კომპანიამ შეეცდება ამით, რომ საკუთარი კლიენტების მოთხოვნები დააკმაყოფილოს. Wall Street Journal-ის ინფორმაციით, უდიდესი კომპანიის და უმდიდრესი ადამიანის ჯეფ ბეზოსის ამაზონი ყველა რესურსს აერთიანებს, რათა პანდემიის გამო თავისი მომხმარებლების შეკვეთები შეასრულოს. გამოცემის ცნობითვე მათ გადაწყვიტეს, რომ დროებით შეჩერებულიყო მომსახურების მიწოდება, როგორც არის მაგალითად Amazon Shipping-ი. თუმცა ის გულისხმობს კომპანიის სატვირთო მანქანების დრაივერების გამოყენებას სხვა კომპანიების მომხმარებლებისათვის პაკეტების მიწოდებაში. Amazon-ის მიმართ მოთხოვნა სხვა მხრივაცაც აქტიურია და პასუხებიც შესაბამისი აქვთ. Streaming service-ი Amazon-ი ეთერში მონოსპექტაკლის გაშვებას გეგმავს და ეს მონოსპექტაკლი Fleabag-ი პირველად 2013 წელს არის სხვათა შორის დადგმული. მოგვიანებით ამ პიესის მიხედვით გახმაურებული სერიალის გამოვიდა და ამ სპექტაკლში და სატელევიზიო შოუშიც მთავარ როლს პიესის ავტორი ფიბი უოლერ-ბრიფი ასრულებს. ამ სერიალმა არაერთი პრესტიჟული სატელევიზიო ჯილდოც მოიპოვა და მათ შორის არის ემი და ოქროს გლობუსიც. ტრანსლაცია 10 ապრილში გეგმება და დიდი ბრიტანეთის, ირლანდიისა და ავსტრალიის მოსახლეობა ამ სპექტაკლს ნახავს არხზე Soho. ნახვის ღირებულება კი მხოლოდ $5 იქნება და ეს თანხაც რაც შეგროვდება ამ ვირუსით დაზარალებულებს მოხმარდება, რომელიც დღეს მთელ მსოფლიოს ასე პანდემიურ რეჟიმში აცხოვრებს. ყველას თავისი წვლილი აქვს ამ პროცესში და კიდევ ერთი ამბავი, განსაკუთრებით უკვე კლასიკური მუსიკის მოყვარულებისათვის მაქვს სასიამოვნო ანონსად. აღდგომას მსოფლიოს უმეტესი ეკლესია COVID-19-ის გამო დაკეტილი იქნება. მათ შორის არის მილანის საკათედრო ტაძარი, სადაც აღდგომის ღამეს ოპერის მომღერალი ანდრეა ბოტიჩელი ცარი ეკლესიაში იმღერებს და მსმენელი მას ლაივ რეჟიმში მოусმენს. კონცერტის სახელად მუსიკა იმედისთვის იტალიელი ტენორის YouTube-ის არხზე იტალიის დროით საღამოს 7 საათზე გავა. წელს აღდგომის დღესასწაული ყველასთვის განსხვავებული იქნება, მხიარულება, რომელიც აღდგომის დღეს თანსდევს ეპიდემიამ, რომელსაც ვებრძვით შეცვალა და ერწმუნებული ვარ, ეს კონცერტი და საოცარი ხმა ყველას ჩაგვიხუტებს, რაც ამ პერიოდში ნამდვილად გვჭირდება, ამბობს იტალიის მერი ჯუზეპე სალა. უნდა ითქვას, რომ საოპერო მომღერლის მიერ შექმნილმა ფონდმა $140,000 ამერიკულ დოლარზე მეტი იტალიის საავადმყოფოებს უკვე გადასცა. აღდგომამდე კი ოპერის მოყვარულებისათვის თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ანონსიც მინდა რომ გაგიზიაროთ. დღეს ონლაინ ჯუზეპე ვერდის რეკვიემს თავაზობენ მსმენელებს. თან დღეს 9 აპრილია დასვენების დღე ოფიციალურად და ამ შუაგულ კარანტინში რომ არ ვიყოთ ალბათ ძალიან მოწყობილები, ეს დასვენების დღე ძალიან გაგვიხარდებოდა. მაგრამ ვერ გვაცლიან საქმიანები ამ რეჟიმსაც და მოკლედ ნებისმიერ სიტუაციაში რაც არ უნდა 2 მაგად და 3 მაგად დასვენების დღე იყოს გამოცხადებული, ჩვენ საქმიან რეჟიმს ვინარჩუნებთ და სიახლეები გვაქვს თქვენთვის დღესაც მომზადებული. აუდიტის სამსახურის კონკურენციის სააგენტოს საქმიანობაზე შენიშვნები აქვს, როგორც სახელმწიფო აუდიტის ანგარიში აღნიშნული, სააგენტოს არ აქვს დამტკიცებული შედეგებზე ორიენტირებული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა არის ზოგადი და საჭიროებს დეტალიზებას. თბილისის მერია უნივერსიტეტის ქუჩისა და ბაგების დამაკავშირებელი გადასასვლელი ხიდის მოწყობისათვის ელექტრონულ ტენდერს აცხადებს. ხიდის მშენებლობის სავარაუდო ღირებულება 48,01,092 ლარია. სამუშაოების შესრულების საგარანტიო ვადა სამუშაოების დასრულებიდან 3 წელი, ხოლო დაფინანსების წყარო 2020-2021 და 2022 წლების თბილისის ბიუჯეტი იქნება. მთავრობის 222 დადგენილება, რომელიც ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის დროს ნებადართული ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალს აზუსტებს, რომლის მიხედვითაც ნებადართული ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალში არსებული სფეროების სიის წევრი იყო 32 მიმართულება, 34-მდეა გაზრდილი.
ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლის გეგმის შემუშავებაში მთავრობის გადაწყვეტილებით ანალიტიკური და კვლევითი ორგანიზაციების წარმომადგენლები ჩაერთვებიან, რისთვისაც სპეციალური პლატფორმა შეიქმნება, რომლის ფარგლებშიც მოსაზრებების გაცვლა და რეკომენდაციების შემუშავება ინტენსიურ რეჟიმში გაგრძელდება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, მოლაპარაკებები ამასთან დაკავშირებით გუშინ შედგა. სპეციალური პლატფორმა იყო შეთავაზებული როგორც ანალიტიკოსებისათვის, ისე ეკონომიკური გუნდისათვის. პრემიერის პრესსამსახურის ინფორმაციით და მათ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ ამ შემთხვევაში პირველ შეკრებაზე საუბარი შეეხო სასურსათო პროდუქციაზე ფასების ზრდის თავიდან აცილების მიზნით სახელმწიფოს მხრიდან კურსთაშორისი სხვაობის დაზღვევის, ასევე ყველა იმ დაგეგმილ ღონისძიებას, რომელსაც საქართველოს მთავრობა კრიზისის პერიოდში ეკონომიკის მხარდასაჭერად ეტაპობრივად განახორციელებს. ყველა ეს ღონისძიება დავყავით გარკვეულ კატეგორიებად და ძირითადი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ კერძო სექტორში მაქსიმალურად დავტოვოთ მეტი ლიკვიდობა, მეტი ფულადი რესურსი იმისთვის, რომ მიმდინარე საჭიროებები დააფინანსოს ბიზნესმა და მეორე ნაწილი ამ განზოგადების ასე ვთქვათ არის ის ღონისძიებები, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ საქართველოს მოქალაქეების სოციალური მდგომარეობის გაუარესება მაქსიმალურად დავაზღვიოთ და ხელი შევუწყოთ დასაქმების შენარჩუნებას კერძო სექტორში. ეს ღონისძიებები, რა თქმა უნდა, რაც განხორციელდა თითოეული ორგანიზაციის წარმომადგენლის მხრიდან შეფასდა ძალიან პოზიტიურად. ჩვენი ხედვები დაემთხვა სტრატეგიის ნაწილში, ამ ეკონომიკური გამოწვევებთან ბრძოლის სტრატეგიის ნაწილში აბსოლუტურად და საუბრის მეორე ნაწილი უკვე შეეხო იმ ღონისძიებებს, იმ ხედვებს, რომელიც ჩამოყალიბდება პოსტკრიზისულ პერიოდში. აგარის შაქრის ქარხანა ადგილობრივ წარმოებას ივნისში განაახლებს. BMG-თან კომპანიის დირექტორმა ალხანალიზადემ ისაუბრა ამის შესახებ. ის ამბობს, რომ ქარხანაში წარმოებისთვის აუცილებელი მოსამზადებელი სამუშაოები ეტაპობრივად დაიწყება და 1 ივნისს საწარმო ამოქმედება. ჩვენთან ქარხნის გაჩერებამდე 500-მდე თანამშრომელი მუშაობდა და ისინი დაუბრუნდებიან თავის სამუშაოს, ამბობს აგარის შაქრის დირექტორი. კითხვაზე შეძლებს თუ არა აგარის შაქარი ადგილობრივ ბაზარზე იმპორტირებული შაქრისთვის კონკურენციის გაწევას ფასების კუთხით კომპანიის დირექტორი პასუხი ამაზე ჯერ არ აქვს. მისი თქმით, ქარხანა ჯერ უნდა ამუშავდეს, რომ განისაზღვროს მათი წარმოებული შაქრის ფასი. აგარის შაქარის ამუშავების შესახებ დავალებას შეგახსენეთ პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკის სამინისტროს რამდენიმე დღის წინ მისცა. ეკონომიკის მინისტრმა კი აგარის შაქრის ამუშავების გეგმაზე გუშინ კიდევ ერთხელ ისაუბრა და ის ამბობს, რომ მთავრობამ გადაწყვიტა დაეხმაროს და გვერდში დაუდგეს არა მაინც და მაინც კონკრეტულ კომპანიას აგარის შაქრის კომბინატს მაგალითად, არამედ ადგილობრივ წარმოებას. კითხვა კი, რომელიც BMG-ს აქვს, ლოგიკურია, როგორ აპირებს მთავრობა ამუშავოს ქარხანა, რომლის მენეჯმენტიც გასულ წელს აცხადებდა, რომ მუშაობა ბაზარზე არსებული კონკურენციის გამო შეაჩერეს, რადგან იმპორტირებულ პროდუქციას კონკურენციას ვერ უწევდნენ. ასევე მთავრობა რაიმე ტიპის შეღავათების დაწესებას აპირებს თუ არა ქარხნისათვის და თუ ამას აპირებს, ეს სხვა კომპანიებთან შედარებით უპირატეს მდგომარეობაში ხომ არ ჩააყენებს აგარის შაქარს. ნათია თურნავას პასუხი შეგვიძლია ამ კითხვაზე მოვისმინოთ. ეს ერთ-ერთი იმ დარგებისგანი არის, რომელსაც ჩვენ ძალიან, ასე ვთქვათ, სერიოზულად განვავითარებთ და ავაღორძინებთ, ვინაიდან საკუთარი რესურსით მაქსიმალურად შევძლოთ საკუთარი, ასე ვთქვათ, ბაზარი მოვამარაგოთ ყველგან, სადაც ეს უპრიანია. შაქრის წარმოება არის ესეთი დარგი. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დავეხმარებით აგარის შაქრის კომბინატს, ამით ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი საწარმო, რომელიც აწარმოებს საქართველოში შაქარს, იგივე პირობებს მიიღებს. ამ ეტაპზე ეს არის აგარის შაქრის კომბინატი, რომელიც ყველაზე მეტად მზად არის და პრაქტიკულად 2 თვეში შეძლებს, რომ დაიწყოს წარმოება. თუ კი რომელიმე სხვა კომპანია იქნება ამისთვის მზად, ჩვენ რა თქმა უნდა იგივენაირად დაუდგებით მათ გვერდში სხვადასხვა მექანიზმით. კომპანიების გვერდში დგომას და მთავრობის პოზიციას რაც შეეხება, ხელისუფლებაში ამბობენ, რომ პირველ ეტაპზე შეჩერებული ეკონომიკური საქმიანობის აღდგენის ნებართვების გასაცემად საწარმოებში ამოწმებენ და ონლაინ ვაჭრობის პლატფორმებს, რომლის დახმარებითაც სხვადასხვა რიტეილ სექტორის წარმომადგენელი მინიმალურ შემოსავალს იღებდა, ჯერ პრიორიტეტში არ არის, თუმცა შეეცდებიან, რომ მაქსიმალურად ონლაინ სერვისები პრიორიტეტში იყოს ამოტანილი.
შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ონლაინ კომპანიები, ონლაინ გაყიდვების სერვისები პრიორიტეტში ამოვიტანოთ. რა თქმა უნდა, ყველაფერი პრიორიტეტია ერთი შეხედვით, მაგრამ ჩვენი რესურსიდან გამომდინარე, მართლაც 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ და მაინც გვიწევს დროში, ესე ვთქვათ, გაწერა ამ პროცესის. ჩვენ შევეცდებით, რომ ონლაინ სერვისების კომპანიები მაქსიმალურად ახლო პრიორიტეტში გადმოვიტანოთ შემოწმებებში და კონკრეტულად თითოეული კომპანიის გადამოწმების შედეგად მივიღებთ ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არის ეს მიდგომა. ნებადართული ეკონომიკური საქმიანობების ჩამონათვალი კი გაიზარდა საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნებული მთავრობის 222 დადგენილება, რომელიც საგანგებო მდგომარეობის დროს ნებადართული ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალს აზუსტებს, გადახედილ მონაცემებს გვაძლევს და ცვლილებები შევიდა დანართო ურში და მასში არსებული საგამონაკლისო სფეროების სია 34-მდე გაიზარდა 32-დან. ახალ გამონაკლისებს შორის მოხდა გასადენებისა და ლიფტების რემონტი, ასევე სალარო აპარატებისათვის სპეციალური ქაღალდის მიწოდება. ასევე დაზუსტდა ზოგიერთი სფეროს აღწერა. მათ შორის არის სამთო მოპოვება. თუ ადრე მხოლოდ მოპოვებითი საქმიანობა იყო ნებადართული, ახლა მას მოპოვებული პროდუქციის რეალიზაციაც ემატება. სამშენებლო ობიექტების მონიტორინგიც დაიწყო პარალელურად საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით წინასწარ მოწმდება და მონიტორინგი უტარდება სამშენებლო ობიექტებს. იმის დასადგენად თუ რამდენად არის ადგილებზე დაცული კორონავირუსის პრევენციისათვის აუცილებელი რეკომენდაციები. მათივე განცხადებით, უახლოეს მომავალში ყველა ის კომპანია, რომელიც სრულად გაითვალისწინებს საქართველოში ახალი კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით გასატარებელ ღონისძიებებს, სამუშაოებს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გუშინ გამართულ ბრიფინგზე საგანგებო მდგომარეობის მოქმედების გახანგრძლივების შესაძლებლობაზე ისაუბრა და თქვა, რომ გადაწყვეტილებები ქვეყანაში ვირუსის გავრცელების მიხედვით იქნება მიღებული. პრემიერ-მინისტრის მრჩეველის ინფორმაციით, ბანის მუნიციპალიტეტის მოქალაქეებს ამავდროულად აქტიური შემოწმება ჩაუტარდებათ თერმოსკრინინგის ფარგლებში და შესასვლელებში გამშვები პუნქტი მოეწყობა, რაც განპირობებული არის იმ შემთხვევით, რომელიც ამ რაიონშია დაფიქსირებული. ამ ეტაპისათვის მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ვანის მუნიციპალიტეტში შემოღებულ იქნას იგივე რეგულაცია, რაც სხვა დანარჩენ 9 საქართველოს მუნიციპალიტეტში მოქმედებს. შესაბამისად იქნება პროაქტიული თერმოსკრინინგი, ასევე მუნიციპალიტეტის გასასვლელებში მოეწყობა სპეციალური გამშვები პუნქტები, სადაც შემოწმდება თერმოსკრინინგი მოხდება ჩვენი თანამოქალაქეების და შესაბამისად მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზეც ანალოგიური განხორციელდება. რაც შეეხება საკარანტინო ზონებს, ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის მინისტრმა გუშინ ერთგვარი ანგარიში წარადგინა. გუშინ დილის მონაცემებით კარანტინში 4682 ადამიანი იმყოფებოდა და ისინი მთელი საქართველოს მასშტაბით 86 სასტუმროში არიან განთავსებულები. როგორც ნათია თურნავამ უწყებათა შორისი საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, მთავრობას კარანტინის პროგრამისათვის გამზადებული და მობილიზებული 6568 სასტუმრო ოთახი აქვს. 2 დღის წინ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ამ რესურსისთვის დამატებით 12.200.000 ლარის სასტუმროს მომსახურების შეზღუდვაზე განაცხადა. ერთი მსგავსი შეზღუდვა, რომლის ღირებულებაც 10.5 მილიონი ლარი იყო, ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ იქამდე განახორციელა. ამ ღონისძიებებში ჩართულია მხოლოდ სასტუმროების პერსონალიდან 2600-მდე ადამიანი დასაქმებული, რომ არაფერი ვთქვათ, ათობით და ასობით ექიმზე, პოლიციელზე, ვინც იცავს კარანტინებს, ექიმები, ვინც ემსახურებიან კარანტინში მყოფ ადამიანებს და აკვირდებიან მათ, მძღოლები, რომელიც მათ გადაადგილებას ახორციელებენ საზღვრიდან კონკრეტულ სასტუმრომდე და ჩვენი თანამშრომლები ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რომელიც 24 საათიან რეჟიმში არიან ამ კარანტინების მომსახურების პროცესში ჩართული. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პროცესი იყოს პირველ რიგში კომფორტული იმ ადამიანებისთვის, ვისაც უწევს დღესდღეობით კარანტინში ყოფნა და რა თქმა უნდა ეფექტური სამედიცინო ღონისძიებების გატარების თვალსაზრისით. კორონავირუსთან ბრძოლის რეჟიმში უმნიშვნელოვანესი პოსტკრიზისული ეკონომიკური გეგმა, რომელიც ჯერ მხოლოდ გზავნილების დონეზე და მინიმალური აქცენტებით არის ხელმისაწვდომი საჯარო, თუმცა გზები როგორ უნდა გამოვიდეთ ამ ვითარებიდან უმნიშვნელოვანესია რომ ვიპოვოთ. საქმიანი განწყობა ამ მხრივ კიდევ უფრო უნდა წავახალისოთ და სერია როგორ გამდიდრდნენ, რომელიც Forbes-ის აქვს მკითხველისთვის შეთავაზებული სატელევიზიო ვერსიით საქმიანი დილაშიც ვცდილობთ რომ მოტივაციისათვის შემოგთავაზოთ ხოლმე და დღეს ჰეინეკენზე მოგიყვებით.
ჰეინეკენი იმ კომპანიების სიაში შედის, რომელთა წარმატების ისტორია 150 წელზე მეტს ითვლის. 1864 წელს 22 წლის ჰოლანდიელმა ჯერარდ ადრიან ჰეინეკენმა ამსტერდამში პატარა ლუდსახარში სახელად დე ჰუბერგი შეიძინა, რომელიც ბევრ ლუდს ხარშავდა, მაგრამ იაფს და უხარისხოს. ჰეინეკენმა პირველ რიგში სხვა ქვეყნების წარმატებული ლუდსახარშები მოიარა და ნახა, ვინ რა ტექნოლოგიას იყენებდა, მათ შორის ბავარიელი ლუდის მწარმოებლები. ჯერარდს მეწარმოების კარგი თვისებები აღმოაჩნდა და კომპანია მალევე გაიყვანა მოგებაზე. თუმცა შემოსავლებმა მას შემდეგ დაიწყო სწრაფად ზრდა, რაც ახალი ტექნოლოგიებით ჯენტლმენების ლუდის სახელწოდების მაღალი ხარისხის ლუდის გამოშვება დაიწყო. ჰეინეკენის ტექნოლოგიური წარმატების მნიშვნელოვან მომენტად ითვლება ლუდისთვის ახალი საფუარის დამზადება, რაც დღემდე მისი სპეციფიკური გემოს განმაპირობებელია. ახალი საფუარი ცნობილი ფრანგი მიკრობიოლოგიის მოსწავლემ ექიმმა ელიონმა შექმნა. ჯერარდ ჰეინეკენი 1893 წელს გარდაიცვალა. ამ დროისთვის უკვე მისი კომპანია ყველაზე მეტ ლუდს ყიდდა ჰოლანდიაში და ყოველთვის ნაცნობი ბრენდი იყო. მამის საქმე შვილმა ჰენრი ჰაინეკენმა გადაიბარა, რომელმაც კომპანიას 1940 წლამდე უხელმძღვანელა. ალფრედ ჰეინეკენს საქმის მომდევნო გამგრძელებელს უკავშირდება ლუდის ბოთლებში ჩამოსხმა და გაყიდვებში ლუდის ბოთლის დომინირება. მის დროს შემუშავდა ჰაინეკენის ცნობილი ბოთლის დიზაინიც. 1970-იანი წლებიდან ჰაინეკენმა კრეატიული ვიდეო რეკლამების გაშვება დაიწყო, რამაც მისი პოპულარობა კიდევ უფრო მეტად გაზარდა. ამავე პერიოდში აქტიურად დაიწყო ქარხნების მშენებლობა სხვადასხვა ქვეყანაში. 1972 წლიდან კომპანიის ოფიციალური სახელი ჰეინეკენ NV-ა. 1980-იან წლებში კომპანიის წარმატებებს თან ახლდა კრიმინალის შემოტევა. 1983 წელს ალფრედ ჰაინეკენი და მისი მძღოლი გაიტაცეს. 21 დღის შემდეგ გამოსასყიდის გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. გადახდილი თანხის ზუსტი ოდენობა გასაიდუმლოებულია. ამ პერიოდში უკვე შემოსავლების მიხედვით ჰაინეკენი მსოფლიოში მეხუთე ლუდის კომპანია იყო. 1991 წელს კომპანიამ 425 მილიონი დოლარის მოგება მიიღო. 1999 წელს კომპანია უკვე 10 მილიარდ ლიტრამდე ლუდს აწარმოებდა. 2018 წელს ჰაინეკენის შემოსავლებმა 27 მილიარდი დოლარი შეადგინა, მოგებამ კი 3 მილიარდ დოლარზე მეტი. კომპანიაში 80,000 ადამიანამდეა დასაქმებული. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 40 მილიარდ დოლარს აღემატება. ეკოლოგ კორონავირუსი და მასთან გამკლაობის გზები, რომელთა შორისაც ტესტებზე აქცენტირება ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემაა. ხელმისაწვდომობა COVID ინფიცირების გადასამოწმებელ რესურსთან როდის და რითი შეიძლება გაიზარდოს. ამაზე რამდენიმე წუთში უნდა ვისაუბროთ. გიორგი ჩალაძე, გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის მმართველი პარტნიორი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. მას შემდეგ, რაც კორონავირუსი მსოფლიოში მასშტაბურად გავრცელდა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ქვეყნებს ფართო მასშტაბიანი ტესტირებისგან აქტიურად მოუწოდებს. ჯანდაცვის მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ უშინ ქვეყანაში არსებული ტესტების მარაგებზე და კონკრეტულ რიცხვებზე საუბრისათვის დოკუმენტის წარდგენა გადაწყვიტა. რა ტიპის ტესტებით ხდება საქართველოში ტესტირება და მსოფლიოში კორონავირუსის დიაგნოსტიკა, ვინ იყენებს ამ პრაქტიკას წარმატებულად და მედიკოსების აზრით, რომელი ტესტები ამართლებს ყველაზე მეტად. მოკლედ სიუჟეტი მოგიმზადეთ და მოდით ნახოთ, როგორი არის პრაქტიკა.
მას შემდეგ, რაც მსოფლიოში კორონავირუსის მასობრივი გავრცელება დაიწყო, გლობალური მასშტაბით სამედიცინო კომპანიებმა აქტიურად დაიწყეს სხვადასხვა სადიაგნოსტიკო საშუალებებზე ფიქრი, რათა COVID-19-ის აღმოჩენა პაციენტებში, რაც შეიძლება მცირე დროში, მინიმალური ცდომილებებით განხორციელებულიყო. დროთა განმავლობაში ბაზარზე რამდენიმე სახეობის ტესტი და მათი არაერთი მწარმოებელი გამოჩნდა. ამ ეტაპზე კი 3 ძირითადი სახეობის ტესტი არსებობს, რომლებიც კორონავირუსის გამოსამჟღავნებლად გამოიყენება. კორონავირუსის გავრცელებასთან ერთად გაიზარდა ტესტის მსურველი ქვეყნების რიგებიც. რიგში ჩადგა საქართველოც. პირველია PCR ტესტი, რომელიც იჭერს ვირუსის გენეტიკურ მასალას და რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით არსებული ლაბორატორიები იყენებენ, მათ შორის თბილისის ლუგარის ლაბორატორიაც. PCR ტესტი პასუხს რამდენიმე საათში იძლევა. ამ ეტაპზე საქართველოში ოქროს სტანდარტის PCR-ის 12000 ტესტია, გზაში კი 18000 ერთეულია. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით PCR ტესტების შემთხვევაში საერთო შეკვეთის მოცულობა 84000-ია. დიაგნოსტიკის მეორე სახეობა კომპანია CFD-ის სწრაფი ტესტია. ესეც PCR-ია, თუმცა დიაგნოსტიკა განსხვავებული მეთოდით. კარტრიჯებით ხორციელდება, რომელთა მანქანებიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს და ის ტუბერკულოზისა და C ჰეპატიტის დიაგნოსტიკისთვის გამოიყენება. პასუხს კი ამ შემთხვევაში 45 წუთი სჭირდება. ამ მიმართულებით, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე ამბობს, უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები კომპანიასთან, შესაბამისად შეკვეთილია 10000 ტესტი. მესამე დიაგნოსტიკის სახეობა არის უკვე ანტისხეულებზე დამყარებული ტესტი, რომელიც პასუხს 15 წუთში იძლევა. ანტისხეულზე დამყარებული სწრაფი ტესტები საქართველოშია 4000 ერთეული, ხოლო გზაში 20000. გაფორმებული ხელშეკრულებით შეკვეთის მოცულობა სულ 24000-ია. ხოლო რაც შეეხება ანტიგენზე დამყარებულ სწრაფ ტესტებს, ტიკარაძის განმარტებით მათი რაოდენობა ქვეყანაში არის 2000, ხოლო 52000 ერთეული კი გზაშია. ხოლო მას შემდეგ, რაც მათი ეფექტურობა დადასტურდება, გეგმაშია 200000 ასეთი ტესტის შემოტანა. COVID-19-ის დიაგნოსტიკისთვის სწრაფი ტესტების გამოყენება წარმატებულად შეძლეს სინგაპურში, სამხრეთ კორეასა და გერმანიაში. თუმცა ექსპერტების თქმით, ამ მიმართულებით სისუსტე გამოიჩინა იტალიამ და თავად ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც. იყო შემთხვევებიც, როცა ქვეყნებმა სწრაფი ტესტების შეკვეთილი პარტიები უკან დააბრუნეს. არასაიმედო ტესტები დააბრუნა საქართველომაც. კონკრეტულად საქმე ეხებოდა ჩინურ მწარმოებელ კომპანიას, რომელსაც საქართველოსთან ერთად ასევე უარი უთხრა ესპანეთმა. მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოს მასშტაბით სწრაფი ტესტების მწარმოებელი არაერთი კომპანია არსებობს, ჯანდაცვის დარგში მომუშავეები მაინც ამბობენ, რომ PCR ტესტი სწრაფი ტესტისგან განსხვავებით ბევრად უფრო საიმედოა და ზუსტ შედეგს იძლევა. კერძო სექტორმა უნდა იაქტიუროს ამირან გამყრელიძის ამ განცხადების შემდეგ სამედიცინო ბიზნესის წარმომადგენლებისათვის შედეგიანი აქტიურობის გზების ძიებას ად უფრო ეფექტურია. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. გიორგი ჩალაძე, გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის მმართველი პარტნიორი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამირან გამყრელიძემ ონლაინ ჩართვისას კერძო სექტორს მოუწოდა 2 დღის წინ რომ იაქტიურონ და მან თქვა რომ ტესტებზე, რომელიც 15-20 წუთში იძლევა პასუხს, მათზე შეკვეთა არის გაკეთებული. ათეულათასობით მარაგისა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა თქვა ისიც, რომ სახელმწიფო მუშაობს ამ მიმართულებით და დარწმუნებულია, რომ შედეგი იქნება. თუმცა იქვე აღინიშნა, რომ გასულ კვირას დამტკიცებული ლაბორატორიული ტესტების ახალი ალგორითმი მუშაობს, რომელიც მისი აზრით ტესტირებას გახდის უფრო ხელმისაწვდომს. მეორე მხრივ, მაშინ როცა ამდენი საუბარი იყო ხარისხთან დაკავშირებით ტესტებზე, რა შეიძლება კერძო სექტორისათვის იყოს სახელმძღვანელო ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რითი უნდა იხელმძღვანელონ მათ და რა გზები არსებობს ამ ტესტებზე წვდომისა. ამ კითხვით მინდა რომ დავიწყოთ თქვენთან საუბარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის მივესალმები საქართველოს. პირველ რიგში დღევანდელ დღეს ვილოცავთ, დღეს შედგა ჩვენი ქვეყანა და იმედი მაქვს რომ ჩვენ გავარძელებთ და ავაშენებთ ჩვენ უკეთეს ქვეყანას. რაც შეეხება ტესტებს, ახალ ალგორითმს და რითი უნდა იხელმძღვანელოს ყველა. ჩემი აზრით, ჩემი მოკრძალებული აზრია, მთავარი ამომავალი წერტილი არის ხარისხი და გამოცდილება. მათ ვისაც შეუძლია ხარისხიანი სერვისის და პროდუქტის შექმნა, ყველა უნდა ჩაერთოს. ჩვენ როგორც კერძო ლაბორატორია, გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია, დღე 0-დან ვართ ამ სისტემაში ჩართული, დღე 0-დან ვიყავით პროაქტიულები და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ფაქტორი, ვინც თქვა, რომ აუცილებელია რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გამოიჩინოს უნარი და ჩაერთოს მაღალი სტანდარტის სერვისის მიწოდებაში. ძალიან კარგია რომ მივედით უკვე ოფიციალურად იმ ეტაპამდე, სადაც მოთხოვნა არის კერძო სექტორის ჩართულობის. ეს არის უმნიშვნელოვანესი. ოღონდ ჩვენი მაგალითიც გვინდა გითხრათ, ჩვენ პირადი გამოცდილებითაც კი
თუ კი არ მოხდება წინასწარ ამ ადამიანებთან, ამ კომპანიებთან შეთანხმება, რამდენიმე კვირით ან თვით ადრე ხვალ რომ გვინდა რაიმეს მოწოდება, ეს შეუძლებელია. ეს არ არის უბრალოდ ნამცხვარი წავიდეთ და მაღაზიაში ვიყიდოთ. ამას ჭირდება ძალიან სწორი და ზუსტი მენეჯმენტი და დროის განსაზღვრა, როდის შეძლებენ ჩამოტანას და არ დაგვაუწყდეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. ტრანსპორტირება არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში ტრანსპორტირება დღეს წარმოადგენს პრობლემას. თუნდაც ჩვენ გამზადებული თვირთი გქონდეს, ამ თვირთი საქართველოს ჩამოტანამდე გაძნელდება. იმიტომ რომ დღეს შეზღუდულია ფრენები დაფრენავს, მხოლოდ ნაწილი იმ ფრენების, რაც ჩვეულებრივ რეჟიმში უპრობლემოდ ხდებოდა. დღეს არ ჩამოდის 3 და 5 დღეს საქართველოში ჩვენი შეკვეთილი ტესტები და შესაბამისად ეს მოწოდებები რთულდება. ძალიან ხშირად გვხვდება უკვე მომწოდებელი, გამყიდველი ტესტების მწარმოებელი, ვინც იტყუება. ისინი ასაღებენ მათ ტესტს როგორც ხარისხიანს ამ დოკუმენტებს აწესრიებენ. აი, აქ არის სწორედ თავი კითხვა, ბატონო გიორგი, როგორ შეიძლება რომ კერძო სექტორმა ყველა ეს სქემა რომც მოგვარებული ქონდეს, ანუ დროულად პასუხი მიიღოს, მენეჯმენტი რაც შეიძლება კარგად გააკეთოს, თქვა ტრანსპორტირების საკითხიც მოგვარებული იყოს, რამდენად ფართოა ასორტიმენტი დღეს საიმსო და რამდენად არის უკვე ზუსტი მონაცემები იმის, სად შეიძლება რომ კერძო სექტორმა მიაგნოს სანდო ტესტებს. ასორტიმენტი არის ძალიან ფართე. პრობლემა არის ზუსტად ამაში, რომ კერძო სექტორს ჭირდება ძალიან დიდი რაოდენობის გამოცდილება, მაღალი დონის გამოცდილება და უნარი გაარჩიოს ხარისხიან და არახარისხიან მომწოდებლებს შორის. თუ თქვენ დღეს იწყებთ ურთიერთობას კომპანიასთან, მას არ უნდა ენდოთ. ურთიერთობები რამდენიმე წლიანი სტაბილური ურთიერთობები უნდა იყოს, რაც ნდობას იწვევს. ჩვენ მილიონობით წერილი მოგვდის. ამ ერთი თვის განმავლობაში და მილიონი არა ალბათ, მაგრამ რამდენიმე ასეული ათასი წერილი მივიღეთ, სადაც სხვადასხვა შემოთავაზებები, მაგრამ ჩვენ დღე პირველი და თანამშრომლობთ მხოლოდ იმ მომწოდებელთან, ვისაც წლების განმავლობაში ვიცნობ და ვენდობით, ესენი სოფლიო ბრენდები, ამ კომპანიებს ყველა ენდობა და მათი ხარისხი არც ერთ დღეს არ დამდგარა ეჭვ ქვეშ. გამოწვევა არის ამის გარდა ძალიან ბევრი. პროდუქტი, რომელსაც ამერიკული FDA აძლევს დროებით emergency authorization access, ეს არ არის ხარისხის გარანტია, აქ ჩანაწერი დათქმა არსებობს, რომ მხოლოდ იმიტომ იშვება ამერიკის ბაზარზე, რომ უკეთესი სხვა არაფერი შექმნილა და მათგან მიყენებული ზიანი ბევრად ნაკლები შეიძლება იყოს, ვიდრე მათგან მიღებული ხეილი. ამ პირობით აქ ამერიკულ FDA-ს დაშვება. უნიკალური ალგორითმი არ არსებობს. ეს არის ჩვეულებრივი საქმე, რომელსაც ძალიან კარგად ჭირდება ფილტრაცია და საქმის ცოდნა. დღეს თუ თქვენ ახალი კომპანია ხართ, თქვენ არ უნდა დაკავდეთ უცხოელებთან მოლაპარაკებით ტესტის შესყიდვაზე. თქვენ უბრალოდ მოგატყუებენ. ეს არ არის სათამაშო საქმე. თქვენი ჩატარებული ტესტი, თქვენ ჩატარებული ცდით შეიძლება ბევრი ადამიანი დაიღუპოს. ამიტომ დიახ, აუცილებელია ფართო მასშტაბის ჩართვა, მაგრამ ძალიან სკრუპულოზულად არის შესასწავლი თითეული მომწოდებელი და ტესტის სტანდარტი. რა სტანდარტს აკმაყოფილებს ეს ტესტი? დღეს თამაშის დრო არ არის, დღეს კინკლაობის დრო არ არის. დღეს არის საქმე საკეთება. გიორგი, სად გადის ზღვარი ერთის მხრივ სრულად მოშლილ ლოჯისტიკურ კავშირებს, დაპაუზებულ ეკონომიკებს და მიწოდება შორის, სადაც მოთხოვნა ცალსახად არის ამ პროდუქტზე, მეორეს მხრივ სანდო შესაძლოა 4-5 ბრენდი, შეიძლება მეტიც, მე არა ვარ სპეციალისტი ამ თემაში და ამიტომაც ვცდილობ დისტანცირდე ტესტირების თემებისგან, მაგრამ ჩემს წარმოდგენაში ის 4-5 რეპუტაციულად მაღალი და სანდო კომპანია მსოფლიოს მასშტაბით დღეს განიცდის დაახლოებით 209 ქვეყნიდან მსოფლიოში აგრესიულ მოთხოვნას მიწოდებასთან დაკავშირებით ტესტირებისა და არის ჩვეულებრივი რიგი, ანუ ტრაფიკი ამ მაღალხარისხიანი სანდო ტესტირების მიწოდებაზე. მეორეს მხრივ ტრაფიკი, სხვა ტიპის ტრაფიკი, ანუ გადმოვედით ლოჯისტიკაზე, არის მოშლილი და რაღაცა გარკვეული სინთეზი არის, სიმბიოზი გასაკეთებელი კერძო სექტორის და ალბათ სახელმწიფოს თანამშრომლობისა, რადგან შესაძლოა ერთის მხრივ უზრუნველყო ამ ყველაფრის მოწოდება, მაგრამ დაგიპაუზდეს და შეგექმნას პრობლემები ლოჯისტიკაზე. არსებობს თუ არა რაღაცა ტიპის გამოსავალი, რაზეც თქვენს ლაბორატორიას აქვს ნაფიქრი ან აქვს გამოცდილება?
ძალიან სწორი კითხვა დიახ აქვს ნაფიქრი და აქვს გამოცდილება ჩვენი შეთანხმებები დღევანდელ მოწოდებებთან დაკავშირებით დადებული გვაქვს იანვარში. იანვრის ბოლოს შედგა ყველა შეთანხმება, იანვრის ბოლოს შედგა კოლრაში ხელშეკრულებები, სადაც გათვალისწინებულია როგორც მოწოდების გრაფიკი, ასევე გათვალისწინებულია ის რაოდენობები და სხვადასხვა სახარჯი მასალები, რაც დაგჭირდება. ჩვენ ძალიან ახლოს ვართ იმ დღესთან, როცა ჩვენ გვექნება ტესტები საქართველოში, მაგრამ არ გვექნება სატესტო მასალის ვირუსის გენის გამომყოფი რეაქციები და არ გვექნება სხვადასხვა დამხმარე საშუალებები. ეს საშუალებები საქართველოში არ იწარმოება. ჩვენ გეგმავთ ამის წარმოებას, მაგრამ ეს დღეს არ იქნება შესაძლებელი. პრობლემა არა მხოლოდ ტესტირება არის. ბევრი სხვა პრობლემა იქნება. ზღვარი გადის მენეჯმენტზე. სწორ და დროულ მენეჯმენტზე. კარგმა და პასუხისმგებლიანმა ბიზნესმა რეაგირება არ უნდა მოახდინოს მხოლოდ მყისიერად, არამედ წინასწარ უნდა შეძლოს და განჩვიტოს, დაგეგმოს მისი შემდეგი რამდენიმე თვის ქმედებები. ასეთი საბიზნეს სამწუხაროდ საქართველოში მე ბევრი ვერ დავინახე. მაშინ როცა საჭირო გახდა ტესტირება, არც ერთი ჩვენი პარტნიორი, არც ერთი ჩვენი ცნობილი ლაბორატორია ამ ტესტირებაზე არ რეაგირებდა. ჩვენ ვიყავით მხოლოდ ერთი კერძო კომპანია, ვინც იძახდა, რომ ჩვენ ლაბორატორია ვართ, ვისაც შეგვიძლია ამის გაკეთება. მე მესმის. ეს არ არის მარტივი საკითხი და რთულია გადაეწყო ასეთ გამოწვევაზე, რაც კორონავირუსია და მთელ მსოფლიოში ამის პრობლემა დგას. მაგრამ როცა შენი ქვეყნის აკეთებ კარგ საქმეს, ეს ნიშნავს მეტ პასუხისმგებლობას და მეტ უნარს წინასწარ სწორად დაგეგმო ის შესაძლო დაშვებები, რაც შეიძლება დადგეს. ჩვენ ეს დავგვექმეთ და შევასრულეთ. ფაქტია, რომ დღეს შედეგი დადებულია და ჩვენ ყველა პარტნიორს, ჩვენ ყველა მეგობარს ძალიან დიდი თხოვნით მიმართავთ, რაც შეიძლება მეტად ჩაერთონ ამ პროცესში, იმიტომ რომ სახელმწიფოს დღეს სჭირდება ყველას დახმარება. და პირველი ზღვარი, ყველაზე მთავარი რაც შეიძლება იყოს. დიახ, გისმენთ და დაასრულეთ და დაგისვამთ კითხვას. თავარი საკითხი არის ერთი. არ შეიძლება ყველა გახდეს ექიმი, არ შეიძლება ყველა გახდეს სტატისტიკოსი და არ შეიძლება ყველა გახდეს პანდემიოლოგი ან ეპიდემიოლოგი. რაღაცა უფრო იოლი მოითხოვეთ ამ სიტუაციაში. ხართულია, იმიტომ რომ ყველას დღეს აქვს თავის შეხედულება ამ ტესტირებაზე. თავარი გვავიწყდება, რისთვის ვაკეთებთ, რა აქვს ტესტის ჩატარების მიზანი. მაგალითად, ჩეხეთმა რა გააკეთა. ჩეხეთის მაგალითი, რატომ იყენებს ის სწრაფ ტესტებს, არის სხვა, ვიდრე ეს იყო კორეის მაგალითი. ჩეხეთმა 10 მილიონმა ქვეყანამ ადგა, აარჩიეთ პრაღასა და ორ განსხვავებულ რეგიონში 5000 კაცი ჯამში და ამ 5000 კაცს მუდმივად უტარებს სწრაფ ტესტირებას. იცით რისთვის? იმიტომ რომ დროულად ჩაირთოს ეკონომიკა. დროულად ჩაიქოქოს მანქანა, უზარმაზარი სახელმწიფო ეკონომიკური მანქანა, რომელიც შემოიტანს და შექმნის ახალ ფულს. ახალ შესაძლებლობებს. დღეს ჩვენი პრობლემა არის კორონავირუსი, მაგრამ ხვალ ეს იქნება ჩვენი ეკონომიკა. თუ ჩვენ არ ავამუშავეთ, თუ ჩვენ ჯანმრთელი ადამიანები, ვისაც დღეს ვირუსი არ გამოვიყვანეთ სამსახურში, დროულად ეკონომიკა გაჩერდება. ჩეხეთმა ეს რომ თავიდან აირიდოს, დაიწყო შერჩევითი, წინასწარ დაგეგმილი შერჩევით, რეგიონების შერჩევითი პრინციპით ადამიანების ტესტირება, იმ მიზნით რომ იპოვოს რამდენი ადამიანი არის, ჯერ არ არის დასკანონებული. ამის შემდეგ ის იმ რეგიონში გათიშავს და ჩართავს ადამიანების იმ ჯგუფებს, რომელიც ჯანმრთელია და ამუშავებს. ეს არის ძალიან სწორი მიდგომა. რომელ მიდგომას ავირჩევთ, ეს ჩვენ გადასაწყვეტია. გასაგები. ამ მიდგომთან დაკავშირებით ალბათ სხვები იღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ მე მაინტერესებს, რაზეც ახლა ვსაუბრობ ტესტების ნაწილი, თქვენ ამბობთ, რომ გაქვთ კონტაქტები, გქონდათ თადარიგი დაჭერილი, იყო თქვენგან შეთავაზება მათ შორის თქვენი პარტნიორებისათვის, რომ თქვენი გავლით მომხდარიყო ამ ტესტების ქვეყანაში შემოტანა. აი ეს გზა დღეს რამდენად ხელმისაწვდომი არის იმ ფონზე, რომ დღეს უკვე ვხედავთ მოწოდებებს იმასთან დაკავშირებით, რომ კერძო სექტორმა უნდა იაქტიუროს. თუ თქვათ რაღაცა პრობლემები არსებობდა ამ თემასთან დაკავშირებით, დღეს უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში კაფეო გზავნილები დავინახეთ და კერძო სექტორისათვის რა იქნება მაშინ გზა? თქვენი დახმარებით ვის შეუძლია თქვათ სანდო ტესტის შემოტანა და როგორი გზით არის ეს შესაძლებელი? ჩვენ მუშაობთ მხოლოდ PCR ტესტზე, მაგრამ მიუხედავად ამ PCR ტესტის მუშაობისა, მხოლოდ ჩვენ გვაქვს ძალიან კაი კავშირები და შეთანხმება სწრაფ ტესტებზე, მაგრამ ეს კომპანიები შერჩეულია წინასწარ, მათი ხარისხი შემოწმებულია, ჩვენ მზად ვართ ჩამოვიტანოთ საქართველოში ტესტები, როგორც PCR-ი, ასევე სწრაფი ტესტი და ნებისმიერ მსურველს, ეს არ არის კერძო პირებზე საუბარი, ორგანიზაციებზე და სახელმწიფოზე, ჩვენ ამ ტესტებს მივცემთ. ყველა ტესტის ხარისხი აუცილებელია შემოწმებული იყოს სახელმწიფოს მიერ. ჩვენ არ შეგვხვედრია სახელმწიფოსთან შემოწმების ტესტის შემოწმების ან რაიმე დოკუმენტალური პრობლემა. ვერ წარმოიდგენთ, რამდენად კომფორტული იყო ტესტის რეგისტრაციის პროცესი და მე ასეთი ხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, როცა ჩვენ ეს დავინახეთ რეგისტრაციის პროცესში, დღემდე არ მინახავს.
ის მithმა მოთქვა რომ ჩვენ ხელი შეგვიშალეს ტესტის შემოტანაში, ესე არ არის. მათ ვისაც უარი უთხრეს ტესტის შემოტანაში, სავარაუდოდ მიზეზი არსებობდა. ჩვენ შემთხვევაში ტესტის შემოტანას პრობლემა არ ქონია, ჩვენ დღესაც შეგვიძლია შემოვიტანოთ ნებისმიერი წინასწარ დაგეგმილი რაოდენობა ტესტის და სახელმწიფოდან დაწყებული კერძო კლინიკები დამთავრებული, ვისაც შეუძლია უნარი და აქვს უნარი ჩაატაროს ეს ტესტი, ჩვენ შეგვიძლია მათ ეს მივცეთ. ოღონდ ეს ჩამტარებელი უნდა იყოს იგივე ხარისხის და იგივე შემოწმება გავლილი, რაც გაიარა გენეტიკის ეროვნულმა ლაბორატორიამ. იმისათვის, რომ დავწუნდეთ, ხარისხი არ იქნება დაბლა ჩამოსული. ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა სათამაშო არ არის. ბატონ გიორგი, თქვენ ამბობთ, რომ კარგი, კომფორტული იყო სახელმწიფოსთან ურთიერთობა, თქვენ გქონდათ მათთან კომუნიკაცია. რატომ ვერ მოხერხდა მაშინ აქამდე ჩამოტანა? რა ჯდება დაახლოებით ეს ტესტები, რომ ჩამოვიტანოთ და რას უკავშირდება და თუ კი დღეს შედგება ეს შეთანხმება, რა დრო ჭირდება მის ქვეყანამდე მოსვლას? ჩვენ ბიზნეს მედია ვართ და კონკრეტული ხალხი ვართ, სტატისტიკოსები ახსენეთ და ეხლა აღარ გავდივარ ბერნარდ შოუს მოტივებზე სტატისტიკოსებთან დაკავშირებით, აქ გავჩერდები, მაგრამ მაგალითად 10,000 ტესტი, PR ტესტებზე ახსენეთ თქვენ პირობითად, რომელზეც რამდენიმე უმსხვილესმა ბიზნესმაც დაადასტურა, რომ ისინი მზად არიან დონაციისთვის და შეეცდებიან კი არა და გადაწყვიტეს რომ ეს შემოვიდა. პირველი რა ჯდება 10,000 PR ტესტის შემოტანა? დონაცია არ არის გიორგი ბოდიში ამას შევასწორებ. ეს დონაცია არ არის, ჩვენ ამაში ყველაფერში ფულს ვხდით. არა, თქვენგან არა, მე ვგულისხმობ ერთ-ერთმა კომპანიამ ამ შემთხვევაში TBC-მ განაცხადა, რომ მათ 10,000 ტესტი შემოაქვთ. საქართველოში გულისხმობ ისინი ფულს იხდიან ამაში. ეს არ ვიცი მათ რა შემოაქვთ, ჩვენ ვიცი ჩვენ ეს ტესტი გვიждდება თვითღირებულება, ხოლო ტესტის ნაწილი 350-400 ლარი, თუმცა ეს არის იმ შემთხვევაში, როცა შენ ყიდულობ 1000-ობით და არა 100,000-ობით. ეს ერთ ტესტზეა, ბატონ გიორგი, საუბარი? 100,000. დიახ და თავარი არის გიორგი, იცით რა გავიგოთ, ეს ტესტი არ არის კასეტური გამზადებული გახსნი და ჩატარდება ტესტი. ეს არის რეაგენტები, რომელიც რეაქცია უნდა ჩადდეს ეს მიკროლიტრებზე და რაოდენობები თითოეულ ტესტის არის სხვადასხვა. მაგალითად, ერთი ტესტის ჩატარება სჭირდება სხვა რაოდენობა, ვიდრე ერთჯერადად 25 ან 30 ტესტის ჩატარებას. შესაბამისად, წინასწარ ვერ გათვლით მხოლოდ ერთის ფასს, უნდა გათვალოთ ბევრი დაშვებით, მაგრამ საბოლოო ჯამში დღესდღეობით რაც ეს ტესტი ჯდება, PCR ტესტი, ჩვენ კონკრეტულ ლაბორატორიაში თვითღირებულება არის მხოლოდ სატესტო ნაწილის, მხოლოდ ლაბორატორიული რეაგენტების 350-400 ლარი, ამას სხვადასხვა დანამატები აქვს, რა თქმა უნდა, და ეს ფასი თვითღირებულება ადის 510-512 ლარი. დაახლოებით ესეთი ფასია. თუმცა ამ ფასის ჩამოწევა შესაძლებელია 100 ან ნაკლებ ლარამდე სწორად ერთჯერადად შესყიდული რეაგენტების საშუალებით. ჩვენ შეგვიძლია ტესტის ღირებულება 100 ლარის ფარგლებში ჩამოვწიოთ. PCR ტესტზეა საუბარი. ნიშნავს თუ არა, რომ თუ არის ფული და თუ შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაღალი რეპუტაციული მსოფლიო კომპანიებისგან ტესტების შემოტანა, სახელმწიფოს, საქართველოს გულისხმობ, სახელმწიფოს და კერძო სექტორის რეგისტრირებული ლაბორატორიების, რეგისტრირებული კომპანიების სახელმწიფოს მიერ კოლაბორაცია იძლევა იმ რისკების სრულად გადაზღვევის საშუალებას უკვე, რომ რეალურად შემოვა იმ ხარისხის ტესტები, რომელიც არ იქნება ისეთივე მაგალითად ჩავარდნილი შემთხვევა, როგორც ეს იყო ერთი კონტრაქტის შემთხვევაში დაახლოებით 10-20 დღის წინ, როცა ესპანეთის გახმაურებული მაგალითიდან გამომდინარე, ის კომპანია, ვისთანაც მხოლოდ წინარე კონტრაქტი იყო, მოგვიწია ამის გაუქმება. იძლევა ესპანეთის გარდა 3,5 მილიონი ტესტი, 3,4 მილიონი ტესტი ინგლისმა სრულად დააბრუნა, არც ერთი ტესტი არ ვარგოდა. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ვისთანაც ჩვენ ურთიერთობა გვაქვს, ზუსტად ვიცით და დიახ სახელმწიფო ჩართულობა, დიახ სწორი მენეჯმენტი და კერძო ბიზნესთან სწორ თანაბარ დონეზე საუბარი იძლევა ამის გარანტიას, რომ ასეთ შეცდომები იყოს არიდებული. სახელმწიფოს ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ გაერკვეს ბიოტექნოლოგიაში. მიუხედავად იმისა, რომ მას ყავს პროფესიონალები, სახელმწიფოს ფუნქცია არ არის ბიოტექნოლოგიებში გარკვევა. იქ ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები მუშაობენ, ვისაც უწევთ ურთულეს გადაწყვეტილების მიღება იმ საკითხებზე, რომლის პროფესიონალებიც არ არიან. მათ ბუნებრივად ვერ ეცოდინებათ რა არის ბიოტექნოლოგია, რა უპირატესობა აქვს ერთ-ეს მეორესთან და უწევთ 3-4 ხელის შემდეგ მიღებული გადაწყვეტილებების მოსმენა. ამიტომ ადამიანებს, ვისაც შეუძლია ამ საქმეზე მოლაპარაკება, პროფესიონალები უნდა გავწიოთ წინ, ვაცადოთ მან გააკეთონ არჩევანი და ყველამ თავის საქმე
ჩვენ შეასრულოს. ჩინოვნიკმა მიიღოს გადაწყვეტილება კაბინეტში, პროფესიონალმა მიიღოს გადაწყვეტილება თავის სამუშაო ადგილზე, ლაბორანტმა იმუშაოს ლაბორატორიაში და სტატისტიკოს დაკავდეს მათემატიკური მოდელების გამოთვლით. ძალიან დაკავდეს კითხვების დასმით და მიიღოს პასუხები საინტერესო რესპონდენტებისგან. მედიამ დასვას რაც შეიძლება მეტი კითხვა, არ არსებობს კითხვა, რომელიც არ უნდა დაისვას, ყველა კითხვა უნდა დაისვას, რაც შეიძლება მეტი კითხვა უნდა დაისვას და მწარე კითხვა დაისვას, იმიტომ რომ თუ კი ვინმეს პასუხი არ აქვს, ეს არ არის დანაშაული. ეს არის შანსი განვითარდეთ და დავფიქრდეთ, რა ხდება, რის გაუმჯობესება შეგვიძლია. ჩემი სრული მხარდაჭერა და ღიაობა მედიას, როგორც თქვენსაც, ასევე ნებისმიერ მედიას საქართველოში. ამის ერთ-ერთი საუკეთესო ალაგად პირველი მიმაჩნია, სადაც BMG-ის საქმიანი დილას გიორგი ჩალაძე, გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის მმართველი პარტნიორი, ჩვენი ძველი რესპონდენტი სტუმრობდა. მადლობა მას, დილა ადრიან მობრძანებისთვის და დისტანციური, მაგრამ მაინც ჩართვისთვის და საკმაოდ საინტერესო პასუხებისთვის იმ კითხვებზე, რომელიც BMG-ს როგორც იქნა ტესტირებასთან დაკავშირებით ჩამოუყალიბდა. ეკონომიკა ასამუშაობელია და ამისთვის მათ შორის კორონავირუსის თან ბრძოლის ეტაპიც გადასავლელია, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ საქმიანი ნაწილი ამ მიმართულებით მაინც არ მოვადუნოთ და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს მაყურებლებისთვის მომზადებული, იმ ობიექტების სია, რომელიც მუშაობის გაგრძელების ნებართვას იღებენ, თან იზრდება. როგორც იცით, ეკონომიკის სამინისტრომ სპეციალური სანებართვო აპლიკაცია შეიმუშავა, რომლის მეშვეობითაც ესა თუ ის მეწარმე სუბიექტი მუშაობის განახლების მიზნით განაცხადს აკეთებს. ხადია იმ შემთხვევაში თუ მისი საქმიანობა ქვეყანაში არსებული ვითარების გათვალისწინებით დღეს მთავრობის დადგენილებით დასაშვებია. რა ხდება ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, სადაც ბიზნეს მთავრობა კურსთაშორის სხვაობის ზარალის დაფარვასაც პირდება? ამას დავით ჯალაღონია გაგვაცნობს და მოდით ნახოთ სიუჟეტი. კორონავირუსის გამო სამეწარმეო საქმიანობისთვის გამკაცრებული პირობები მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებსაც შეეხო. პროტოკოლის დასაცავად სახელმწიფოს სამშენებლო კონტრაქტორები შესაბამის გეგმას მიყვებიან, რაც ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზე შესავსები აპლიკაციით იწყება. მას შემდეგ, რაც კომპანია ჯანდაცვის უსაფრთხოების მხრივ ყველა მოთხოვნას გაითვალისწინებს, მუშაობას გააგრძელებს, ეს მთავრობის მიერ 3 აპრილს გაცხადდა. BMG დაინტერესდა ინფრასტრუქტურული სამუშაოების განმახორციელებელმა რამდენმა კომპანიამ გაიარა შემოწმება ან უკვე შეძლო საქმიანობის გაგრძელების ნებართვა. თემაზე საუბრისგან ინფრასტრუქტურის სამინისტროში თავს იკავებენ. ერთადერთი რაც თავად საავტომობილო გზების დეპარტამენტს დღევანდელ პრეს-რელიზში უწერია არის ის, რომ კორონავირუსის ინფექციის გავრცელების პრევენციის მიზნით სამშენებლო ობიექტების მონიტორინგი დაიწყო და საავტომობილო გზების დეპარტამენტის კონტრაქტორი ორგანიზაციები სრულად არიან ინფორმირებულები თუ რა სახის ღონისძიებები უნდა გატარდეს კორონავირუსის პრევენციის მიზნით სამუშაო ობიექტებზე. კომპანიებს უკვე დაწყებული აქვთ მუშაობა ამ მიმართულებით. ტარდება შესაბამისი ტრენინგები. უახლოეს მომავალში ყველა ის კომპანია, რომელიც სრულად გაითვალისწინებს საქართველოში ახალი კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით გასატარებელ ღონისძიებებს, სამუშაოებს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. გარდა პროექტების მიმდინარეობისა, ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან კითხვები პრემიერის მიერ დაანონსებულ იმ მექანიზმზეც გვქონდა, რომელიც სამშენებლო კომპანიებისთვის კურსთა შორის სხვაობით მიღებული ზარალის ანაზღაურებას გულისხმობს. ამ თემაზე დეტალები კერძო სექტორსაც დასაზუსტებელი აქვს. ვიდრე მთავრობა მედიასთან ან თავად კომპანიებთან დამატებით განმარტებებს გააკეთებს, BMG-მ ასოციაციიდან მიიღო ინფორმაცია, რამდენად მზად არიან წევრი კომპანიები გამკაცრებული პროტოკოლის საქმიანობის გასაგრძელებლად. მესამე დღეა მიმდინარეობს მონიტორინგი და არაერთი ჩვენი წევრის ობიექტზე უკვე იყო ან მუნიციპალური ინსპექცია, რომელიც თავის მხრივ თბილისის პროექტებს ამოწმებს, ან ჯანდაცვის და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივი ჯგუფი. უმეტეს ობიექტებზე, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ელოდებიან ჩვენი წევრებიც და არა მარტო, ზოგადად მეწარმეები. როგორც ვიცით, შესულია ათასობით განაცხადი ეკონომიკაში მარტო და შესაბამისად ყოველდღიურად ძალიან დიდი მოცულობა თუ არ დაფარა ინსპექციებმა, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად გამოდის, რომ ერთი თვით ან ორი თვით მოუწევთ გაჩერება. თითოეულ მეწარმეს უჭირს შემდგომ იმის პროგნოზირება, რომ გაჩერდეს ერთი კვირი, თუნდაც 2 კვირის, რამდენად შეძლებს კვლავ სამუშაო ძალის თუ სხვა რესურსების მობილიზებას. ერთ-ერთი კომპანია, რომელიც საგანგებო მდგომარეობის პირობებიდან გამომდინარე გამკაცრებული მოთხოვნების ფარგლებში მუშაობის გაგრძელების ნებართვას ელოდება, არის Black-ი გრუპი. ამ კომპანიას სახელმწიფოსთან 6 მიმდინარე პროექტი აქვს, მათ შორის ქუთაისის შემოვლითი გზის. 2 დღის უკან გუშინ და გუშინ იქნებიან ჩამოსული, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ესე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები, ორთავე გუნდის მიერ მოხდა დეტალური შესწავლა თავიდან ბოლომდე, დაცვალიერება ყველა ამ პარამეტრების
როგორც მე ვფიქრობ ინფორმაციას წინასწარ უკვე დავაკმაყოფილეთ, ეხლა ველოდებით უკვე ოფიციალურად ნებართვის მიღებას, რათა შევძლოთ ჩვენი საქმის განხორციელება. შეგახსენებთ, რომ საგანგებო მდგომარეობის პირობებში მხოლოდ ის კომპანიები გააგრძელებენ საქმიანობას, რომლებიც მთავრობის დადგენილებით საგამონაკლისო სიაში არიან და ჯანდაცვის უსაფრთხოების გაწერილ ნორმებსაც დაიცავენ. ვის რა სჭირდება კორონავირუსული კრიზისის ფონზე და როგორ გამოიყენებს ხელისუფლება StopCo ფონდში მობილიზებულ თანხებს. ბიზნეს ომბუდსმენი ამბობს, რომ StopCo ფონდის თანხები დაეხმარებიან მათ, ვისაც ყველაზე მწვავე საჭიროებები აქვს. საჭიროებების იდენტიფიცირება კი მიმდინარეობს და პროცესში შეუმწირორი ბიზნესებიც იქნებიან ჩართულები. რამდენიმე წუთში იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის მოვალდგილე ჩაგვრთება საქმიანი დილის ეთერში და მათთან ვიწყებთ მოკითხვას საჭიროებებთან დაკავშირებით. დილა მსოფლიო ბირჟებზე ნავთობის ფასის ზრდა დაფიქსირდა. ივნისის ფიუჩერზე ბრენტის ტიპის ბარელ ნავთობზე ფასი 2.51 მიასედით გაიზარდა და 22.67 მიასედი დოლარი შეადგინა. ფასი გაიზარდა მაისის ფიუჩერსებზეც ბარელის ფასი 5.76 მიასედი პროცენტით და 24 დოლარი და 99 ცენტი შეადგინა. ფოთის გადაადგილების საკონტროლო პუნქტებზე მოძრაობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე კონტროლის წესები შეიცვალა ავტოტრანსპორტის მოძრაობის შეფერხების თავიდან აცილების მიზნით მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონის სამხედრო ექიმები მგზავრებს თერმოსკრინინგს მანქანაში utარებენ. ტემპერატურის დაფიქსირების შემთხვევაში კი მოქალაქეებს განმეორებითი თერმოსკრინინგის აგუშაგოებთან მდებარე საველე სამედიცინო პუნქტებში უწევთ. ვეტერინარული კლინიკები მომხმარებელს კომენდანტის საათის პერიოდშიც მოემსახურებიან. თბილისის მერის განცხადებით, თუ იქნება აუცილებლობა, რომ გაგრძელდეს საგანგებო მდგომარეობა, კარანტინის საკომენდანტო საათი, მაშინ ეს ყველაფერი აუცილებლად გაკეთდება. მსოფლიო საბაჟო ორგანიზაცია და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია უახლოეს დღეებში ჩამოაყალიბებენ ერთობლივ კოორდინირებულ მიდგომას იმ ინიციატივების მხარდასაჭერად, რომლებიც ხელს შეუწყობენ ტრანსსასაზღვრო ვაჭრობას, რათა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანმა ტვირთებმა სწრაფად მიაღწიონ საჭიროების ადგილზე, მათ შორის ნაკლებად განვითარებულ და ზღვაზე გასასვლელის არ მქონე ქვეყნებში. შემოსავლების სამსახური მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის ერთობლივ განცხადებას შეუერთდა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა COVID-19 ეპიდემიის გამო ზედამხედველობის ქვეშ არსებული ორგანიზაციებისათვის 2019 წლის წლიური ანგარიშის წარდგენისვა და 45 დღით გადაწია. შესაბამისად, ბანკებმა და სხვა ორგანიზაციებმა საკუთარი ანგარიშები სეფს ივნისის ბოლომდე უნდა წარუდგინონ. შუაჰევი ჰესის ჰიდროელექტროსადგურმა ელექტროენერგიის გამომუშავება დაიწყო. მან უკვე ჩვენს ბინებამდე, ჩვენს ოფისებშიც მოაღწია. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში ელექტროენერგიის შიდა გამომუშავება იზრდება, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ნიშნავს იმპორტზე დამოკიდებულების ეტაპობრივად შემცირებას. კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა პრაშანტ ჯოშმა რამდენიმე თვის წინ ჩვენთან საქმიანი დილის სტუდიაში დაანონსა შუაჰევი ჰესი კომერციულ ოპერირებას 2020 წლის პირველ კვარტალში დაიწყებდა. ჩვენგან ამბავი მოკითხულია და პირველ ეტაპზე გაეშვა შუაჰევი ჰესი 178 მეგავატზეა საუბარი, ხოლო სხალთა
ჰესის, ანუ დარჩენილი 9 მეგავატის ოპერირებაში შესვლა გაზაფხულის ბოლოსთვის იგეგმება. შუახევი ჰესების კასკადი ჯამურად 450 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რითაც ყოველწლიურად შეამცირებს სასათბურე აირის გამორხევას გარემოში 200,000 ტონით და ხელშეუწყობს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაში აღებული ვალდებულებების შესრულებას კლიმატის ცვლილების შემცირების შესახებ. ჰესების ეს კასკადი წარმოადგენს ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან ენერგოპროექტს ბოლო 70 წლის მანძილზე საქართველოში განხორციელებულთაგან. ჰესების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია რჩება სრულად საქართველოში და მნიშვნელოვნად ამცირებს, როგორც გითხარით, იმპორტზე დამოკიდებულებას. შუახევი ჰესმა წარმატებით გაიარა ოპერირებაში შესვლის ყველა ეტაპი და ჩვენ კომერციული ოპერირება დავიწყეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას უკვე იღებს საქართველოს მოსახლეობა. რამდენიმე თვეში ოპერირებაში შევა ასევე სხალთა ჰესი, რის შემდგომაც უკვე შუახევის ჰესების კასკადი მთელი სიმძლავრით ამუშავდება. ჩვენ გვჯერა, რომ განახლებადი ენერგიის სხვა წყაროებთან ერთად შუახევი ჰესი ქართული ენერგოსისტემის მნიშვნელოვანი რგოლი იქნება ენერგოდამოუკიდებლობის მიღწევის პროცესში. შუახევი ჰესის პროექტის მფლობელებს წარმოადგენენ ნორვეგიული Clean Energy Invest, ინდური Tata Power-ი, მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრი საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია AFC. შუახევი ერთადერთი პროექტია ქართულ ენერგოსექტორში, მე კიდევ ერთხელ გეტყვით, ბევრჯერ მithქვამს ეს ამბავი, რომელსაც სამივე უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტი, ანუ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, EBRD, ADB, ანუ აზიის განვითარების ბანკი და შესაბამისად საერთაშორისო საფინანსო კორპორაციისგან, ანუ AFC-სგან ფინანსდება. მე წარმატებას ვუსურვებ ამ პროექტს და ყველა იმ პროექტს, რომელიც გაეშვება და გარემოს დაცვისა და ყველა სხვა შესაბამისი პირობის დაკმაყოფილების შემდეგ აუცილებლად უნდა შევიდეს და ამოიქოქოს წელს შემდეგ წლებში. მინდა კიდევ ერთი ინფორმაცია გავაცნო ჩვენ საქმიან მაყურებელს. ესეც აუცილებლად უნდა მოახერხოთ ამ უმძიმეს წელს, რადგან არ უნდა დაგვიჯდეს, რომ წლის ბოლომდე სახელმწიფო გეგმავს კიდევ 25 ჰესის ექსპლუატაციაში შეყვანას. ყოველ შემთხვევაში ეპიდემიის გავრცელებამდე ესეთი იყო და აქვე ჩამონათვალს გაგიკეთებთ, მათ შორის ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, სად იგეგმება ეს ყველაფერი. საუბარია საშუალა ჰესის პირველ და მეორე გაშვებაზე გურიაში. საუბარია მტკვარი ჰესზე სამცხე-ჯავახეთში, რაჭკა ჰესზე, რაჭა-ლეჩხუმი ზემო სვანეთში, ასტორი ჰესი ის მშენებლობის ფაზაში არის და კახეთში მდებარეობს. ლაჰამი ჰესი სამეგრელო ზემო სვანეთი, ლაჰამი ჰესი 2, ნაცეშარი ჰესი, ჯოღარას უკაცრავად ჯაღორნაშუმი, მემოპატიეთ, ესეც სამეგრელო ზემო სვანეთშია. ჭაპალა ჰესი, ეს არის საუბარი უკვე ჭაპალა ჰესი არის საუბარი და ბოყოზე, რომელიც ონის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. თბილისის ზღვის ჰესი, ხრამი ჰესი, სხალთა, ზეკარი, ნაროვან ჰესი, ცხეთამთიანეთში, დვირულა, ბორჯომი ეს სოფელ დვირთან, ხელყრა, სამეგრელო ზემო სვანეთი, იფარი, სამეგრელო ზემო სვანეთი, ჭართალი, ასევე ცხეთამთიანეთია და მაშავერა, ქვემო ქართლში და პირველი და მეორე ჰესი და ზემო ყარაბულახი, ქვემო ქართლში, დეკა, ცხეთამთიანეთში და პატარა ზეკარი იმერეთში. ეს არის ის გეგმა, ყოველ შემთხვევაში, რაც გადამოწმდა ჩვენი რეპორტიორების და ანალიტიკოსების მიერ და ჯერჯერობით ის ძალაშია და დადასტურებულია ეკონომიკის სამინისტროს მიერ, ჩვენ კიდევ დამატებით მოვიკითხავთ ამ ამბავს, რა ვითარებაში გვექნება ამ შემთხვევაში, რა ვითარება იქნება ამ ჰესების ექსპლუატაციაში შესვლასთან და დასრულებასთან დაკავშირებით. საქართველოში მომავალ 10 წელში კი 100-ზე მეტი ჰესის ექსპლუატაციაში გაშვება არის გეგმაში. ქსელის განვითარების 10 წლიანი გეგმის მიხედვით 25 ჰესმა ოპერირება სწორედ მიმდინარე წელს უნდა დაიწყოს. ჯამში პერსპექტიული 109 ჰესის დადგმული სიმძლავრე 3545 მეგავატია, გამომუშავება კი 14020 მილიონ კილოვატ-საათს შეადგენს. ქსელის განვითარების გეგმის მიხედვით 2020 წელს საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება 5%-ით გაიზრდება ზომიერი პროგნოზის მიხედვით. პესიმისტური პროგნოზით მოხმარება 3%-იან ზრდას გულისხმობს, ხოლო ოპტიმისტურით 7%-იანს.
საქართველოს ენერგოსისტემის დადგმული სიმძლავრე 4246 მეგავატი, აქედან მარეგულირებელი ჰეზისების სიმძლავრე 2391 მეგავატი, მოდინებაზე მომუშავე ჰეზისების სიმძლავრე 919 მეგავატი, 110 მეგავატია აირტურბინების, 21 მეგავატი ქარისადგურების და კომბინირებული თბოელექტროსადგურებისა 815 მეგავატი. ჯამური დადგმული სიმძლავრის დაახლოებით 78% ამ დროისათვის ჰესებზე მოდის. მარეგულირებელი ჰეზების წილი დადგმული სიმძლავრის დაახლოებით 56% შეადგენს. ქსელის განვითარების 10 წლიანი გეგმის თანახმად 2030 წლისათვის ჯამური სიმძლავრე გაიზრდება 9740 მეგავატამდე. აქედან 4097 მეგავატი მარეგულირებელი ჰესების სიმძლავრე იქნება, 2438 მეგავატი მოდინებაზე მომუშავე ჰესების და 1330 მეგავატი ქარისადგურების, 520 მეგავატი მზის სადგურებზე და 110 მეგავატი აირტურბინებზეა გათვალისწინებული, ხოლო 1245 მეგავატი მაღალი ეფექტურობის მქონე კომბინირებულ თბოელექტროსადგურების სიმძლავრეზე, რომელიც ჩაანაცვლებენ მოძველებულ გარდაბნის მესამე, მეოთხე და მეცხრე ბლოკებს. ჰესების წილი ჯამურ დადგმულ სიმძლავრეში 2030 წლისათვის 67% უნდა იყოს. აქედან მარეგულირებელი ჰესების წილი ქვეყნის ჯამური სიმძლავრის 42% შეადგენს. ეს კი უზრუნველყოფს წყალუხობისას დაგროვებული წყლის გამოყენების წყალმცირობის პერიოდში ელექტროენერგიისა და თბოსადგურებისათვის საჭირო საწვავის იმპორტზე დამოკიდებულების შემცირებასაც. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ქარის და მზის ელექტროსადგურების წილი 2030 წლისათვის დაახლოებით 18%-მდე უნდა იყოს. პროექტების ჩამოთვალს რაც შეეხება, მათ შორის ადგილობრივად დედაქალაქში, თბილისის მერიის ინფორმაციით, უნივერსიტეტის ქუჩისა და ბაგების დამაკავშირებელი გადასასვლელი ხიდის მოწყობისათვის ელექტრონული ტენდერი ცხადდება, ხიდის მშენებლობის სავარაუდო ღირებულება კი 48,01,092 ლარია. პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ თამარაშვილის ქუჩაზე მოძრავი ავტოტრანსპორტის რაოდენობის საგრძნობ შემცირებას გამოიწვევს ამ ნაკადიდან იმ ავტომანქანების ამოკლება, რომლებიც საფურთალოდან მიემართებიან წყნეთისკენ და უკვე მჭიდროდ დასახლებული ბაგებისკენ. ამასთან პროექტით გათვალისწინებულია სატრანსპორტო კვანძების მოწყობა ერთ დონეზე წრიული მოძრაობის უზრუნველყოფით. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად მიმწოდებელი კი ვალდებულია ობიექტზე სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში აწარმოოს. საქართველოში წარმოებული პირბადეები სააფთიაქო ქსელში 50 თეთრად გაიყიდება. ეს მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ თქვა და განმარტა, რომ პირბადეებით აფთიაქები კვირის ბოლომდე იქნებიან მომარაგებული, მოქალაქეებს კი ერთ ჯერზე 3 პირბადის შეძენის უფლება ექნება. მიუხედავად იმისა, რომ მთელი რიგი სამკერვალო კომპანიები უსასყიდლოდ გვიკარავენ პირბადეს, მაგრამ თვითონ ნედლეულის ღირებულებიდან გამომდინარე, სახელმწიფოს თითო პირბადის შეკერვა უჯდება 1 ლარზე მეტი. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტად ხელმისაწვდომი გახდეს ჩვენი პირბადე მოსახლეობისთვის, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქსელებში, აფთიაქებში ადამიანებისთვის პირბადეები გაიყიდება 50 თეთრად თითო ცალი. ეს არის სუბსიდირებადი ფასი, სახელმწიფო მოახდენს სუბსიდირებას და პრაქტიკულად, ესე იგი, ნახევარი თვითღირებულებით 50 თეთრად იქნება ეს პირბადეები ხელმისაწვდომი. როდესაც როგორ შეძლებენ აგრარულ ბაზრებში დასაქმებულების სამუშაო ადგილებზე დაბრუნებას და როდიდან აღდგება ბაზრების მუშაობა, ეს დამოკიდებული იქნება ცალკეულ ადმინისტრაციების მხრიდან ამა თუ იმ აგრარულ ბაზრებში, როგორ დაიცავენ რეკომენდაციებს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ირაკლი ჩიქოვანი ამბობს, რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ შეიმუშავა ეს პროტოკოლი სპეციალურად, რომელიც აგრარული ბაზრებისათვის სავალდებულოდ დასაცავია. პრაქტიკულად ყველა აგრარული ბაზრები იქნება დაკეტილი, თუმცა გუშინ სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის მიერ იქნა დამტკიცებული სპეციალური რეგლამენტი, სპეციალური პროტოკოლი, რომელიც სავალდებულოა ყველა იმ ობიექტისათვის, რომელსაც აქვს სურვილი, რომ გააგრძელოს ფუნქციონირება და საბითუმო რეჟიმში შესთავაზოს მომხმარებელს საკუთარი სერვისები. ეს პროცესიც მიმდინარეობს სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად და უშუალოდ კონკრეტული აგრარული ბაზრების ადმინისტრაციასთან ერთად ჩვენ მუშაობთ იმისათვის, რომ აბსოლუტურად ყველა ზომა იქნეს დაცული იმისათვის, რომ იქნეს უზრუნველყოფილი უსაფრთხოება და მაქსიმალურად შემცირებული და აღმოფხვრილი იყოს ყველა შესაძლებლობა COVID-19-ის გავრცელებისათვის.
მთავრობა დისტანციური კომუნიკაციის რეჟიმშია. ბიზნეს ომბუდსმენი და რეგიონულ საკითხებში პრემიერის მრჩეველი სახელმწიფო რწმუნებულებს ესაუბრებიან შეხვედრებზე კი, რომელიც თბილისიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით კავშირს უზრუნველყოფს, იმ საჭიროებებზე მახვილდება ყურადღება, რაც ადგილობრივ მოსახლეობას კორონავირუსის პანდემიის დროს დაუდგა. გადაწყდა რა მიმართულებით უნდა დაიხარჯოს სახელმწიფოს მიერ შექმნილ სტოპ კოუჩის ფონდში აკუმულირებული თანხები, თუმცა ერთია მოსახლეობის საჭიროებები და მეორე კი ბიზნესის. სალომე მეცხოველაშვილი ცდილობდა სახელმწიფო რწმუნებულების აპარატებში შეკრებილი ინფორმაციის შეგროვებას და ვნახოთ რა საჭიროების წინაშე დგანან ისინი და როგორია ამაზე პასუხი. კორონავირუსის გამო ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობის მართვაში ცენტრალურთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლებებიც არიან ჩართული. ამ პროცესში უკვე გამოკვეთილია მოსახლეობის საჭიროებები, თუმცა მეორეა რა სჭირდება ბიზნესს. ამ ეტაპზე რეგიონებში არსებული კერძო სექტორი ცდილობს მუშაობა განაახლოს და ამისთვის სპეციალური აპლიკაცია გამოიყენოს. ბიზნესის წარმომადგენლების დიდი ნაწილიც გუბერნიებს სწორედ ამ პროცესში დახმარებისთვის მიმართავს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციები კომპანიებს ისეთი საჭიროებების დაკმაყოფილებას შეხმარებიან, როგორც პირბადეების ან სპეციალური აღჭურვილობის შეძენაა, რომელიც მათ საქმიანობას უსაფრთხოს გახდის. მომართვიანობა ძირითადად ხდება იმის მიკუთხით, რომ რა მოთხოვნები აქვს, ასე რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ და როგორ მიიღონ სამუშაოების გაგრძელების ნებართვა. რაც შეეხება სოფლის მეურნეობის კუთხით, იცით რომ საგაზაფხულო სამუშაოები კახეთის რეგიონში აქტიურად მიმდინარეობს და უკვე ეტაპობრივად დაიწყება მოსავლის აღება. ამ ნაწილში მომართვიანობა არის ის, რომ როგორ მოხდეს უსაფრთხო მუშების მუშახელის ტრანსპორტირება, როგორ წარმართონ საკუთარი ასე ვთქვათ, მაგალითად ვენახში სამუშაოები. თავიდან იყო პრობლემები მაგალითად ტემპერატურის გასაზომი, დისტანციური გასაზომი ხელსაწყოების შეძენასთან დაკავშირებით. ეს თემაც დარეგულირდა და მოწესრიგდა. ამ ეტაპზე ჩვენ კომპანიებიდან არ გვაქვს კონკრეტული რაღაც პრობლემები. კომპანიებთან შეხვედრა ჰქონდა სახელმწიფო რწმუნებულს ჩვენთან გუბერნიაში. იმერეთი გრინერი სამტრედიაში მოქმედი სადგურია, რომელიც უკვე რამდენიმე წელია სხვადასხვა მწვანელსა და ბოსტნეულ საწარმოებს. კორონავირუსის პანდემიამ კომპანიის გაყიდვებზე უკვე იმოქმედა უარყოფითად. რამდენადაც მათი მომხმარებლები ძირითადად სასტუმროები და რესტორნები იყვნენ, რომლებიც ახლა დაკეტილია. რაც შეეხება უსაფრთხოების ახალ ნორმებს, ამ კუთხით დიდი ცვლილებები იმერეთი გრინერიში არ დაფიქსირებულა. რამდენადაც დეზინფექციისა და უსაფრთხოების სხვა ნორმების დაცვას კომპანიის შიდა პროტოკოლიც ითვალისწინებს. თუ რაიმე იქნება ამხრივ გათვალისწინებული იმის შედეგებს დააწესებს სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ძალიან დაგვადგება და ძალიან დაგვეხმარება, თუმცა დეფიციტი შეიქმნა ბაზარზე, ჯერჯერობით ჩვენ ვახერხებთ შესაბამისი ეკიპირების შუღლასაც და მოპოვებასაც. გრძელვადიან პერიოდში პროდუქციის რეალიზაციის პრობლემა დაუდგება თხილის მწარმოებელ ქესკიასაც. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ კორონავირუსის გამო გამყარებულმა დოლარმა მათ სასუქი გაუძვირა, რაც თავისთავად პროდუქციის ფასზეც აისახება. რაც ისმის წარმოებლების ხედა ეს არის ლოჯისტიკასთან დაკავშირებული პრობლემა და იმ ქვეყნებში არსებული საკარანტინო სისტემები, ვინც ძირითადად იყო ჩვენი ქართული თხილის მომხმარებელი. მაგ ამ შემთხვევაში იტალია და გერმანიაზე ძირითადად აქცენტი. რადგან მიწოდება ფერხდება და რა თქმა უნდა საკარანტინო სიტუაციის გამო მოხმარებაც შეფერხებული არის. ახლა ის ეტაპია, როდესაც კომპანიები ძირითადად საქმიანობის განახლებას და სპეციალური ნებართვების მიღებას ცდილობენ. ეკონომიკისა და ჯანდაცვის სამინისტროებმა კერძო სექტორის შემოწმება უკვე დაიწყეს. ინსპექტირება ჩატარდა საქართველოს მასშტაბით 76 საწარმოში, რომელთაგანაც ხარვეზები 14-ში დაფიქსირდა. რაც იმას ნიშნავს, რომ უახლოეს პერიოდში ბიზნესების ნაწილი მაინც მუშაობის გაგრძელებას შეძლებს და იმედია საქართველოს მუშაკიც გააგრძელებს ზრდას. რა სჭირდებათ რეგიონებს იმერეთიდან ვიწყებთ მოკითხვას. იოსებ ხახალეიშვილი იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო იოსებ, თუ გესმით ჩვენი ხმა? დილა მშვიდობის, ბატონო სუსო, როგორ ზანდებით? დილა მშვიდობის, მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით ანა. მადლობა ჩართვისთვის. ჩემი პირველი კითხვა, ვიდრე სხვა მიმდინარე საკითხებზე გადავალთ, ეხება ქუთაისის მერის გადაწყვეტილებას, გულისხმობ გადამდგარი იყო თანამდებობიდან, კითხვა მდგომარეობს შემდეგში. არის თუ არა ფედერალურ დონეზე მოსაუბრებული სახელმწიფო რწმუნებულის აპარატს და ფედერალურ მთავრობას შორის
როგორ გაგრძელდება მოვლენები, იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული და არის თუ არა უკვე ნაფიქრი ეს არჩეული თანამდებობის პირი გახლდათ და შესაბამისად როგორ მოხდება. გასაგებია რომ ახლა იქნება ალბათ მოვალეობის შემსრულებელი თუ უკვე არ არის, მაგრამ როგორ გაგრძელდება ეს სამომავლოდ, ამაზე არის თუ არა უკვე ნაფიქრი. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა რომ დღევანდელი დღიდან დავიწყო დღეს 9 აპრილია და მოიხსენებათ ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე ჩვენი ერის თანამედროვე ისტორიაში, ეს არის ჩვენი ერთიანობის, ჩვენი ტრაგედიის დღე და სწორედ ისეთივე ერთიანობა გვჭირდება ალბათ დღეს რომ დავამარცხოთ ის უხილავი იმპერია რომელიც ესე გვებძვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, სიტუაცია რა თქმა უნდა ეს ერთ დღეში გადადებული გადაწყვეტილება არ არის. რაღაც წინაპირობები რა თქმა უნდა ამას უძღოდა და ალბათ ბატონმა გიორგიმ ჩათვალა რომ გუშინ იყო ის დღე როცა მას ეს განცხადება უნდა გაეკეთებია. რა თქმა უნდა მოვალეობას შეასრულებს მერის მოადგილე და გუნდი აგრძელებს მუშაობას, იმიტომ რომ აქ პიროვნებების ცვლილება რა თქმა უნდა არ უნდა გამოიწვიოს სისტემური ჩამოშლა, ამიტომ გუნდი ჩვეულებრივ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი ძალისხმევით და კიდევ უფრო მეტი ენთუზიაზმით ამ გამოწვევების პერიოდში იქნება მობილიზაცია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ ამ რთული პერიოდის ერთად ძალიან სწრაფად და ეფექტურად გადალახვას. მაგრამ ის რომ ქუთაისის მერის არჩევა ხელახლა უნდა მოხდეს, ეს ალბათ განხილვადი იქნება ალბათ საგანგებო ვითარების გავლის შემდეგ, მე როგორც მივხვდი, ეს იყო ჩემი კითხვა. კანონმდებლობით მერი რომელიც გადადგება თებერვლის თვის შემდეგ მას არჩევნები უკვე შემოგვიმაზე უნდა ჩატარდეს ავარაუდოდ ეს არჩევნები დაემთხვა საპარლამენტო არჩევნებს. მადლობთ, გასაგებია. კარგით, ეხლა მივხვდეთ იმ საკითხებს, რომელიც იმ უხილავი მტრის წინააღმდეგ მათ შორის ახალ გამოწვევებად დაუდგა ქვეყანაში კორონავირუსული ინფექციის წინააღმდეგ ბრძოლის რეჟიმში. ვანით მინდა დავიწყოთ, იმიტომ რომ გუშინ საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრის შემდეგ განაცხადა ირაკლი ჩიქოვანმა, რომ აქაც საგუშაგო დაიდგმება, მოხდება თერმოსკრინინგი იმ ადამიანებს, ვინც აქ ცხოვრობენ და ასე შემდეგ და კონკრეტული кейსი არსებობს ამის მიზეზი. თუ გაქვთ განახლებული ინფორმაცია, მას შემდეგ რაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რამდენი ადამიანი შემოწმდა, რა ვითარება, რამდენად კრიტიკული არის მდგომარეობა და რა მოლოდინები არსებობს მათ შორის ლოკალიზებისა ამ ინფექციის გავრცელების. კი ბატონო, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ არანაირი პანიკის საფუძველი ვანის მუნიციპალიტეტში არ არსებობს. დაწყებული დილიდან გუშინ და ღამეც მიდიოდა მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით, მოხდა როგორც თქვენ აღნიშნეთ, საგუშაგო პოსტების განლაგება მუნიციპალიტეტის შესასვლელ და გამოსასვლელ ადგილებში, ასევე დაიწყო მასიური თერმოსკრინინგი მოსახლეობის და გუშინ ჩვენ შევძელით დაახლოებით 6000-ზე მეტი ადამიანის თერმოსკრინინგის ჩატარება. ასევე მინდა თქვა, რომ უკვე არსებობს გარკვეული გამოცდილება, რაც მარნეულში ქონდა და აქედან გამომდინარე უფრო ეფექტურად და უფრო სწრაფად ხდება ამა თუ იმ პროცედურების ჩატარება, რომელიც საჭირო არის ასეთი მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ რო იქნეს მიღებული ზომები. დღესაც რა თქმა უნდა გრძელდება თერმოსკრინინგი, აქტიურად არიან ჩართული ამაში ოჯახის ექიმები, ასევე ცხელების ცენტრი და აქვე მინდა ვთქვა, რომ ცხელების ცენტრები იყო ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება მათი ფუნქციონირების დაწყება და უკვე რამოდენიმე ასეულ ზარს უპასუხეს ჩვენი ცხელების ცენტრის წარმომადგენლება, რომელიც 3 გვაქვს იმერეთის მხარეში და მინდა ვთქვა, რომ ვანში სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება, უშუალოდ სახელმწიფო რწმუნებული ხელმძღვანელობს იქ სიტუაციას და დარწმუნებული ვარ, რომ მინიმალური, ესე რომ ვთქვათ, საფრთხით შევძლებთ ჩვენი მოსახლეობისათვის იმ, ასე რომ ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდებას, თუ რა არის საჭირო იმისათვის, რომ მათ ჩაიტარონ თერმოსკრინინგი, ასევე დაიცვან ის ზომები, რომელიც საბალდებულოა მათი და მათი ახლობლების ჯანმრთელობისათვის. ბატონო, გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში მისევ პრემიერის პრესპიკერის მხრიდან ითქვა, რომ დღის მეორე ნახევარში კიდევ იქნებოდა განხილვა საკითხისა, ხომ არ დადგებოდა საჭიროება, რომ მაგალითად მარნეულის მოდელი ყოფილიყო ვანშიც განმეორებული. ჩვენ არ ვიცით ეს შეხვედრა შედგა თუ არა, მაგრამ ფაქტი არის, რომ ჯერჯერობით მთავრობის ადმინისტრაციას მსგავს გადაწყვეტილებაზე ინფორმაცია არ გაუვრცელებია, ანუ საჭიროებასთან დაკავშირებით არ ყოფილა კონსენსუსი. აი რა წინაპირობები არსებობს, იყო თუ არა ამაზე საუბარი და უნდა ველოდოთ თუ არა, რომ შეიძლება საკარანტინე, თქვათ, რაიონად გამოცხადდეს ვანი.
საუბარი რა თქმა უნდა იყო და მიმდინარეობს, უბრალოდ ჩვენ დღევანდელი დღე კიდევ უფრო ზუსტად გვაჩვენებს თუ რა მდგომარეობა გვაქვს მუნიციპალიტეტში და უკვე აქედან გამომდინარე ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ჩვენ შევეცდებით ცენტრალურ ხელისუფლებას ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება თუ როგორ გავაგრძელოთ საქმიანობა და უსაფრთხოების ზონები ვანის მუნიციპალიტეტში. ჯერჯერობით გვაქვს ის სიტუაცია, რომელიც ბლოკპოსტები დაიდგა და მიმდინარეობს ინტენსიური თერმოსკრინინგი მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლების. გასაგებია, მადლობა. კიდევ ერთი თემა, რომელზეც აქტიურად მიდის ცენტრალურ ხელისუფლებასთან მუშაობა, ეს ეხება სტოპკო ფონდს, როცა ბიზნეს ომბუდსმენი, როგორც ჩვენ ვიცით, რეგიონების მასშტაბით აგროვებს ინფორმაციას იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რაც დღეს პირველადი საჭიროება არის იმისათვის, რომ თანხით დახმარება მოხდეს რაიონებისათვის და შესაბამისად მათი საჭიროებიდან გამომდინარე იმ მიმართულებით იყოს ეს თანხები გამოყენებული, რაც უპირველესი და გადაუდებელი თქვათ აუცილებლობა არის. თქვენ შემთხვევაში მთლიანი იმერეთის მხარის მიმართულებით დღეს რა არის ნომერ პირველი საკითხი, რაც თქვათ ცენტრალური ხელისუფლებიდან ამფოდით და თუ სხვა მიმართულებებიდან იგივე თანხობრივ მხარდაჭერას თუ სხვა გადაწყვეტილებებს საჭიროებს? პირველ რიგში მინდა მადლობი დავიწყო და ბატონ ბიძინა ივანიშვილს მადლობა გადავუხადო მისი წვლილისათვის, მისი ტრადიციული დახმარებისათვის ჩვენი ქვეყნისათვის და ეს 100 მილიონი არის, რომელიც გუშინ იქნა ჩარიცხული ფონდის ანგარიშზე. რა თქმა უნდა, ჩვენს გონიათ, რომ ეს ფონდი ქართუა და ბიძინა ივანიშვილი, ხო? იმიტომ რომ ჩვენ დასტური ჯერ არ მიგვიღია. მე სხვა წყაროს ვერ ხედავ, მაგრამ მაინც ვამოწმებ. მეც ეს ინფორმაცია სოციალური წყაროებიდან ვიცი და სანდო წყაროებიდან და რომ ვფიქრობ, რომ ეს თანხაც აჩვენებს, რომ გაზრდილია და თუ კიდევ ვინმე სხვა ასეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, მივესალმებით. მაგრამ მე მგონია, რომ ეს ბატონი ბიძინა ივანიშვილია და ის ბრძანდება თვითონ ამის განხორციელებელი. და დაუბრუნდები ასევე თემას და ვიტყვი, რომ დღიდან პირველი, ასე რომ ვთქვათ, სამუშაოების შეჩერებისას სამხარეო ადმინისტრაცია აქტიურად ჩაერთო კომუნიკაციაში მეწარმეებთან. ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს და ვისმენთ მათგან იმ საჭიროებებს, რომელიც დაუდგა ბიზნეს აღნიშნული გამოწვევებიდან გამომდინარე. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკის სამინისტრომ, ინფრასტრუქტურის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ მოამზადეს სპეციალური რეკომენდაციები, რომელიც საჭირო არის აღნიშნული კომპანიებისათვის, როგორც ეკონომიკის სფეროში, ასევე ინფრასტრუქტურის სფეროში სამუშაოების გაგრძელებისათვის. აქვე მინდა მადლობა გადავუხადო იმერეთში მომუშავე სამშენებლო კომპანიებს, რომლებმაც თითქმის 100%-ით მხოლოდ ორმა კომპანიამ შეიკავა თავის სამუშაოების გაგრძელებაზე, დანარჩენი მზად არის, რომ გააგრძელოს ინფრასტრუქტურული პროექტების წარმოების აქტიური ფაზა. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ ყველანაირად ვეხმარებით იმ საკითხების მოგვარებაში, რომელიც და იმ რეკომენდაციების გათვალისწინებაში, რომელიც მოცემული არის როგორც ეკონომიკის სამინისტროს, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, უკვე დაიწყება და ჩვენ მომზადებული გვაქვს მათთვის პირბადეების, საქართველოში წარმოებული პირბადეების მიწოდების საკითხი. ასევე ვეხმარებით მათ თერმომეტრები იქნება თუ სხვა ტექნიკური საშუალებები, რომელიც აუცილებლად საჭიროა და უნდა იყოს თითოეულ ობიექტზე. ასევე მოხდა შეხვედრა იმ კომპანიების წარმომადგენლებთან, რომელსაც სპეციალური თანხმობები ჭირდება მუშების თუ სხვადასხვა თანამშრომლების გადაზიდვისათვის. ასე რომ აქტიურ რეჟიმში ვარ ჩართული და ვფიქრობ, რომ აღნიშნული ასე ვთქვათ გამოწვევებიდან გამომდინარე, მიუხედავად სიტუაციისა, ჩვენი კომპანიები შეძლებენ ნელ-ნელა დაიწყონ ფუნქციონირებას. ამისთვის ისინი ერთგვარ აპლიკაციებს ავსებენ მთელი საქართველოს მასშტაბით. ეკონომიკის მინისტრმა არაერთხელ ახსნა ეს პროცედურა და გუშინ კონკრეტული სტატისტიკაც გაგვაცნო, შემოწმება როგორ მიმდინარეობს. თუ არის ისეთი კომპანია რეგიონში, რომლის შემოწმებაც უკვე მოხდა და თუ იყო რაღაცა ვთქვათ, ან რეკომენდაციები ან საჭიროებები, რომ მათ მიეცეთ ნებართვა. ყავთ ასეთი ბიზნესები, რომლებიც დაუყოვნებლივ ვთქვათ საჭიროებენ და ითხოვენ, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს რეაგირება სახელმწიფოს მხრიდან შემოწმების ნაწილში. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვღებულობთ მონაცემებს სამხარეო ადმინისტრაციაში ხდება მუნიციპალიტეტებიდან მოწოდებული ინფორმაციის შეგროვება, რომელსაც ჩვენ უშუალოდ შემდეგ ვაწვით ეკონომიკის სამინისტროს. მოგეხსენებათ, რომ ეს არ არის მარტივი, ესე ვთქვათ, განსახორციელებელი თემა და ძალიან ბევრი კომპანია არის შესამოწმებელი. ჩვენ როგორადაც ვიცით, რომ რამოდენიმე ასეულ კომპანიას უკვე განაცხადეთ შევსებული აქვს და გამოთქვამენ მზად იმას, რომ გააგრძელონ მუშაობა. დარწმუნებული ვარ, რომ აი მიმდინარე კვირის ბოლოსკენ უკვე დაიწყება აღნიშნული შემოწმებები და ჩვენ ასევე გვაქვს სურვილი, რომ მივეხმაროთ იმ კომპანიებს, რომლებიც დახარვეზდება ამ ხარვეზების აღმოფხვაში.
ბატონო, ბოლო კითხვა საკოლმეურნეო ბაზრებთან დაკავშირებით, რომელიც მთელ საქართველოში უმეტესწილად ლოკალიზდა, დაკონსერვდა ამ ვითარებიდან გამომდინარე, იმერეთის რეგიონში რა ვითარება არის და როგორ ფიქრობთ, მე მესმის საგანგებო მდგომარეობა და ეპიდემიის გავრცელების რისკები, მაგრამ არის თუ არა ნაპოვნი რაიმე ტიპის ჩამონაცვლებელი ეფექტური მექანიზმი სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც საქართველოს მასშტაბით 40,000-ზე მეტ ადამიანზეა საუბარი, რომელიც კვებავდა ასევე არა მხოლოდ საკუთარ ოჯახებს ამ შრომიდან გამომდინარე, არამედ მთელ საქართველოსაც. აქ იმერეთის რეგიონში რა ვითარება არის კონკრეტულად, რომელია დახურული და როგორ წყდება ეს თემა? ჩვენ გასულ პარასკევს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველა საკოლმეურნეო ბაზარი დაგვეხურა და ფაქტობრივად არც ერთი ბაზარი იმერეთში საკოლმეურნეო ბაზარი არ ფუნქციონირებს. თუმცა რამოდენიმე დღის უკან სურსათის უნებლობის სააგენტომ გააცხადა განცხადება, სადაც ის კაფეოდ აკეთებს ჩამონათვალს იმ რეკომენდაციების, სავალდებულო რეკომენდაციების, რომელიც აუცილებელია საკოლმეურნეო ბაზრების ფუნქციონირებისათვის. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ საკოლმეურნეო ბაზარი იყო ძალიან ბევრი ადამიანის დასაქმების ადგილი და ჩვენ მივეცით რეკომენდაცია საკოლმეურნეო ბაზრებს, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინონ აღნიშნული საკითხები და შესაბამისად უკვე ასე ვთქვათ, დამდგარი დღესასწაულებისთვის მოახერხონ მათ მიღება როგორც მოვაჭრეების, ასევე მყიდველების. რაც შეეხება მეორე ნაწილს, რა თქმა უნდა, სიტუაციიდან გამომდინარე საჭიროა, რომ მოვერგოთ სიტუაციას და ძალიან კარგი მიგნება და შემოთავაზება იყო, რომ გაკეთდეს მოძრავი ბაზრები, რათა გაერთიანდეს რამოდენიმე მოვაჭრე და მათ ერთდროულად შეძლონ სხვადასხვა ესე ვთქვათ, სატრანსპორტო საშუალებებით პროდუქტს მიწოდება სოფლებში, შედარებით ქალაქის ცენტრიდან მოშორებულ ადგილებში. ამ ეტაპზე ეს გამოსავალი არსებობს, ასევე მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე ქსელურმა მარკეტმა შეთავაზა მათი პროდუქციის ჩაბარება, აი მათ მოახდინონ უკვე რეალიზაცია, ვნახოთ რამოდენიმე ასე ვთქვათ ვარიანტი ასეთი სიტუაციიდან გამომდინარე არსებობს, ალბათ ბაზრებიც მოემზადებიან შესაბამისად თავიანთი ფუნქციონირების გაგრძელებისათვის და მეწარმეებსაც მიეცემათ საშუალება, რომ რაღაცნაირად სხვანაირად მოიფიქროს, სხვანაირად გადააფასონ დღევანდელი რეალობა და სხვანაირად შეთავაზონ სერვისი მომხმარებლებს. ბატონო, დიდი მადლობა. გვექნება შესაძლებლობა, რომ გავაახლოთ ინფორმაცია, სად როგორი გადაწყვეტა იქნება ნაპოვნი. მადლობა ჩართვისათვის. წარმატებები და მადლობა, წარმატებები იმერეთს. იოსებ ხახალეიშვილი, იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. შედის თუ არა გლობალური ეკონომიკა რეცესიის პერიოდში? ამ კითხვებს არაერთი ეკონომისტი თუ ანალიტიკოსი სვამს, თუმცა კონკრეტული რიცხვების გარეშე თემაზე მსჯელობა რთულია. მას შემდეგ, რაც საყოველთაო იზოლაციის დაწყებიდან თითქმის ერთ თვეზე მეტი გავიდა, უკვე შეგვიძლია კონკრეტული სტატისტიკები ვნახოთ და კომპეტენტურ ორგანიზაციებს დავაყრდნოთ ამ ანალიზშიც. ლევან თაღიაშვილმა გადახედა მონაცემებს, მოუყარა თავი ინფორმაციას საქმიანი დილის მაყურებლობისათვის და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ამ ერთგვარი ანალიტიკით. ლევან, მოგესალმებით და გისმენთ. დილომშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ობიექტურობისთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ Bloomberg-ზე, CNN-ზე, Forbes-ში თუ სხვა ცნობილ მედიაში ჯერ კიდევ მაშინ ნახავდით headline-ებს 2020 წლის ფინანსური კრიზისის შესახებ, როცა კორონავირუსზე საერთოდ არაფერი ვიცოდით და არც ჩინეთში იყო დაფიქსირებული პირველი შემთხვევა. მიუხედავად ამისა, არავის ეგონა, რომ ზარალი და მასშტაბები ამხელა იქნებოდა. საუბარი იყო უბრალოდ ზედმეტად გაზრდილ ინდექსებზე, რომელიც აუცილებლად დაეცემოდა ადრე თუ გვიან. კორონას გამო კი მივიღეთ მილიონობით დაკარგული სამუშაო ადგილი, კატასტროფულად დაცემული ინდექსები, ნავთობის რეკორდული გაუფასურება, შეჩერებული ეკონომიკა და 3 მილიარდი ადამიანი, რომელსაც გადაადგილება არ შეუძლია. ეს რაც გარეგნულად ჩანდა, თუმცა რიცხვებს ანალიტიკოსები მაინც გულმოდგინებელოდნენ, რადგან ეკონომიკური ზრდა და გაანალიზებული ინფორმაცია შედარებით გვიან წამოგვეწევა ხოლმე. როგორც Bloomberg-ი წერს, უკვე წამოგვეწია და ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გლობალური ეკონომიკური რეცესიის პერიოდში შევდივართ. ამას სხვადასხვა ეკონომიკური მონაცემები გვაჩვენებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როგორც შიდა, ისე გარე მოთხოვნა შემცირებულია. მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატებიდან განხორციელებული გადაზიდვები სხვადასხვა პორტში თითქმის 9-ჯერაა შემცირებული. ქვეყნის შიგნითაც იმაზე მეტმა ადამიანმა დააკარგა სამუშაო ადგილი, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ვარაუდობდნენ.
დიდი დაკვირვება და ანალიზი არც იმას ჭირდება, რომ იზოლაცია და დაპაუზება დისკომფორტს უქმნის როგორც მწარმოებლებს, ისე მომხმარებლებს. პრობლემები არა მხოლოდ ამერიკაში, ევროპაშიც არაკლიათ, მაგალითად, ახალი ავტომობილების რეგისტრაცია გერმანიაში 38%-ით შემცირებული, დიდ ბრიტანეთში კი 44%-ით. იგივე შეგვიძლია ვთქვათ სამხრეთ აფრიკაზე, ავსტრალიაზე, სადაც უმუშევრობა 2009 წლის შემდეგ ასეთი მაღალი არ ყოფილა და თან ეს ისეთ ქვეყნებში, სადაც საგანგებო მდგომარეობა არც კი გამოცხადებული და ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი არ მომხდარა. მსოფლიო საოჯრო ორგანიზაციის ხელმძღვანელი რობერტო აზევადო ამბობს, რომ მიწოდების სისტემები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩამოშლილია და ზოგიერთ ასპექტში სიტუაცია იმაზე უარესია, ვიდრე 2008-2009 წლებში. მომავალ კვირას მსოფლიო საოჯრო ორგანიზაცია საერთაშორისო ვაჭრობის ახალ პროგნოზებს გამოაქვეყნებს. მოლოდინები მთლად პოზიტიური არ უნდა გქონდეს, რადგან უმსხვილესი საოჯრო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ ვარდნა 2009 წელთან შედარებით გაცილებით დიდი იქნება. ამ დროს კი გლობალური ვაჭრობა 12.6%-ით, ეკონომიკა კი 2%-ით შემცირდა. უარყოფითი პროგნოზები აქვს ასევე მსოფლიო ბანკსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდსაც, არც ბლუმბერგი იუწყება რაიმე სასიკეთოს და მისი მონაცემებით ეკონომიკური აქტივობის ზრდა თებერვალში 0.5-დან 0.1%-მდე შემცირდა. ევროპული Airbus და ამერიკული FedEx-ი ერთხმად ამბობენ, რომ ჯერჯერობით ძალიან ადრეა იმ შედეგების დაცვლა, რასაც კორონას შემდგომი პერიოდი მოიტანს. თუმცა რისი თქმაც შეგვიძლია ისაა, რომ მყისიერი უარყოფითი გავლენა პატარა ბიზნესებზე განსაკუთრებით აისახა და მათი უმრავლესობა გაჩერებულია. სწორედ ამიტომ ეკონომიკის მასტიმულირებელი გეგმები უკვე ცნობილია როგორც ამერიკაში, ისე ევროპაში. ერთადერთი რაც ამ სიტუაციაში მსოფლიოს შეუძლია გააკეთოს ისაა, რომ მინიმალური დანაკარგით გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან და ისე განვაგრძოთ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობა. კორონავირუსი დღეს მსოფლიოს 209 ქვეყანაშია უკვე დაფიქსირებული. ძალიან ბევრი მათგანის შემთხვევაში სოციალური დისტანცირების შესახებ ვალდებულება თუ რეკომენდაცია რამდენიმე კვირაა, რაც მოქმედებს, არ არის ნამდვილად ეს ამბავი იოლი. ინფექციის გავრცელების შეკავებისთვის ხელოვნურად გაჩერებული ეკონომიკა, გაჩერებული ბიზნესია და გაჩერებული ბიზნესი თავისთავად უმუშევართა რაოდენობის ზრდას ნიშნავს. მომსახურების სფეროში, რომელიც ტურისტულ სექტორთან არის კავშირი, ეს დარტყმა პირდაპირ მნიშვნელობით მყისიერად აისახა, ალბათ ყველაზე მძიმე შოკად. უსამსახუროდ ასევე არის დარჩენილი, თუმცა შედარებით უკეთესია იმ საქმიანების მდგომარეობა, რომელთა კომპანიების ფუნქციონირება გრძელდება თანამშრომელთა დისტანციური, ან სახლის გარემოდან, ვთქვათ რაღაცა, ან ოფისებიდან ზოგიერთი ახერხებს ამას. გამონაკლისი მაგალითებიც არსებობს, როცა ბიზნესმა შეძლო გადაწყობა და კორონავირუსული პანდემიის საპასუხო პროდუქტი თუ სერვისი შესთავაზა ბაზარს. ჩვენებული საქმიანების პორტფელიდან ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიის მოსმენა შეიძლება და ალბათ ესეთი ჩემი აზრით ყველაზე სწორი გადაწყვეტა მოიფიქრა მანანა მანჯგალაძემ, რომ ნაწილი იმ რესპონდენტებისა, რომლებიც დღეს სხვების მსგავსად დარჩნენ სახლში, მაინც ახერხებენ საქმიანობას გაუძღვენ და თან გადაეწყონ სრულიად აი ამ კორონა თემაზე, ვიდრე კორონა ფრი გავხდებით, ღმერთო დროზე დაგვიყენე ეს საშველი დილომშვიდობის მანანა. ბევრს ელაპარაკებოდი გასული კვირეების განმავლობაში. კი, და სხვათა შორის ესია საკმაოდ ისეთია, დიდი შოკი არავის არ ეთყობა. ის ადამიანები, ვისთანაც ჩვენ კომუნიკაცია ქონდა, ჩვენი საქმიანი პერსონაჟები იყვნენ, საკმაოდ სწრაფად ადაპტირდნენ და ძალიან სმარტებიც აღმოჩნდნენ. აი, იმ დონეზე, რომ მაგალითად თეადარჩიამ ონლაინ ცეკვის გაკეთილები დაიწყო, ხო? მაგალითად გიორგი ალადაშვილმა უცეფვე შეძლო და სადეზინფექციო სითხის ჩამოსხმა დაიწყო, პირბადეების შეკერვა დაიწყო. ზურა შევარდნაძე მაგალითად ყვავილები გამოიტანა და საბოსტნე მასალა გამოიტანა უკვე გაყიდვაში, ხო, თესლი იქნება, ჩითილი იქნება. ანუ ადამიანები ამას ძალიან მალე მოერგნენ. ძალიან გამიხარდა ისიც, რომ მაგალითად ჰონკონგიდან ქონდა ჩართვა ნუცა კობახიძის, რომელიც განათლების ექსპერტია და მან გითხრა, რომ სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ, ისე სწრაფად შეძლო საქართველოს ადაპტირება, ვთქვათ, აი ამ ონლაინ და დისტანციურ სწავლებაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყანა ამას ვერ მიუდგა.
მოდგა ისე როგორც სათანადოდ როგორც საჭირო იყო. საქართველოს შემთხვევაში შემიძლია ვიამაყო კიდევაც თქვა. ანუ ეს ადამიანები გამოსავალს ეძებდნენ და პოულობდნენ კიდევაც. უფრო მეტი ცხებსაც თავაზობდნენ დახმარებას. და რაც თავარია, ბევრი მათგანი ონლაინ რეჟიმზეა გადასული. ხომ აი შელი მთლიანად გადასული, ხო ცირა კემულარიას ვესაუბრეთ, მთლიანად გადასულები არიან ამ რეჟიმზე. სამ კვირაზე მეტია ისინი გარეთ არ გამოსულან და განსაკუთრებით საინტერესოა ისეთ ქვეყნებთან თანამშრომლობა, რომლებიც მაგალითად განვითარებად ქვეყნებთან ვერ მიდიან. აი მათ კომპანია როგორ ეხმარებათ? ან სახელმწიფო როგორ უდგათ გვერდში? თუნდაც ბიზნეს. აი სინგაპურში რამდენი გამოყო სახელმწიფომ იმისთვის, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს ხო დახმარებოდა. როგორ ეხმიანება თქვათ იგივე სახელმწიფო მოქალაქეებთან ურთიერთობაში? როგორ აწვდის სწორ ინფორმაციას, ფეიკებთან მიმართებაში რა დამოკიდებული. ანუ სპექტრი ძალიან საინტერესო იყო, აი ამ მათთან საუბრის დროს. მინდა საინტერესო რომ გუშინ ჩვენ ძალიან დიდი მასალა გქონდა და მე დავამონტაჟეთ, მოგვიწია, შეკუმშვა ყველაფრისაც ყველაზე რთულია ხოლმე. მე მგონი რომ ჩვენ მოგვიწევს ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც სერიების მიწუნა, იმიტომ რომ მანავანჯგალაძის საქმიანები ნამდვილად ის კატეგორიაა, რომლებიც სამ პერიოდში პრაქტიკული მაგალითებით იქნებიან ტონის მიმცემი და თან რაღაცა ამ კორონა ისტორიიდან ნელ-ნელა გამოგვიყვანენ ყველას ჩვენი ჩათვლით. ხო, შეთავაზება პრინციპში მათი ესეც არის. ხო, ხა თეადარჩია მაგალითად ამბობს, რომ აი მე ცეკვამ უნდა გადამარჩინოს და აი ამ ცეკვამ და მოძრაობამ უნდა გადაარჩინოს ხვებით, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან დიდი. ხა ჩვენ ამოვიღეთ სიუჟეტიდან მაგალითად ის, რომ პლუს 60 წელს გადაცილებული ქალბატონებისთვის ცალკე აქვს ჩანაწერები მას. ანუ ადამიანებს ამის მოთხოვნილება აქვს თურმე, ხო, როგორც აღმოჩნდა, მე არც კი ვიცოდი ეს. ანუ დეპრესიიდან გამოყვანის ერთ-ერთი კარგი საშუალება, როდესაც რაღაცაზე ახდენ გადართვას, ხო, შენი გონების მომართვა სხვა მიმართულებითაც ხდება. დარასთავარია, როცა საქმე გაქვს. აი, ხა ცირა კეიმულარია მითხრა, რომ მე მაგალითად ერთი პრობლემა სადარდებელისა არ მაქვს, რომ მე ვმუშაობ და სამსახური მაქვს. იმიტომ რომ ათასობით ადამიანმა დაკარგა სამუშაო, ხო? ესეც სერიოზული პრობლემაა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთი ნაწილი, ეს ჩემი ბოლო კითხვა, ჩვენი საუბრის ჩემგან გამომდინარე თემა არის. გამოცდილება, რაც ისეთ ქვეყნებშია, რომელიც ლეგენდებად ადის სოციალურ ქსელში, ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ტაივანთან, სამხრეთ კორეასთან, ჩინეთზე უფრო მაინც პრობლემური ინფორმაციებია. სინგაპური ყოველთვის გამორჩეული თემაა, როგორც სწრაფი რეაგირების, ხისტი გადაწყვეტილებების, ასევე საოცარი ესეთი ხარდაჭერა განუხრელი ბიზნესისა. მიიღე თუ არა აქ კიდევ რაღაც დამატებითი ინფორმაცია, რომელიც შენთვის რაღაც განსაკუთრებული იყო. ხო, შესაძლოა არის. იცის ტაივანში, უბრალოდ სინგაპურში დღეს გადავიდნენ ახალ რეგულაციებზე. აი შეზღუდვები დღეს დაწესდა. მანამდე არ იყო ესეთი შეზღუდვები. სინგაპურში მუშაობდა ჩვეულებრივად კაფეებიც, რესტორნებიც, მაღაზიებიც, ბიზნესი მუშაობდა, მაგრამ აი დღეს უკვე ყველანი ვალდებულებას იღებენ, რომ ვთქვათ, სწავლებაც ონლაინ გახდეს, სამუშაოებიც ონლაინ გახდეს, საკმაოდ დიდი ჯარიმები საინტერესოა ის, რომ მაგალითად ჰონკონგში არანაირი ესეთი ოფიციალური აკრძალვა არ არსებობს, მაგრამ თვითშეგნება ისეთია, რომ ადამიანები თვითონ გაიკეთეს თვითიზოლაცია, ისე რომ სახელმწიფოს ჩარევა ამასში არც დაჭირვებიათ. კარგი. რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის რესპონდენტი არის, 7 გამოგვივიდა, ხო? ხო. 7 რესპონდენტია. წარმოიდგინეთ 7 ადამიანის ისტორია ერთ სიუჟეტში თავმოყრილი, ასე რომ დარჩით სახლში, მოკალათით და დატყვით მანა მანჯგალაძის საქმიანობის მორიგი ისტორიით კორონავირუსის ვითარებაში. ანა ავალიანი ნუცე კობახიძე. თეადარჩია. ანა ჩაგილიშვილი. ცირა კემულარია. გიორგი ალადაშვილი. ყოფილი ჟურნალისტი. ახლა სტარტაპებთან მუშაობ, ინჟინერთან და ტექნოლოგებთან. განათლების სპეციალისტი. ხელოვნებაცოდნე, პოლიტიკოსი, სოფლის მეურნეობის მუშაკი. მოცეკვავ, ფინანსისტი. ვეწევი მეურნეობა მეღვინეობას ჩემს სოფელში აგროტურიზმის არხებით. საინჟინრო სამეფო აკადემია დიდ ბრიტანეთში. ალიბაბა ჯგუფში პროდუქტ მენეჯერად. მუშაობ შელში, ნავთობის კორპორაცია შელში. დიდ ბრიტანეთში. ეხლა ვარ ჰონკონგში. სოფელ ატენში, გორის მუნიციპალიტეტში. სინგაპურში. დღეს გახდა ზუსტად 2 კვირა, რაც სახლი გახდა სამსახური. 2 კვირა, რაც სახლი მომუშავებთ.
იანვრის ბოლო კვირიდან დაიწყო საგანგებო ზომების მიღება. Სახრიდან არ გავსულა 3 კვირა და 2 დღეა. უკვე მე-20 დღე არის. რადიკალური ცვლილებებია ჩემს საქმიანობაში კი, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობა ადამიანებთან ურთიერთობაზეა დამყარებული, ძირითადად მათთან აქტიურ კომუნიკაციას და მათთან კონტაქტზე და ეხლა ეს ყველაფერი ვირტუალურ სამყაროში გადმოვიტანეთ. პირველი რაც კომპანიამ შემოჩავა იყო თერმოსკრინინგი. ანუ ყოველდღე გვიზომავდნენ სიცხეს დღეში ორჯერ. ონლაინ ცხოვრებას უფრო დიდი დრო ეთმობა, ამან გაამარტივა ტექნიკურად ბევრი რამე. მაგალითად ლექციებისთვის გვაქვს ერთი დღე, მთლიანად უნივერსიტეტის დაახლოებით 150 სტუდენტამდე წარმოვიდგინეთ კომუნიკაცია, ახსნა-გმარტება. ყოველ 8 საათი მაიკი გავდივარ და შეკვავ რაც ვიცი, რაც მასწავლეს სუქიშვილებმა. საკრებულოს თემატიკას ერთი სრული დღე ეძღვნება. ეს ფორმა უცბად გადავერთე, იმიტომ რომ პაუზა მოცეკვავის დისციპლინის ტოლფასია და სხვა გამოსავალი არ მქონდა. ვიყავით დაყოფილი ჯგუფ A და ჯგუფ B. ერთი კვირა ჯგუფი ამუშაობდა ოფისში და მე ანუ ესე ვიცვლებოდით, მაგრამ ორი კვირის წინ ჩვენ ოფისში ერთ-ერთ ჩვენ თანამშრომელს აღმოაჩნდა ვირუსი, ამიტომ გადაწყვეტეს რომ ყველას გამუშავა სახლიდან. ტემპი არ შეცვლილა, იგივე ინტენსივობით მუშაობა ალბათ უფრო მეც, გამომდინარე იქიდან რომ ყველა ვირტუალურ სამყაროების ვირტუალურ ყოფაში და რატომაც ესეთ გვეჩვენება რომ უფრო მეტად სურს ყველა საუბარი და უფრო მეტი კომუნიკაცია არის ბუნებრივია ესე დროს საჭირო. ჩემი სამსახურის მთავარი არსი რაც არის, ეს არის აუდიტების ჩატარება მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და ბუნებრივია გამომდინარე დღევანდელი ვითარებიდან დედამიწაზე ვერ მიდის. უფრო მეც მუშაობ, მაგრამ უფრო ისეთ შეძლებამ უფრო პროდუქტიული ვარ და უფრო მეტის გაკეთების საშუალება მაქვს. ანუ რაც მქონდა ამ დარგში გავახუთ მაგერ ჯერჯერობით. ერთ-ერთი სტარტაპი მუშაობდა ტესტებზე, შიცის დიაგნოსტიკის ტესტებზე და ეს ტექნოლოგია, რომელსაც ისინი იყენებდნენ ამ შიცის დიაგნოსტიკისთვის, ასევე შეიძლება რომ გამოყენებული იქნას აი ამ ვირუსის, კორონავირუსის დასადგენად საკმაოდ სწრაფი მეთოდით. 15 წუთში დადებით ან უარყოფით რეზულტატს იღებთ. ადაპტირებულად განვაგრძნობთ ცხოვრებამ როგორც შეგვიცვალა დრო, სადეზინფექციო ხსნარების და პირბადეების წარმოებას. საქართველოში ეს ჯგუფი რომ შევქმენი ონლაინ სწავლება საქართველოში, ესეც იყო რაღაცნაირად იმის გამოძახილი, რომ მინდოდა რაღაცნაირად ჩემი გამოცდილება გამიზიარებინა და რაღაც სივრცე შემექმნა, სადაც სხვაებით ჩემნაირი ადამიანები ერთმანეთს გაუზიარებდნენ. გაცნობიერებას გარკვეული დრო დაჭირდა, ვფიქრობ. და მეორე რა თქმა უნდა ეს ტექნოლოგიურად საკმაოდ რთული პროცესია, პედაგოგიურად რთული პროცესია და ძალიან ბევრს გაუჭირდა. რა თქმა უნდა აი ძალების საკუთარ თავში ამ ძალების მობილიზება, გაცნობიერება, იმ კომპეტენციიდან გამომდინარე, არსებული რესურსებიდან გამომდინარე, ხელმისაწვდომობიდან გამომდინარე. ასეთი ინტენსივობით ეს ძველი შუა საუკუნეების ტერასები არასდროს დამუშავებულა. ამისთვის ეხა ჩვენც დრო რახან გვაქვს მივადექით და ფაქტიურად სამმათაობამ მოვიყარეთ ეხა ატენში თავი. ძალიან კარგი მენეჯმენტი გამოგვდის, უკვე იმ დონეზე მივედით, რომ ბევრი საუბარი ერთმანეთში არ გვჭირდება. იგივე ხდება სასუნთქ აპარატებთან დაკავშირებითაც ძალიან დეფიციტურია აქ სასუნთქი აპარატი, არა მარტო სტარტაპი, არამედ დიდი ორგანიზაციაც პროფილს დროებით პროფილს იცვლის, თქვათ ახნები, ფორმულა 1-ის გუნდები კი არიან ამაში ჩართული, რომ მოხდეს სწრაფი პროტოტიპების დამზადება და შემდეგ ისეთი კომპანიები როგორც Dyson-ი, მაგალითად Airbus ესეთი კომპანიები არიან ჩართული უკვე აი ამ სასუნთქი აპარატების წარმოებაში. რომ უყურებ საქართველოს ძალიან კარგად გამოგვივიდა, მინდა გითხრათ, არავინ არ იყო მზად და ის ინიციატივები, რაც საქართველოში უკვე დაინერგა, ხორციელდება, ადამიანები როგორ ეხმარებიან ერთმანეთს, აი უცებ ტრენინგები, იგივე სატელევიზიო ტელესკოლა დაიწყო. ხო, ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, რომ უნდა ვიამაყოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც ძალიან უცებ მოახერხეთ. ფაქტიურად ეხა ჩვენ გვექნება ჩვენი თაფლი, ჩვენი ყველი, ჩვენი ლობიო, ჩვენი კარტოფილი
ჩვენი სიმინდი და შესაბამისად ფქვილი ატამზე და ვაშლზე და ყლაპზე აღარ ვლაპარაკობ, ღვინო თავისთავად. ის აკეთებს ამას ტელეფონით, მეც ეკვავდა, უზიარებთ ხალხს, ვისაც სჭირდება ეს ის რომ გადარჩეს. აი, პერიოდში. ქონდა ხოლმე ხორბალი, შემდეგ ოსტაში ქონდა ხოლმე კიდევ პომიდორი, ბადრიჯანი, კომპოსტო და ასე შემდეგ, სადაც მცირე რაოდენობით იმდენი აქვს ოფნოდა ჩვენს მეურნეობაში მოსუსტუმად, მაგრამ ეხა დავამატეთ უკვე სიმინდი, დავამატეთ უკვე ქერი, ექტრები დავამატეთ ლობიო, ცუდისპირა, ეს იქნება ხახვინიორი, ბევრი იქნება ასევე მწვანელობიო, სულთოდ ყველაფერი რაც ადამიანს ჭირდება გამოსაგებად და აბსოლუტურად ის რაც შეიძლება ჩვენს პირობებში აქ მოვიყვანოთ ხალხში. აი ესეთი ცარიელია დღეს ჩემი დარბაზი სამწუხაროდ. აი აქ სულ ხალხი იჯდა ხოლმე მშობლები. ეს დარბაზი ყოველთვის სავსე იყო, მინიმუმ 40 ბავშვი მედგა ყოველთვის დარბაზში და წრემლებამდე თან ყველაფერს თავი გამარჯვებოთ ბანკის ვალი მაქაიელ შენობის. ისეთ მიწებში არის შეგროვილი ნეშონპალის და შეგროვილი დაფორცხილი ადგილებიდან ბოლი ამოდის, რომ კარგახანით მე მაგალითად არ მინახავს. უფრო ბევრი ხალხი ფუსფუსებს. ისეთმა ხალხმა დაიწყო თოხის და იმის დაჭერა საკუთარ ეზოებში, იმიტომ რომ ვერ გადიან მოცად, გაგეცი. გაიხედა ვიღაცა მუშაობს, გაიხედა ვიღაცა ქცევსო, აი თუ ამის თესლი ხო არ გაქვს, გაიხედა ვიღაცა ქცევსო, აი ეს დავიწყე და როგორ გავაკეთო, ძალიან გიხარია. იმდენად პრიორიტეტული არის ადამიანების კეთილდღეობა, გულწრფელად ვამბობ და ოჯახის, იმიტომ რომ სპორტის უსვამხად, რაც არ უნდა პრიორიტეტი იყოს სამსახურში ოჯახი მოდის არის პირველი და თუ ოჯახს სჭირდება მათ დრო, სამსახური მოდის მეორე. კომპანიამ გამოხატა ინიციატივა იმის შესახებ, რომ დაეხმაროს თანამშრომლებს ინტერნეტ პაკეტების შეძენაში და ასევე ელექტროობის გადასახადების გადახდაში. სახელმწიფომ შექმნა ვებგვერდი, სადაც ხდება ინფორმაციის განახლება დაინფიცირებულების გამოჯანმრთელებული ადამიანების შესახებ და ასევე ინფორმაციას აწვდიან მოსახლეობას fake news-ების შესახებ. სადაც იძლევიან მაგალითს, რომ რაც ინფორმაცია იყო გავრცელებული და ამ ინფორმაციის კორექტირებას ახდენენ. ასევე ამ ყველა ინფორმაციის მიღება შეგვიძლია WhatsApp-ის საშუალებით, სადაც ყოველ დღე და დღეში რამოდენიმეჯერ მოგდის ინფორმაცია სხვადასხვა ახალ რეგულაციებზე, წესებზე. სკოლები მხოლოდ რაღაც გარკვეული ნაწილი არის სკოლების ღია, ეს იმისთვის, რომ ის ბავშვები, რომლის მშობლებიც თქვათ ან პოლიციაში მსახურობენ, ან სამედიცინო სფეროში მოღვაწეობენ, ნუ ამ ბავშვებს რომ დღის განმავლობაში სადღაც წასასვლელი ჰქონდეთ, ამიტომ სახელმწიფო ეს გამონაკლისი დაუშვა. სინგაპურის მთავრობამ გამოყოლა 13 მილიარდი დოლარი პატარა და საშუალო ბიზნესების დასახმარებლად. თავდაპირველად დახმარება მოხდა სატრანსპორტო კომპანიებისთვის, უფრო კონკრეტულად ტაქსის კომპანიებისთვის. იმიტომ რომ თუ არ ვცდები, ეს თანხა შეადგენა $70 მილიონ. მხოლოდ 1 საათი შეგვიძლია გარეთ გასვლა, მაშინ როდესაც ადამიანები გადიან პროდუქტის შესაძენად ან სამედიცინო თვალსაზრისით მედიკამენტების შესაძენად. სოციალური დისტანციის წესების დარღვევის შემთხვევაში ჯარიმა არის $10,000 სინგაპური დოლარი და განმეორების შემთხვევაში 6 თვე ციხეში. карантини არ გამოცხადებულა ესე ოფიციალურად, არავის აუგრძალავს რომ გარეთ გავსულიყავით, ამიტომ ეს თითქოს ჩვენი ნებით ხდებოდა და ხდება დღესაც. ესეთი ცხოვრება მე მგონი საერთოდ რაც შეიძლება 4 წლამდე მქონდა და მე აღარ მქონია, ამიტომ ვცდილობთ რომ
ეს მინუსები და დაძაბულობას არ მივაქციოთ ყურადღება და ვაკეთოთ ჩვენი საქმე ბოლომდე. უფრო მეტი დრო დამრჩა შვილებისთვის, აღმოჩნდა მეტი დრო შვილებისთვის, მეტი დრო ოჯახისთვის. მეტი დრო საფიქრად, მეტი დრო გადასაფასებლად. დავიწყე აქტიურად ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან დატვირთული ვარ. სამსახურიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე რომ მშობელი ვარ და ხშირად ვერ ვიცლი ამ კონტაქტებისთვის და საქართველოშიც Facebook ჯგუფი რომ შევქმენი ონლაინ სწავლება საქართველოში ესეც იყო რაღაცნაირად იმის გამოძახილი რომ მინდოდა რაღაცნაირად ჩემი გამოცდილება გამიზიარებინა და რაღაც სივრცე შემექმნა სადაც სხვაებიც ჩემნაირი ადამიანები ერთმანეთს გაუზიარებდნენ. ისეთ რაღაცებს ვასწრებ, რაც მაგალითად ყოველთვის მინდოდა ისე გაკეთებას ყოველთვის მინდოდა და ვერ ვასწრებდი, ეს არის სპორტი, ეს არის მზარეულობა, ეს არის კითხვა, ახალი ენის შესწავლა, მაგალითად ჩინური შესწავლა. ერთი რომ ძალიან მომნატრებია საჭმელის დამზადება, რაც ძალიან მიყვარს, მაგრამ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში მქონდა მინიმალური დრო. ამის კეთების და დიდი სიამოვნებით დავუბრუნდი ამ საქმეს და ჩემს ოჯახსაც სიამოვნებს ეგ. ეს ერთი, მეორე ის რაც მე ძალიან მიყვარს სხვადასხვა ხელნაკეთობების კეთება, ჯერ ამისთვის დრო არ გამომინახია, მაგრამ იმედია საღდგომოდ 3-4 დღე მექნება თავისუფალი და იმედია ჩემს პატარა ქალიშვილთან მოვახერხებ რაღაც პატარა პროექტების გაკეთება. მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ თქვენს. კეთილად, დიდი მადლობა. ბედნიერად. ფინანსთა მინისტრის ბრძანებით განსაზღვრული ცვლილებები აღურიცხავის საწვავის იმპორტის შესაძლებლობას მინიმუმამდე შეამცირებს. ასეთი იყო საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის გამოხმაურება ივანე მაჭავარიანის უწყების გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე საქონლის გადაადგილებისა და გაფორმების შესახებ ინსტრუქციების დამტკიცების თაობაზე ბრძანებაში ცვლილებები შევიდა. ამ ცვლილებებამდე და შესაბამისად BHG-ის ხელმძღვანელის პოზიცია იყო, რომ ეჭვჩნდებოდა უაქციზო სასაქონლო ნომენკლატურის კოდიზე გაურკვეველი სავარაუდოდ აქციზური პროდუქტის იმპორტის განხორციელებასთან დაკავშირებით. რა შეიცვალა რეალურად სამინისტროს მხრიდან რეგულირების წესში და რატომ არის ეს კერძო სექტორისათვის სიმშვიდის გარანტი? შავლე გმიშვილაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ შავლე, მადლობა ჩართვისათვის. გუშ ჩვენ სოსო ფხაკაძის შეფასება ვნახეთ BMG-ს ჰქონდა ამასთან დაკავშირებით ახალი ამბავი გაზიარებული მკითხველისათვის. თქვენ მინდა რომ უფრო მეტი აგვიხსნა და გითხრათ იმ ცვლილებასთან დაკავშირებით პირველ რიგში, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ განახორციელა. დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით. ტრადიციული სოლიდარობით დავიწყებ როგორც ყოველთვის მთელი ამ დღეების განმავლობაში ჩვენი ექიმებისადმი, ჩვენი პოლიციელებისადმი, სერვისული კომპანიებისადმი და რა თქმა უნდა თქვენდამი ჟურნალისტებისადმი, თქვენ მართლაც ჩვენთვის ბრძანდებით ფრონტის წინა ხაზზე და ამისათვის კიდევ ერთხელ ჩვენგან მიიღეთ მადლიერება. რაც შეეხება საკითხს, რაც თქვენ ბრძანეთ, მართლაც სულ 2 დღეა, რაც ხელი მოეწერა შესაბამის ბრძანება საქართველოს ფინანსთა მინისტრის მხრიდან. ბრძანებაში არის დეტალურად გაწერილი თუ რა შეიცვალა ტრანზიტული მანქანებისათვის, სატრანსპორტო საშუალებებისათვის საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლასთან დაკავშირებით საწვავის შემოტანის კუთხით მათივე აბზებში. მოკლედ რომ გითხრათ, ბოლო პერიოდამდე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით იყო საკმაოდ უკონტროლო ვითარება პრაქტიკულად შეუზღუდავად ხდებოდა შემოტანა აბზების მეშვეობით. ჩვენ საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ რამდენიმეჯერმე დააყენა საკითხი მათ შორის ამ პრობლემასთან დაკავშირებით, ზოგადად საკითხთა მთელ სპექტრზე მუშაობთ და მაგასაც მოგვიანებით მოგახსენებთ და ძალზე მოკლე პერიოდში
მოხერხდა და საკითხი, რომელიც უკავშირდებოდა აღნიშნულ პრობლემას, დარეგულირდა პრაქტიკულად ბოლომდე. ამისათვის უღმესი მადლობა საგებობ თქვენი ეთერის მეშვეობით ბატონ მინისტრს, თელმის გუნდს, შემოსავლების სამსახურს, რომელთანაც უნდა ვთქვა ყოველგვარი შელამაზების გარეშე არის უპრეცედენტოდ მაღალი კომუნიკაციის ხარისხი აი ამ რთულ დღეებში. აი რა შეიცვალა ბატონ შალო, გუშუალოდ რა აქვთ გასათვალისწინებელი მათ შორის იმპორტიორებს დღეს იმისათვის რომ ამ ახალ ცვლილებას მოერგონ და მეორე მხრივ იყო დაცულები რომ პატიოსანი თქვა ბიზნეს საქმიანობის შემთხვევაში არ იქნება სხვების მხრიდან დარღვეული წესები. ბრძანებას თან ახლავს განმარტებითი ბარათი საკმაოდ მკაფიოდ არის ჩამოწერილი ცვლილებების თაობაზე. მე რამოდენიმე მათგანს მოვახსენებ. მაგალითად, მსუბუქი ავტომობილის შემთხვევაში ჯერადობა განისაზღვრა თუ რამდენჯერ შეიძლება სავსე ავზით გადმოკვეთოს ავტომობილმა საქართველოს საზღვარი, ანუ ორჯერ შეიძლება ეს მოხდეს, მესამეჯერ მას უკვე თვის ჭრილზეა საუბარი, ამას ხაზს გაუსვამ, მესამეჯერ მას გარკვეული ოდენობის მითითებული 10 ლიტრის ოდენობით შეუძლია რომ საწვავი ქონდეს სავსე. ხა ეს შემთხვევით არ მოსულა ასეთი ფორმულირებები, ალბათ არის ამისი პრაქტიკა და ჩვენ ამაზე საკმაოდ ბევრჯერ ვისაუბრეთ, რომ მსუბუქი ავტომობილების წილი ასეთ პრობლემასთან მიმართებაში შედარებით მცირეა, მაგრამ სატვირთო ავტომობილებს, რომელთა ავზის დაბადობაც 1 ტონას აღემატება, ხშირ შემთხვევაში პრობლემები მართლაც იყო. სატვირთო ავტომობილების კუთხით მაგალითისთვის გეტყვით, თუ კი ცარიელი ტრანზიტული სატვირთოა, ამ შემთხვევაში დასაშვები მაქსიმალური ოდენობა არის 500 ლიტრის ოდენობით. თუ კი არის არატრანზიტული, არამედ ადგილობრივი დანიშნულების ავტომობილი, იქაც განსაზღვრულია ოდენობა. მარტივად რომ ვთქვათ, ყველა შემთხვევაზე იქ არის გადამზიდავი ავტობუსები, სამარშრუტო ტიპის ავტომობილები, საიდრომლითაც მგზავრების გადაყვანა ხდება, ყველა ტიპის ტრანსპორტისთვის განისაზღვრა დასაშვები ოდენობა. გარწმუნებთ რომ დასაცავად რთული ნამდვილად არ გახლავთ და არავითარი დისკომფორტი არ შეექმნება არავის. დისკომფორტი შეექმნება მხოლოდ მათ, ვის გამოც და ვისი წყალობითაც ბრჭყალებში რასაკვირველია დადგა ეს საკითხი. დღის წესრიგში ეს პრობლემა, რომ ხდებოდა ათეულობით, ასეულობით და ათასობით ლიტრის იმპორტი აღურიცხავი პროდუქტისა საქართველოს ტერიტორიაზე. კიდევ ერთხელ მადლობა იმისათვის, რომ პრობლემა როგორც კი წამოიწია, ჩვენ სულ 2 კვირის წინ მივმართეთ შემოსავლების სამსახურს ამ პრობლემით, მაშინათვე დადგა დღის წესრიგში გაზიარებული და არგუმენტაცია შესაბამისი და გადაწყვეტილებაც უკვე სახეზე გვაქვს. თუ არსებობს მონაცემები, მაგალითად, ალბათ შესაძლებელი არის, რომ საზღვრისკვეთის შესაბამისად, ანუ თითო მანქანა რამდენჯერმე თუ კი ახორციელებდა მსგავს გადასვლა-გადმოსვლის თქვათ ოპერაციას, იმისათვის რომ შემოეტანა პროდუქტი ისე რომ არ განებაჟებინა და არ გადაეხადა შეძლებთ აქციის გადასახადი, აი დაახლოებით თუ გაქვთ შესწავლილი რა მოცულობის თქვათ ამ შემთხვევაში პროდუქტზე შეიძლება იყოს საუბარი, ან თუ ქონდა ფინანსთა სამინისტროს და შემოსავლების სამსახურს ამოღებული ეს ინფორმაცია, აი ვინ შეიძლება პოტენციურად ყოფილიყო ასეთ სქემაში მონაწილე და რა რაოდენობის თქვათ ტვირთი შეიძლება შემოეტანათ გადასახადების გვერდისავლით. ჩვენ რასაკვირველია გავაანალიზეთ შემოსავლების სამსახურთან ერთად ის აღრიცხული სტატისტიკა ლეგალური და ხელმისაწვდომი დღესაც რაც გულისხმობდა დაფიქსირებული რაოდენობების მსგავს პრობლემასთან მიმართებაში არსებობას. მან საუბარი გახლავთ რამდენიმე ასეულზე, ხშირ შემთხვევაში 2-3000 ერთეულზე, როდესაც მოხერხდა და დაჯარიმდა კონკრეტული ავტომობილის სატრანსპორტო საშუალება, რომ შემოჰქონდა საქართველოს ტერიტორიაზე აღურიცხავად საწვავი, ანუ იმაზე მეტი კოსტარულად დამონტაჟებულ აბზებზეა საუბარი და ბევრ სხვა რამეზე. სწორედ ამან და იმ ინფორმაციამ, რაც წევრნავთობ კომპანიებს ჩვენ ბიზნესის მაჯისცემას ამ სფეროში ყოველწუთიერს ვუძნობთ და გარწმუნებთ, რომ ჩვენი არგუმენტაცია არ ყოფილა შემთხვევითი. ძალზე კონკრეტული ანალიზის შემდეგ გახდა ცხადი, რომ ამ კუთხით არის პრობლემა, მას სჭირდება რეაგირებამაც არ დააყოვნა და იმედი გვაქვს, რომ 2 კვირის შემდეგ, როდესაც ეს ბრძანება მოქმედდება და ძალაში შევა, ხელმოწერიდან ოპერაში შედის, ჩვენ ძალიან კონკრეტულ შედეგებს ვიძნობთ, როცა ვამბობ ჩვენ გულისხმობთ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, იმიტომ რომ თანხები, რომელიც ამ გზით აკლდებოდა ბიუჯეტს, მოხდება საქართველოს ბიუჯეტში, ის ყოველი თეთრი, რაც ეკუთვნის ჩვენს მოსახლეობას. ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად შედარება, როგორ გაიზრდება ამ შემთხვევაში უკვე რეგისტრირებული იმპორტის მოცულობები. თქვენ ახსენეთ წეგან, რომ სხვა საკითხებზეც მიდის მუშაობა, შეჯამების ნაწილში მინდა ამ თემაზეც კითხოთ, რაზე მიდის დღეს მუშაობა ფინანსთა სამინისტროსგან, რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ კიდევ იმ მიმართულებაში, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. როდესაც ვთქვი, რომ საკითხთა მთელი პალიტრა ბუნებრივია გულისხმობდი როგორც საქართველოს ფინანსთა სამინისტროს, რომელთაც
კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამ გვაქვს უპრეცედენტოდ მაღალი კომუნიკაცია, ასე სხვადასხვა უწყებებს. კონკრეტულად ფინანსთა სამინისტროს მიმართებაში ჩვენ ძალზე წინ წავიწიეთ და ვფიქრობ შედეგიც მალე დადგება ისეთ პრობლემასთან დაკავშირებით, როგორიც არის თხევადი აირი, ეგრეთ წოდებული LPG-სთან დაკავშირებული თემა. აქაც ბევრი პრობლემაა გარწმუნებთ, არის გაუგებარი დინამიკა იმპორტის ზრდის, არის პრობლემები ორეტაპიან ბეგარასთან დაკავშირებით აქციისთან მიმართებაში. ჩვენმა ანალიზმა, რომელიც შევაჯერეთ შემოსავლების სამსახურთან ცხადყო, რომ ხდება მხოლოდ გარკვეული გადასახადის გადახდა სახელმწიფო ბიუჯეტში, მეორე ეტაპის გადასახადი ხშირ შემთხვევაში იმალება, რასაკვირველია ამას მათი მხრიდან მოყვება და მოყვა სავარაუდოდ უკვე შესაბამისი ღონისძიებები, თუმცა პრობლემის არსი, რაშიც მდგომარეობს, რომ დაბეგვის რეჟიმი მოწესრიგდეს, აქეთ ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯი უკვე გადავდგით და ჩვენი ინიციატივა გახლავთ უკვე შეტანილი საქართველოს პარლამენტში, თუმცა გვესმის ყველას, რომ ამ რეალობის გათვალისწინებით ეს დღეს ხვალ ზეგ შეიძლება ვერ მოხდეს, მაგრამ უახლოეს მომავალში შედგება სავარაუდოდ წინასწარი განხილვები, ჩვენ წავდგებით ჩვენი არგუმენტაციით, შეჯერებული კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამ შემოსავლების სამსახურთან და ვფიქრობ, რომ ამ კუთხითაც ძალზე ეფექტური გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომელიც ბიუჯეტს რამოდენიმე დამატებით მილიონს მოუტანს. იქვე ამ ინიციატივაში გახლავთ ასევე ძალზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც კანონმდებლობაში უაქციზო კოდის არსებობას გულისხმობს, სასაქონლო კოდზე მაქვს საუბარი, რომელზეც იმპორტი თვიდან თვემდე, წლიდან წლამდე, ბოლო წლების განმავლობაში იზრდება ჯერადობით, თუ კი 2016-ში ამაზე ჩვენ ვისაუბრია თქვენთან, თუ კი 2016-ში მხოლოდ ტონა ნახევარი იყო იმპორტირებული უაქციზო კოდზე, თქო ამას ყურადღება მიაქციოთ, ანუ მას დაბეგრვა აქციზის კუთხით აქვს 0. 2019-ში 12500 ტონა იყო უკვე და 2020-ის პირველ კვარტალში როდესაც ბიზნესი განიცდის სტაგნაციას და მათ შორის სანავთობო ინდუსტრიას ურთულესი დღეები უდგას და საცალო რეალიზაციები თითქმის 40%-ით არის შემცირებული, 3700 ტონას გადააჭარბა უაქციზო კოდზე იმპორტმა. ეხლა შესაშური ოპტიმისტი უნდა იყო ადამიანი, რომ მარტივი ანალიზის საფუძველზეც კი ვერ გამოიტანო დასკვნა თუ რას გულისხმობს უაქციზო კოდზე სხვადასხვა ტიპის პროდუქციის იმპორტი, რომელიც საბოლოო ჯამში ბაზარზე ჩვენი გონივრული ეჭვის საფუძველზე ხდება როგორც ნავთობპროდუქტი. ეს ინიციატივა შესული გახლავთ პარლამენტში, ესეც საქართველოს ფინანსთა სამინისტროს და შემოსავლების სამსახურთან ერთობლივი მუშაობის წყალობით და ვფიქრობ შედეგი აქაც მალე დადგება და ბიუჯეტი კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამს მიიღებს თავის კუთვნილ მილიონებს. ჩვენ მოვიკითხავთ თქვენთან ერთად ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, მივყვებით პროცესებს და ყველა იმ განვითარებას, რომელიც ამასთან მოყვება. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით საქმიანი დილის ეთერში. შავლეგ მიშველაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელს უმასპინძლობდით. უკვე მიღებულ გადაწყვეტილებასთან ერთად მისი განცხადებით რამდენიმე საკითხი კიდევ განხილვის რეჟიმში არის და რა თქმა უნდა, ყველა თემაზე ჩვენ გვექნება შემდგომ ინფორმაციის განახლება. მათ შორის ჩვენს ვებგვერდზე bm.g. თუმცა ეხლა წინ კიდევ ერთი სტუმრობა და თემა გველდება, ოღონდ სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ კორონათონ ტექნოლოგიებით ვირუსის წინააღმდეგ გამარჯვებული შემოგვიერთდება ინოვაციებსა და ტექნოლოგიების სააგენტოს კონკურსში 20,000 ლარიანი პროექტის განხორციელებისათვის გრანტის Edison Tech-ის გადაეცა და ამ იდეის ავტორს და ამ პროექტის შემქმნელს გივი ბერიძეს Edison-ის დამფუძნებელს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად ონლაინ სერვისები პრიორიტეტში ამოვიტანოთ, განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ გააკეთა, რომელიც ონლაინ მომსახურების განმახორციელებელი კომპანიების სამუშაოების ვადებს ეხებოდა, როგორც ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, ამ ეტაპისთვის პრიორიტეტულობიდან გამომდინარე ადგილობრივი წარმოების შემოწმების პროცესი მიმდინარეობს. ექიმების რესურსში დეფიციტი არ გვაქვს, განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გააკეთა. მისივე თქმით, ოჯახის ექიმების მუდმივი მონიტორინგი და სწავლება მიმდინარეობს, რათა მათ მიერ შემდგომში განხორციელებული საკარანტინო ზონები მკურნალობამ პაციენტებისთვის უსაფრთხო და ეფექტური იყოს. საქართველოში წარმოებული პირბადეების საფთეკო ქსელში 50 თეთრად გაიყიდება, პირბადეებით აფთეკები კვირის ბოლომდე მომარაგდება, მოქალაქეს კი ერთ ჯერზე 3 პირბადი შეძენა შეეძლება.
Visa Foundation მცირე და მიკრო ბიზნესის დასახმარებლად 200 მილიონს გამოყოფს, როგორც ვიზას ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნული გამოყოფილი თანხიდან 10 მილიონი დოლარი sakolmoქმედო ორგანიზაციებს მოხმარდებათ, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული COVID-19 პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში, როგორც არის საზოგადოებრივი ჯანდაცვა და საკვებით უზრუნველყოფა. პროგრამის TBC შენთვის პარკლებში მომხმარებლების ცხოვრების გასამარტივებლად TBC და ვიზა საქართველოში პირველ ციფრულ ბარათს აანონსებს. ციფრული ბარათი ფიზიკური პლასტიკური ბარათის ციფრული ანალოგია და ყველა ის ფუნქცია ექნება, რაც სადებეტო ბარათს აქვს. ციფრული ბარათით სარგებლობა შეეძლებათ როგორც ფიზიკურ, ისე იურიდიულ პირებს. დილამშვიდობის კორონავირუსის გავრცელების შედეგიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სასუნთქი აპარატების დეფიციტია. მათთვის, ვისაც ვირუსი მძიმე ფორმებში გადააქვს, სასუნთქი აპარატის სასწაულად მნიშვნელოვანია. შესაბამისად, მსოფლიოს მასშტაბით არაერთი ქვეყანა ცდილობს ამ დეფიციტის შევსებას. სასუნთქი აპარატის საქართველოში წარმოება რეალური გახდა, როცა ქართული კომპანია Edison Tech Solutions პროექტმა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს და Redberry-ის ერთობლივ ჰაკათონში კორონათონი გაიმარჯვა და 20,000 ლარის ოდენობის დაფინანსება მიიღო. რას მოიცავს პროექტი, როდის დაიწყება წარმოება და რა მოცულობაზე ფიქრობენ იდეის ავტორები? გივი ბერიძე, Edison-ის დამფუძნებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. გივი, დილამშვიდობის, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ და სწორად აღნიშნეთ, ქვეყანაში მსოფლიოში ძალიან სწრაფად ექსპონენციალიზდება კორონავირუსი, COVID-19, რაც ნელ-ნელა იწვევს სასუნთქი აპარატების დეფიციტს სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი მიზანი იყო სწორედ ამ პრობლემას დაჯახება. ეს სასუნთქი აპარატები, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ეს არ არის, რა თქმა უნდა, არანაირი გრანდიოზული ინოვაცია და სიახლე მსოფლიოში. უბრალოდ ჩვენი მიზანი არის, რომ ამის წარმოება და ამის კეთება მოხდეს საქართველოში. ეს იყოს ყველა იმ სენსორით აღჭურვილი, რომელთაც ნამდვილი სასუნთქი აპარატები არის აღჭურვილი, რადგან ძალიან ბევრი მსგავსი აპარატი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, არ არის ამ სენსორებით აღჭურვილი და კერძოდ გეტყვით, ჩვენსაც ექნება მაგალითად წნევის სენსორი, ექნება მოცულობის კონტროლი, ექნება წნევის სენსორი როგორც შემავალ, ესევე გამომავალ ამოსუნთქვის დროს, რაც საშუალებას მოგცემს პრინციპში იმას, რომ მაქსიმალურად იყოს პაციენტი დაცული აროტრაუმისგან, ანუ ფილების დახეთვისგან, ალვეოლების დაზიანებისგან და მაქსიმალურად იქნება მიახლოებული რეალურ სასუნთქ აპარატს ეს ჩვენი მოწყობილობა. კი ბატონო, სანამ მოდიფიკაციაზე ვისაუბრებ და ღირებულებაზეც მაგ ნაწილში, ასე ვთქვათ, რა ტიპის წინა სამუშაოები უძღოდა ამ იდეის ჩამოყალიბებას, ანუ იყო თუ არა შესაბამისი, ვთქვათ, კონსულტაციები თუნდაც ექიმებთან, რის შემდეგაც იდეა ჩამოყალიბდა და მან გაიმარჯვა, მოიპოვა 20,000 ლარი, შემდეგ საინტერესოა 20,000 ლარით რა ტიპის სამუშაოს ჩატარება შეძლებთ, ეს არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ რაღაცა მასობრივი წარმოება დაიწყო, ცხადია. კი ბატონო, პირველ რიგში უცებ გეტყვით, რომ 20,000 ლარი არის სახელმწიფოსგან გამოყოფილი გრანტი, დაახლოებით 10-15,000 ლარის რესურსებს ჩემი კომპანია Edison Tech Solutions-ი. რაც შეეხება წინა სამუშაოებს, ჩვენ ძალიან ბევრ რეანიმატოლოგთან და ექიმთან გავიარეთ კონსულტაცია, მათ შორის ბიოსამედიცინო ინჟინერებთანაც, მიუხედავად იმისა, რომ გუნდში სპეციალისტები ყავს ინჟინერიის და თქვათ hardware მიმართულების, ბიოსამედიცინო ინჟინერი ცოტა სხვა კუთხით არის და საჭიროებს კონსულტაციას. ყველა დეტალი არის შეთანხმებული და საჩვენებელი ვერსია, რომელიც ჩვენ ავაწყეთ, არის უბრალოდ ვიზუალიზაციისთვის, ის არანაირ განსაკუთრებულ ფუნქციას არ ასრულებს. უბრალოდ მოხდა იმ ნაბიჯების სწორად დაგეგმვა ამ ექიმებთან და რეანიმატოლოგებთან ინჟინერებთან ერთად, რომელიც მეშვეობითაც ჩვენ მივალთ პრაქტიკულად იმ ვერსიამდე, რომელიც რეალურად მიერთება ადამიანზე და მოახდენს მის თერაპიას. კი, რა დრო დაგჭირდებათ ამ რეალურ ვერსიამდე მისასვლელად? გარკვეული ეტაპები უნდა გაიაროს აპარატმა, ცხადია, ტესტირების მათ შორის და რა დროს უყურებს, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი კითხვა. ესე იგი, დროს რაც შეეხება გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კომპანია ამ მიმართულებით, ესე იგი, hardware-ის მიმართულებით არის სპეციალისტი, იგივე პლატის დიზაინი, პროგრამირება და ასე შემდეგ. ყველანაირი ლაბორატორიის უზრუნველყოფა გვაქვს საქართველოში, Edison-ს. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ აი ინტენსიურად ესე force majeure რეჟიმში როგორც ეხლა ჩვენ მუშაობთ, ხო, რამდენიმე დღეა, დაახლოებით 3 კვირის თავზე, მაქსიმუმ 4 კვირის თავზე ჩვენ გვექნება მუშა ვერსია, რომელსაც შემდეგ წავიღებ სხვადასხვა მედიცინის ცენტრებში და
ხელოვნურ ფილტრებზე გავტესტავთ, რომელიც ჩვენც ასევე გვაქვს. გავტესტავთ სპეციალურ ტესტერებზე, რომლებიც ამოწმებს ესე იგი ჰაერის ნაკადს, მოცულობას, წნევას და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში აი ამ ყველა დასკვნის მეშვეობით გავასწრით, რამდენად უსაფრთხო იქნება ეს, რომ მივაერთოთ პაციენტის ფილტვებს და შემდეგი ნაბიჯი იქნება სავარაუდოდ უკვე რეალურ პაციენტზე გადასვლა. ხო, ეხლა არის ის პერიოდი, როცა დეფიციტურია სასუნთქი აპარატები ზოგადად მსოფლიოში, მაგრამ ეს პერიოდი იმედია რომ მალე გადაივლის და ამ შემდეგ რამდენად კონკურენტული იქნება სასუნთქი აპარატები. შენ ახსენე სენსორები, ხო არ აძვირებს ის თქვა წარმოების პროცესს, დროში ხო არ აჯანჯლებს, როდესაც აპარატს ქმნით, ანუ როგორ გაქვს დაგეგმილი ეს პროცედურა და მას შემდეგ რაც თქვა ყველა ეტაპის გავლას მოახერხებთ, დაახლოებით რა რაოდენობის აპარატის წარმოება შეიძლება. აი ძალიან კარგი. თან საქართველოში მზადდება ხო მიკროსქემაც მათ შორის და ყველა ის დეტალი რომელიც შემადგენელი. ვამზადებს მიკროსქემასაც ვამზადებთ რაღაცნაირად ცხადია შინიდან გამოვიწერს რაც სასწრაფო არ იქნება. ესე იგი ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი კრიტიკა გამოიწვია ესე იგი საქართველოში აი ამ აპარატმა, იმიტომ რომ აპარატები რომლებიც სოფლიოში კეთდება არ არის აი ამ წნევის სენსორით, აი ამ სხვა ალგორითმული რაღაც აღჭურვილი ასე ვთქვათ რა და არ ახდენს ზუსტ თერაპიას პაციენტისას, უბრალოდ ჰაერს უშვებს და ატარებს, რაც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უვარგისი აპარატი არის. ჩვენ რასაც ვაპირებთ, ეს იქნება თერაპიის, ანუ თერაპიაც შეიძლება ჩვენ აპარატს, იგივე აი თუ გინახავთ, რომ ფილტვები, რომ ადამიანებს რო ფილტვების პრობლემა აქვს, ბუშს რომ ასუნთქებენ, ხო, ეგ არის წნევა რო შეიქმნას ალვეოლებში და კაპილარებში გაიწოვოს ჟანგბადმა, ხო? აი ყველა ეს ამ ტიპის ფუნქციით იქნება აღჭურვილი ჩვენი აპარატი. ეს რა თქმა უნდა არ არის მხოლოდ COVID-19-ისთვის. ანუ იმისაც რომ ჩვენ შევქმნათ სასუნთქი აპარატი, რომელსაც COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში გამოვიყენებთ, უნდა მივიდეთ რაღაც ეტაპამდე და ეგ მაგ ეტაპამდე ჩვენ თუ მივიღებთ აპარატს, რომელიც COVID-19-ის წინააღმდეგაც იქნება გამოყენებული და ნებისმიერ სხვა პროცედურებშიც, რაც ასევე ექიმებისგანაც წამოვიდა ეს ინიციატივა, რომ შეიძლება რეანიმაციებში, აი რეანომობილებში, ასე ვთქვათ, პალატიდან პალატაში გადაყვანისას გამოვიყენოთ ეს პაციენტი, როცა გადაყავს პალატიდან პალატაში და აი ნებისმიერ სხვადასხვა სიტუაციაში, მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს ცხადია არ ჩაანაცვლებს რეალურ სასუნთქ აპარატს, ეს იქნება უბრალოდ დროებითი, შეიძლება რამდენიმე დღე იყოს მიერთებული ამაზე პაციენტი, რამდენიმე საათი, ეს იქნება იმისთვის, რომ კრიტიკულ სიტუაციაში ესე იგი სიკვდილისგან ლეტალური შეშემშება. ხო, მნიშვნელოვანი რომ კრიტიკული სიტუაციების მართვა მოხდეს მაქსიმალურად ჩქარად და ეფექტურად. მადლობა გივი, მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, გავაახლებთ ინფორმაციას ედისონთან დაკავშირებით, როგორ გაგრძელდება მუშაობა და ველი თქვენგანაც მათ შორის ამ ინფორმაციის მოწოდებას. მადლობა გივი ბერიძე იყო ჩვენი სტუმარი, ედისონის დამფუძნებელი. ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში ნებადართული ეკონომიკური საქმიანობების ჩამონათვალი გაიზარდა, ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. საკანონმდებლო მასწავლებლზე გამოქვეყნებული მთავრობის 222 დადგენილება ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის დროს ნებადართული ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალს აზუსტებს. პარალელურად კი ჯანდაცვის და ეკონომიკის სამინისტროების შესაბამისი სამსახურები ბიზნესის შემოწმების პროცესში არიან. რამდენი კომპანია შემოწმდა ამ დროის განმავლობაში და მათგან რამდენმა მოახერხა მუშაობის აღდგენა. ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფუჩაძე გაგვაცნობს ბიზნესის შეფასებებს და უმასპინძლებს სტუმარს ბექა ფერაძე, შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსს.
ნებადართული ეკონომიკური საქმიანობების ჩამონათვალი 34-მდე გაიზარდა. ახალ გამონაკლისებს შორის მოხდა გაზსადენების და ლიფტების რემონტი, ასევე სალვარ აპარატებისთვის სპეციალური ქაღალდის მიწოდება, გარდა ამისა დაზუსტდა ზოგიერთი სფეროს აღწერაც. ამდენი კომპანია შემოწმდა ამ დროის განმავლობაში და მათგან რამდენმა მოახერხა მუშაობის აღდგენა. ბიზნეს წარმომადგენლებს თათია ჩაფიჩაძე ესაუბრა და დეტალებით გვერდება თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ბექამ მთავრობის დადგენილების მიხედვით არსებული საგამონაკლისო სფეროების სია 32-დან 34-მდე გაიზარდა. მათ შორის არის როგორც სამშენებლო კომპანიები, სამთო-მოპოვებითი მრეწველობა, საშენი მასალების, ასევე თამბაქოს ნაწარმის წარმოება და ვაჭრობა, ტელემაუწყებლობის საქმიანობები, საკურიერო მომსახურება და სხვა. პროცედურების მიხედვით COVID-19-ის პრევენციისათვის დაწყებული შეზღუდვების აღსრულების მონიტორინგს ჯანდაცვისა და ეკონომიკის სამინისტროები ახორციელებენ. კერძოდ კომპანიების შემოწმების უფლება აქვს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტს, ან და ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს. თუმცა გარდა ამისა, სამოქალაქო მშენებლობების შემოწმებას თბილისში მერიის შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები უზრუნველყოფენ. ეკონომიკის სამინისტროს ბოლო ინფორმაციით ამ დროისთვის შემოწმებულია 76 კომპანია, რომლის ნახევარმეც მოთხოვნები ვერ დააკმაყოფილა და ბიზნეს საქმიანობების აღსადგენად აპლიკაციის სახით განაცხადი წარადგინეს. ნათია თურნავამ გუშინ საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ შემოწმების პროცესი პრიორიტეტების მიხედვით ხორციელდება. ჩვენი და შრომის ინსპექციის გაერთიანებული ძალებით მოხერხდა 76 კომპანიის შემოწმება მთელი საქართველოს მასშტაბით. აქედან ნახევარზე მეტი 40 კომპანია ეს არის ის, ვისაც დღეს შეჩერებული აქვს საქმიანობა დროებით და მათ შემოიტანეს განაცხადი აპლიკაციის სახით და მოითხოვეს აღდგენა ბიზნეს საქმიანობის. ამ 40 კომპანიიდან დაკმაყოფილდა 26-ის განაცხადი და 14-ს დაუდგინდა ხარვეზი, მიეცა გარკვეული დრო, რომ მათ ეს ხარვეზები გამოასწორონ და ამის შემდეგ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, განმეორებით შემოწმების შედეგები იქნება უფრო უკეთესი. ჩვენ რამოდენიმე ძირითადი კრიტერიუმებით სახავთ პრიორიტეტებს თუ რომელ ბიზნესს გადავამოწმებთ, შევამოწმებთ უფრო ადრე. პირველ რიგში ეს არის მიწოდებათა ჯაჭვი, რომლითაც ესა თუ ის ბიზნესი ემსახურება და აწვდის თავის პროდუქციას კრიტიკულად მნიშვნელოვან საწარმოებს, იქნება ეს კვების ინდუსტრიისთვის გარკვეული მასალების და საქონლის მიწოდება თუ სამედიცინო დარგისთვის მიწოდება. რაც შეეხება თბილისში მშენებლობების ნაწილს, ეკონომიკური საქმიანობების გაგრძელების მოთხოვნით თბილისის მერიაში 500-მდე განაცხადი შევიდა, საიდანაც ამ დროისთვის შემოწმებულია 130-მდე სხვადასხვა მშენებლობა. კახა კალაძის ინფორმაციით, ყველა ობიექტზე, სადაც დაკმაყოფილებულია შესაბამისი სტანდარტების, სამუშაო პროცესი გრძელდება. ის მშენებლობები კი, სადაც უსაფრთხოების ზომების არასათანადო უზრუნველყოფა გამოვლინდა, ამ ეტაპზე შეჩერებულია. სამუშაოების გაგრძელების მოთხოვნით სპეციალური აპლიკაცია შევსებული აქვს და პასუხს ელოდებიან სამშენებლო კომპანია ბალავარში, როგორც კომპანიის გენერალური დირექტორმა გითხრა, განაცხადი შეავსეს როგორც მიმდინარე ინფრასტრუქტურულ, ასევე სამშენებლო ობიექტებზე, შესაბამისად ზედამხედველობის წარმომადგენლების ვიზიტს ელიან როგორც მერიიდან, ასევე შრომის დეპარტამენტისა და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს მხრიდან. ძალიან მნიშვნელოვანი რომ დროზე განხორციელდეს, რატომ? პირველი არ შეიძლება მშენებლობის მიტოვება შუაგზაში. აქ არის საუბარი ტექნიკურად არის მასალების დატოვება არ შეიძლება და ტექნიკურად და ინჟინრულად არ შეიძლება მიტოვება შუაგზაში, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანდეს და გაფუშტეს მასალები უკვე შეძენილი და იმ ხარისხს ვერ მივაღწიოთ. მეორე მომენტი არის, რა ჩვენი პასუხისმგებლობა გაღებული ჩვენი კლიენტების წინაშე და რაც უფრო დაგვიანდება ის ვადები, რაც ჩვენზე არ იქნება დამოკიდებული, თავისთავად ნეგატიურად აისახება, იმიტომ რომ ხალხი ელოდება ამ თემას და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი არის სტაფის თემაც, იმიტომ რომ თუ სწრაფად არ გაგრძელებინეს სამუშაოები და ეს ძალიან გაიწელება პროცესში, ფიზიკურად ძალიან რთული იქნება სტაფის შენახვა. შემოწმებას ელოდებიან კომპანია დიოშიც, სადაც აცხადებენ, რომ საწარმო ყველა რეკომენდაციის შესაბამისად ჯერ კიდევ მანამდე გადააწყვეს, სანამ სამინისტრო პროცედურებს გაწერდა. თამას დაუშვილი ამბობს, რომ ისედაც მძიმე მდგომარეობაში მათი მოქნილობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია როგორც თავად კომპანიებისთვის, ასევე დასაქმებულებისთვისაც. ჩვენ ვისარგებლეთ იმ პროცედურებით, რომელიც იქნა გამოქვეყნებული ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზე. ვფიქრობ, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ დაახლოებით 2 დღე დასჭირდათ, რომ ეს პროცედურები გაწერილიყო და შესაბამისად ამ პროცედურების შესაბამისად სპეციალური ფორმა, რომელიც გაგზავნილია ეკონომიკის სამინისტროს სპეციალურად ასეთი ფორმების მიღებისთვის გასაწყობ ვებგვერდის მისამართზე და ველოდებით მათი მხრიდან რეაგირებას. ყველაფერს უნდა იყოს სწორი დაკეთება.
ძალიან მარტივი საქმეა, ერთი წუთია, უაზრებ ხელს რაღაც გარკვეულ ძალებას და გამოვიდეს, რომ კომპანიები იხილებიან, მაგრამ აუცილებლად იმ თანამშრომლებს, რომლებიც ხელფასზე ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის ინფორმაციით უკვე მესამე დღეა მიმდინარეობს მონიტორინგი და არაერთი მათი წევრის ობიექტზე უკვე იყო ან მუნიციპალური ინსპექცია ან ჯანდაცვისა და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივი ჯგუფის წარმომადგენლები. ანა საბახტარაშვილი აცხადებს, რომ ბიზნესის მხრიდან სრული მზაობაა მოთხოვნების დაცვასთან დაკავშირებით და ახლა მთავარია მეწარმეებს ბევრი განაცხადის არსებობის პირობებში თვეობით ლოდინი არ მოუწიოს. მესამე დღეა მიმდინარეობს მონიტორინგი და არაერთი ჩვენი წევრის ობიექტზე უკვე იყო ან მუნიციპალური ინსპექცია, რომელიც თავის მხრივ თბილისის პროექტებს ამოწმებს, ან ჯანდაცვის და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივი ჯგუფი. უმეტეს ობიექტებზე, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ელოდებიან ჩვენი წევრებიც და არა მარტო ზოგად მეწარმეები. როგორც ვიცით, შესულია ათასობით განაცხადი ეკონომიკაში მარტო და შესაბამისად ყოველდღიურად ძალიან დიდი მოცულობა თუ არ დაფარა ინსპექციებმა, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად გამოდის, რომ ერთი თვით ან ორი თვით მოუწევთ გაჩერება. თითოეულ მეწარმეს უჭირს შემდგომ იმის პროგნოზირება, რომ გაჩერდეს ერთი კვირი, თუნდაც ორი კვირის, რამდენად შეძლებს კვლავ სამუშაო ძალის თუ სხვა რესურსების მობილიზებას. იმისთვის, რომ კერძო სექტორმა საგანგებო სიტუაციისა და კარანტინის პირობებში ოპერირების გაგრძელება შეძლოს, აუცილებელია მათ ეკონომიკის სამინისტროს ან თბილისის მუნიციპალიტეტს მიმართონ და სპეციალური აპლიკაცია შეავსონ კომპანიების წარმომადგენლებმა შევსებულ განაცხადებსა და სარეგისტრაციო ფორმებში საგანგებო მდგომარეობის პერიოდში პროექტის გასაგრძელებლად საჭირო დასაქმებულთა რაოდენობა, ასევე კომპანიის მიერ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით განსაზღვრული რეკომენდაციების შესრულების შესახებ არსებული ინფორმაცია უნდა წარადგინონ. სწორედ ამის შემდეგ ხდება ობიექტის შემოწმება და არსებული სიტუაციის შესაბამისად უფლებამოსილი ორგანო აყენებს ამა თუ იმ კომპანიის შუამდგომლობას ცენტრალურ ხელისუფლებასთან. უფრო მეტ დეტალს და ბექა ფერაძე მოგვაწვდის შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი გვერდდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ბექა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში მინდა რომ განახლებული ინფორმაცია გითხრათ ამ დროისთვის რამდენი კომპანია შემოწმებდა თქვენი მხრიდან ბოლო მონაცემები რა გაქვთ და რა ტიპის კომპანიებს ამოწმებს შრომის ინსპექცია პირველ ეტაპზე? დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ამ შემთხვევაში დღეის მონაცემებით შეგვიძლია გითხრათ, რომ სამი დღის მონაცემებით ჩვენ შევამოწმეთ 110 კომპანია. ძირითადად ეს კომპანიები არის ინფრასტრუქტურული მსხვილი კომპანიები, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არის გეგმიური მონიტორინგი, რომელსაც ჩვენ პერიოდულად ვახორციელებთ. ანუ ინსპექტირება ხორციელდება ორი მიმართულებით. პირველი მიმართულება არის ნებართვებს, როდესაც ითხოვს ესა თუ ის კომპანია შესაბამისობის დადგენის მიზნით, რამდენად ის თანხმედრაში არის და რამდენად იცავს ჯანდაცვის მინისტრის მიერ განსაზღვრულ რეკომენდაციებს, ხოლო მეორე არის თქვენ როგორც იცით 191 დადგენილების შესაბამისად კომპანიებს არ შეუჩერდათ გარკვეული ტიპის კომპანიებს საქმიანობა და ხდება გეგმიური მონიტორინგი თუ რამდენად იქ არის დაცული მუდმივად ის რეკომენდაციები, რომელიც დამტკიცებულია ჯანდაცვის მინისტრის მიერ. პრიორიტეტების არჩევა როგორ ხდება, ბექარი? ის მიხედვით არჩევთ კომპანიებს, სადაც პირველ რიგში უნდა მიხვიდეთ. ჩვენ ნახეთ კომპანიების წარმომადგენლების კომენტარები, რომლებიც ელოდებიან თქვენ მისვლას და ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს დროში სწრაფად მოხდეს, რადგანაც მათ შეძლონ ისედაც მძიმე მდგომარეობაში თავიანთი საქმიანობის გაგრძელება. დიახ, ესე იგი ჩვენ ამ შემთხვევაში პერიოდულად ვიმულობთ განაცხადებს და პრიორიტეტი არის ბუნებრივია ჩვენთვის თითოეული კომპანია. აქ როდესაც გადარჩევა ხორციელდება, ბუნებრივია იქცევა ყურადღება იმას დასაბუთებას თუ რამდენად კომპანია ასაბუთებს და ზოგადად მისი ოპერირების ციკლი რამდენად მოითხოვს, რომ საგანგებო სიტუაციების დროს ის აუცილებლად სრული მასშტაბით უნდა ახდენდეს ოპერირებას. მე მესმის და ჩვენ გვესმის, რომ ძალიან ძნელია ამ შემთხვევაში და ყველა კომპანიას აქვს მისი ინტერესი, თუმცა შეძლებს და გვარად იმ რესურსის გათვალისწინებით, რომელიც არსებობს, ვახდენთ და 110 კომპანიის შემოწმება სამ დღეში მოგესალმებათ, რომ საკმაოდ ცეთი მასშტაბური და კარგი შედეგები არის. ამ შემთხვევაში პრიორიტეტი ბუნებრივია არის ყველა კომპანია და ჩვენ ვცდილობთ, რომ განაცხადის გაკეთებიდან რამდენიმე დღეში მაქსიმალურად მოხდეს და წვდომა გქონდეს თითოეულ კომპანიას. რამდენი ჯგუფი ახორციელებს ინსპექტირებას და დღიურად რამდენი კომპანიის შემოწმების შესაძლებლობა გაქვთ მომდევნო დღეების განმავლობაში? ან თუ გაქვთ ინფორმაცია ჯამურად განაცხადები აპლიკანტების, ვინც ელოდება თქვენ მისვლას, მათი რაოდენობა რამდენია და რა ვადებში შეიძლება უწევდეთ მათ შესაბამის მომსახურების მიღება?
რამდენიმე ასეული განაცხადი არის, როგორც ჩემთვის ცნობილი არის, დაფიქსირებული. დაახლოებით ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ 40-დან 50-მდე ობიექტის შემოწმება მოვახდინოთ ყოველდღიურად, თუმცა გარკვეული ოპერაციების გათვალისწინებით ჩვენ შეიძლება ეს შემოწმების რაოდენობა კიდევ გავზარდოთ უახლოეს დღეებში. მომართვიანობა არის საკმაოდ დიდი და მუდმივად ხორციელდება მჭირდება და განახლება იმ სიტუაციებიც, რომ ჩვენ მაქსიმალურად ბევრი კომპანია მოვიცვათ მოკლე პერიოდში. თუმცა აღსანიშნავია, რომ ყველა კომპანიას მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ არის დაფიქსირება, რომ ზაობა აქვს და ის ძალიან კარგია, რომ ზაობა აქვს, რომ ისინი ადაპტირდნენ ახალ COVID-თან დაკავშირებულ რეკომენდაციების შესრულებაზე. გარკვეული კომპანიას აქვს მოლოდინებრივი საკმაყოფილებს, თუმცა ჩვენ ფაქტობრივად 50-მდე კომპანიას არ დაუკმაყოფილეთ განაცხადი, ვინაიდან არ ჩავთვალეთ, რომ ის და არ აკმაყოფილებდა სრულად იმ გაიდლაინებს, რომელიც დამტკიცებულა. რა პერიოდი ეძლევათ მათ გამოსწორებისათვის და ამ შემთხვევაში იყენებს თუ არა შრომის ინსპექტორების დეპარტამენტი ჯარიმებს ამ ნაწილში როგორ არეგულირებთ სიტუაციას? ორი მიმართულებაა, როგორც გითხარით. პირველი მიმართულებით, როდესაც ჩვენ გეგმიურ მონიტორინგს ვახორციელებთ, ანუ კომპანიების, რომელსაც ოპერირება არ შეწყვეტიათ, ან ვისაც უფლება და მოსწრებას მივანიჭებთ შესაბამისი შუამდგომლობით და დაიწყებთ ფუნქციონირებას, როდესაც მათ ვამოწმებთ გეგმიურად, უნებრივია დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში გათვალისწინებული არის სანქციების მექანიზმი. რაც შეეხება, როდესაც კომპანია ნებართვას იწვევს, რომ აღიდგინოს სამუშაოები, ამ შემთხვევაში უნებრივია არ არის სანქცია გათვალისწინებული, ვინაიდან ის არ მუშაობს ამ შემთხვევაში ინფექციის გავრცელების რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი და რაც შეეხება ვადას, ვადა ამ შემთხვევაში ეს არის მასზე დამოკიდებული, მას შეუძლია მეორე დღესვე გააკეთოს განაცხადი და შესაბამისად ბუნებრივია ის შესაბამის რეესტრში მოექცევა და როდესაც მისი რიგითობა მოხდება შემოწმდება, თუმცა კონკრეტული ვადის განსაზღვრება ბუნებრივია ჩვენ მხრიდან არ ხდება. ეს არის მისი ინტერესი, რაც შეიძლება მალე დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რომელიც განსაზღვრულია. ვინც თქვენ შეამოწმეთ და აკმაყოფილებდა მოთხოვნებს, რაც არის ამ შემთხვევაში გაწერილი ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, მათ უკვე შეუძლიათ მუშაობის გაგრძელება თუ შემდგომ ეს გარკვეულ დროს მოითხოვს კიდევ იმისთვის, რომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოხდეს გავლა და რა ვადები ჭირდება? აი ამ თქვენ თქვით, რომ ნახევარმა დააკმაყოფილა მოთხოვნები. მათგან უკვე რამდენმა გააგრძელა მუშაობა? თუ ისინი კვლავ მოლოდინის რეჟიმში არიან, ბიუროკრატიული ბარიერები რამდენად დიდია და რამდენ დღეს მოითხოვს, ეს მაინტერესებს. ბიუროკრატიულ ბარიერებს რაც შეეხება, ჩვენ ვსაუბრობთ 3 დღის მონაცემებით. თქვენ იცით, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება და ზოგადად ხელისუფლების უდიდესი ნაწილი მუშაობს 24 საათიან რეჟიმში საანგებო მდგომარეობაში და ჩვენ ფაქტობრივად ყოველ წუთს ვიყენებთ იმისთვის, რომ ბიუროკრატიულ პროცესებში არ დაიკარგოს არც ერთი წუთი და პისიერად მოხდეს შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. შრომის ინსპექცია ამ შემთხვევაში არის ორგანო, რომელიც შესაბამისობას ადგენს. შესაბამისობის დადგენის შემდგომ მიემართება შუამდგომლობა უკვე მთავრობას, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება იყოს მიღებული. პერიოდულად ხდება, შეიძლება ვთქვათ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში არის ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია, ეტაპობრივად ვაწვდით ინფორმაციებს და თქვენ იცით, რომ მუდმივად განახლებადია ასევე ის იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელიც ამ შემთხვევაში გათვალისწინებული არის შესაბამისი დანათებით. რა პერიოდი დაგჭირდებათ სრულად, აი იზრდება კიდევ იმ ეკონომიკური საქმიანობების ჩამონათვალი, რომელსაც უფლება ეძლევა მუშაობის. დაახლოებით რა ვადას უყურებს ის, რომ ყველა კომპანიასთან მიხვიდეთ და ყველანაირი ტიპის სტანდარტის დაკმაყოფილება მოხდეს, რა ვადებში შეიძლება ეს ყველაფერი მოგვარდეს? აქ ჩვენ ბუნებრივია ვითვალისწინებთ იმას, რომ ის მოთხოვნები და ჩვენ რამდენიმე დღეა არის სიახლე და შესაბამისად ის მისმა ესმის თქვენი ხმა. შესაბამისად ბიზნეს ჭირდება ადაპტირება, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორი კომუნიკაციით, ინფორმაციის მიწოდებით, მათთან მოვახდინოთ წინსწრებით ამ მოთხოვნების დანერგვა და ინფორმაციის მიწოდება. რაც შეეხება ვადას თუ რაოდენობა დაგჭირდება, ჩვენ ეს ძნელია განსაზღვრა წინასწარ, ვინაიდან ყოველდღიურ რეჟიმში განაცხადების ოდენობა იმატებს, შესაბამისად ეს დამოკიდებული არის განაცხადზე. როგორც გითხარით, დაახლოებით მინიმუმ 50 კომპანიაზე არის 50 კომპანია არის მიზანი, რომ შემოწმდეს, თუმცა ვფიქრობთ, რომ კიდევ შეიძლება გაიზარდოს ამ კომპანიებს. ჯამში რამდენი ჯგუფი დადის მონიტორინგისთვის?
ჯამში და არის 14 ჯგუფი, რომელიც მუდმივად ახორციელებს. ოღონდ მე აქ საუბარი მაქვს მხოლოდ შრომის ინსპექციის და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს თანამშრომლებით დაგამლექტებული ჯგუფების. ამ შემთხვევაში თბილისის და სოფლის მეურნეობის მიმართულებით ცალკე ჯგუფები მუშაობენ, რომლებიც ასევე ჩართული არიან. მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება ხო ეს ყველაფერი ბექა და არა მხოლოდ დიდ ქალაქებზე არ არის საუბარი. ყველა კომპანია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით არის, რომლის საქმიანობაც მნიშვნელოვანია, ყველგან მიდიხართ და არა მხოლოდ თბილისში ან ბუნებრივია, მე 50 კომპანიას იმიტომაც ვამბობ, რომ ეს ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ბუნებრივია, რეგიონში გადაადგილება მოითხოვს ასევე რესურსს, ამიტომ ხდება მთელი საქართველოს დაფარვა. რეგიონების მიხედვით ჩვენ გვაქვს დაჯგუფებული ინსპექტორთა შესაბამისი პიროვნებები, რომლებიც ამოწმებენ შესაბამის კომპანიებს და ყველაზე მეტად რა ტიპის პრობლემები აქვს ხოლმე, რას ვერ აკმაყოფილებენ კომპანიებს, სად არის სუსტი რგოლი, ასე ვთქვათ. სუსტი რგოლი ამ შემთხვევაში ზოგადად როგორც უკვე ვთქვი, ეს არის სიახლე, მაგრამ მინიმუმ რაც ესე იგი არ შეიძლება რომ იყოს ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტში უნდა იყოს დაკმაყოფილებული, არის პირბადეები, არის შესაბამისი ხსნარები, არის ტემპერატურული კონტროლი, ტრანსპორტით გადაადგილება და ასე შემდგომ. ძალიან ბევრია ეს მოთხოვნები სხვადასხვა სექტორული მიმართულებით, როგორც თქვენ იცით. ამიტომ აი ამა თუ იმ კომპანიაში არის განსხვავებული, თუმცა ყველა მოთხოვნა ბუნებრივი არის ერთნაირად პრიორიტეტული, თუმცა გამოყოფით შეიძლება გამოიყოს ბუნებრივია ტემპერატურული კონტროლი, შეიძლება გამოიყოს პირბადეები, სადეზინფექციო ხსნარები, შესაბამისი დისტანციის ვარიანტები და ასე. კიდევ ერთი დაზუსტება თუ შეიძლება, რამდენად არიან ინფორმირებული თავად კომპანიები, თქვენ რამდენიმე ბევრი მათგანი უკვე შეამოწმეთ, რამდენად იციან რა სტანდარტები უნდა დაიცვან თუ გიწევთ ხოლმე მათთან რაღაცა ისეთი კომუნიკაცია ინფორმაციის ნაწილში. უკაცრავად ვერ გავიგე კითხვა. ბექა, რამდენად იციან თავად კომპანიებმა რა სტანდარტები და რეკომენდაციები უნდა დაიცვან და რა უნდა დააკმაყოფილონ მუშაობის გაგრძელებისთვის თუ გიწევთ ინფორმაციის მიწოდებათ მათ შორის, როცა მიდიხართ კომპანიის შესამოწმებლად. სამწუხაროდ ხმა არის მის მე დავაზუსტებ, იციან თუ არა კომპანიებმა თვითონ რამდენად არიან ინფორმირებულები იმ წესების და სტანდარტების შესახებ, რისი დაცვაც მოეთხოვებათ. ეს ყველაფერი მათთვის რამდენად არის ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია? დასაგებია კითხვა. ჩვენ ყველა ბიზნეს ასოციაციას ფაქტობრივად გავუგზავნით შესაბამისი რეკომენდაციები, რომელიც დამტკიცებული არის გავუგზავნით შესაბამისი წესი. დღეს მათ შორის ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის კომპანიებთან გვაქვს მე და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროს Zoom კონფერენცია, რომ მათ კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ინფორმაციები. თქვენი ერთ-ერთად ვთავაზობთ ბიზნეს ასოციაციებს, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ჩავერთოთ და წევრ კომპანიებს მივაწოდოთ ინფორმაცია. განთავსებულია როგორც Stop.gov.gz-ზე, ასევე საკანონმდებლო მაცნეზე, შრომის ინსპექციის და ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე ეს ინფორმაციები და ჩვენ მაქსიმალურად გაიდლაინებს იმ რეკომენდაციებს და მოთხოვნებს, რომელსაც ვაყენებთ შემოწმების დროს, ვაწვდით შესაბამის დაინტერესებულ პირს. ასევე ცხელი ხაზის მეშვეობით 24 საათის განმავლობაში შეუძლიათ მივიღოთ ნებისმიერი ინფორმაცია. დიდი მადლობა ბექა იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი ბექა ფერაძე შრომის დეპარტამენტის სამსახურის უფროსი გვერდთვებოდა. მადლობა ბექა ფერაძეს და მადლობა თათია ჩაფიჩაძეს ინფორმაციისთვის და ჩართვისთვის და გადაცემის ბოლოს უნდა დაგიტოვოთ სიუჟეტი აპარტამენტების დაჯავშნის ყველაზე პოპულარულმა საიტმა Airbnb 250 მილიონი ამერიკული დოლარი გამოყო იმ მასპინძლების დასახმარებლად, რომელთა საქმიანობაზე გავლენა იქონია ახალი კორონავირუსის პანდემია, პარალელურად კი საშუალებას აძლევს ადამიანებს დღიური გაქირავების ნაცვლად გრძელვადიან გააქირავონ სახლი იმისთვის, რომ კრედიტები და სესხები მაინც დაფარონ მასპინძლებმა და რაიმე ფორმით შეუმსუბუქდეთ ის ფინანსური ზარალი, რაც პანდემიის პირობებში მიადგათ. როგორი მდგომარეობაა და რა შეფასებებია ამ დროისათვის სექტორის წარმომადგენლების მხრიდან და რას ელოდებიან როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო ბაზარზე თემაზე მარიამ ადამიანი მუშაობდა და ვნახოთ მის სიუჟეტი, გიტოვებთ რეპორტაჟი და გემშვიდობებით საქმის კურსის ეთერებში ხვდებით ერთმანეთს. დროებით. დარჩი სახლში კამპანია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ალბათ იმაზე დიდხანს გაგრძელდება, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვიდგენია, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანები მთელი მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარე წლის ზაფხულში თავს იკავებენ გადაადგილებისგან და მოგზაურობისგან. ამის თქმის საფუძველს კი ბევრ სხვა სტატისტიკასთან ერთად მაძლევს Airbnb-ის მაჩვენებლები, რომლებიც მოწმობენ, რომ ადამიანები აუქმებენ ჯავშნებს არა მხოლოდ გაზაფხულის, არამედ ზაფხულისა და შემოდგომის პერიოდშიც. ამიტომაც პანდემიის პირობებში სექტორს სერიოზული ზარალი მიადგა და ბიზნეს მიპატრონეები ცდილობენ აუცილებელი ხარჯები, რაც შეიძლება სწრაფად დაფარონ.
რადგან მომდევნო თვეებში შემოსავლის კუთხით პერსპექტივებს ვერ ხედავენ. თითქოს ვიღაცამ ატომური ბომბი ჩამოაგდო ჩვენს კალენდარში. ასე აფასებენ სექტორის წარმომადგენლები მიმდინარე პერიოდს და უხილავ მტერს, რომელმაც დაახლოებით 74,000 ადამიანზე მეტი იმსხვერპლა მთელს მსოფლიოში. თუნდაც შიდა ტურიზმის გააქტიურებას ველოდებით განსაკუთრებულად. მაშინ, როდესაც საზღვარგარეთ მოგზაურობა გარკვეულ რისკებს უკავშირდება, ვფიქრობ, რომ შეიძლება ადამიანებმა საქართველოში იმოგზაურონ და ჩვენ თუ ნახავთ გამყვანი ტურიზმის სტატისტიკას, დაახლოებით 600 მილიონი დოლარი იხარჯებოდა ქართველების მიერ საზღვარგარეთ და შეიძლება ეს თანხა მიემართოს ადგილობრივ მიმართულებებზე, შიდა ტურიზმზე, ანუ ბუნებრივია ამით Airbnb-ც იხეირებს. გარდა ამისა არის ჩვენი მეზობლების ფაქტორიც, შეიძლება საჰაერო ინდუსტრიასთან კიდე რაღაც რისკები იყოს, მაგრამ მოგეხსენებათ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის ავტომანქანების მეშვეობით, რაც ფიქრობ, რომ შედარებით ნაკლებ რისკთან არის დაკავშირებული და ამ შემთხვევაში ჩვენი მეზობლების შემოსვლა შეიძლება ერთი კიდევ შემოსავლებელი გარემოება იყოს. 10 წელიწადზე მეტია Airbnb ერთ სივრცეში აერთიანებს ადამიანებს, რომლებიც ავტოფარეხის რეკონსტრუქციის ან ერთი თავისუფალი ოთახის გარემონტების შედეგად დამატებითი შემოსავლის გენერირებას ახდენდნენ. ზოგიერთისთვის ეს მიმართულება დროთა განმავლობაში ბიზნესად გადაიქცა. ცალკე სახლი იყიდეს იპოთეკით ან სესხით და ტურისტების მიერ გადახდილი თანხებით ფარავენ მას. დღეს კი მათ უწევთ დღიური გაქირავების ნაცვლად გრძელვადიან გაქირავებაზე დათანხმდნენ მომხმარებლებს და პარალელურად 70%-იან ფასდაკლებასაც თავაზობენ იმის გამო, რომ ფინანსური ზარალი შეძლებს დაგვარად შეუმსუბუქდეთ. იქ რეკომენდაცია პირდაპირ Airbnb-ის მხრიდან ადეთუ იყო თქვა საშუალო დარჩენა სტუდენტების ბინაში 4 და 5 დღე, ეხლა ეს საშუალო დარჩენა არის 1 და 2 თვე და ყველას გვირჩევენ რომ გადავეწყოთ თქვა ამ იმაზე და ჩემი კომპანიაც იდეაში ეხლა ვინც სტუდენტები ყავს შემოჩენილი, ყველა ჯავშანი გვაქვს თქვა მინიმუმ 1 თვიანი, სანამ ეს საგანგებო მდგომარეობა გაივლის. და ეს მოკლე ჯავშნები საერთოდ შეზღუდული გვაქვს და ყველასაც ვინც ამ საქმით არის დაკავებული, ერთადერთი გზა არის ეს. COVID-19-ის ეფექტი Airbnb-ს და მის მასპინძლებს საკმაოდ ძვირი უჯდებათ. ეს არის ზარალი, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჰოსტებს მიადგათ და ამიტომაც იყენებენ ყველა არსებულ გზას იმისათვის, რომ არ გაკოტრდნენ. ხოლო ადამიანები, რომლებიც თვიურად ქირაობენ ბინას, არიან ისინი, ვინც დაკეტილი საზღვრების პირობებში ჩარჩნიან ქვეყნებში, ან ვინც თვითიზოლაციაში არიან. გამომდინარე იქიდან, რომ ჟურნალისტები ვართ რისკ ჯგუფი, ყოველდღიურად ძალიან ბევრ ადამიანთან გვიწევს და გვიწევდა აქამდე კონტაქტი. გადავწყვიტე, რომ რაღაცა პერიოდი მსურდა ცალკე ცხოვრება, უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, დავიწყე ბინის ძებნა, გულწრფელდრივით რა Airbnb-ზე ნამდვილად არ ვაპირებდი მოძებნას, მაგრამ მივხვდი, რომ ძალიან ბევრი ტურისტი გაუქმებდა საკუთარ შეკვეთას და ფასები გაცილებით უფრო გაიაფთებოდა, თან სექტორის ხელშეწყობაც გამოდიოდა გარკვეულწილად. აღმოჩნდა, რომ თითქმის ნახევარ ფასში გამოვიდა ამ ბინის ქირაობა, რაც ჩემთვის სრულად მისაღები იყო. Airbnb-მ 250 მილიონი ამერიკული დოლარი გამოყო იმ მასპინძლების დასახმარებლად, რომელთა საქმიანობაზე გავლენა იქონია ახალი კორონავირუსის პანდემია. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ სტუმარმა COVID-19-ის გამო გააუქმა 14 მარტი 31 მაისის პერიოდის ჯავშანი, Airbnb მასპინძელს ბინის მფლობელს გადაუხდის გაუქმებული ჯავშნიდან მიღებული თანხის 25%-ს. მე ეს გაუქმება არ შემეხვდა, იმიტომ რომ მე ვერ ვაკმაყოფილებდი ამ გაუქმების კრიტერიუმს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი ჯავშნები ბევრად უფრო ადრე გაუქმდა, ვიდრე ამ კრიტერიუმით მოცემულ დათქმულ ვადებში არის. ბანკის კრედიტი, რომელსაც მე ვიხდიდი მთლიანად დამოკიდებული იყო აქედან მიღებულ შემოსავლაზე, აღმოჩნდა ხა ეს სიტუაციაში, რომ კი სამი თვის გადაადება მომხდა ბანკმა, როგორც ყველას, თუმცა არ ვიცი სამი თვის საკმარისი იქნება თუ არა. ანუ პრაქტიკულად აქ შეიძლება საუბარი იყოს დაახლოებით თვეში 1000-დან 1500 დოლარამდე ზარალზე, რომელსაც თქვა ვერ მივიღებ მე როგორც შემოსავლის სახით. ამჟამად სისტემაში საქართველოდან 14500 ბინის განცხადებაა გამოქვეყნებული, მათი უმეტესობა კი თვიურ გაქირავებაზეა გადასული, რადგან გაუქმებული ჯავშნების პირობებში ეს გზა ყველაზე სწორი გამოსავალია. ახლა მთავარია ყველა რესურსი მივმართოთ შიდა ტურიზმის პოპულარიზაციისაკენ, გავატაროთ ზაფხული საქართველოში და ის თანხები, რომლებიც საზღვარგარეთ მოგზაურობაში უნდა დაგვეხარჯა, მოვახმაროთ ჩვენივე ქვეყანას.